მოგესალმებით, ეთერშია ღამის მთავარი, მე ეკაკვესიტაძე ვარ. დღეს ჩვენ შევეცდებით ყველაფერი მიმდინარე მოვლენებთან ერთად, ასევე შევაფასოთ გასული წელი, იმიტომ რომ ეს ღამის მთავარის ბოლო გადაცემა ამ წელს. შესაბამისად, ჩვენი სტუმრებიც არიან პარტიის ლიდერები, გიგი უგულავა, ზურა ჯაფარიძე არიან ჩვენთან სტუდიაში. ასევე მოგვიანებით შემოგვიერთდება დავით ჭიჭინაძე, გრიგოლ ვაშაძის მდგომარეობა გასარკვევია, შესაძლოა ის ვერ ჩაგვერთოს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო, თუმცა აუცილებლად ვინმე გვეყოლება ნაციონალური მოძრაობიდან და გადაცემის ბოლოს მოვისმენთ ახალგაზრდების ხედვას, განსაკუთრებით ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე, ივანიშვილის განცხადებაზე, რომ აქედან ახალგაზრდები თუ საერთოდ ყველანი უნდა წავიდეთ იმისათვის, რომ სამუშაო ვეძებოდა დასავლეთში, ევროპაში, რადგან საქართველოს ხელისუფლება 10 წლის განმავლობაში როგორც მინიმუმ ვერ შექმნის იმდენ სამუშაო ადგილს, რამდენიც საქართველოს მოსახლეობის დასაქმებას დასჭირდება. რა რეაქცია აქვს ამაზე ახალგაზრდებს? ეს არის ძალიან საინტერესო და ამ თემაზე გვეყოლება შოთა დიღმელაშვილი, გიორგი ხვედელიანი, ნიკა ობოლაძე, მანამდე გიგი უგულავა და ზურა ჯაფარიძე ჩვენ სტუდიაში და მინდა ვთქვა, რომ ერთმა სიტყვამ urge გამოიწვია დიდი ვნებათა ხელვა დღეს ხელისუფლებაში. ნუ როგორც ვიცით, ხელისუფლების რიგები დატოვეს ყველამ, ვინც ინგლისური და კომპიუტერი იცოდა, გიგი უგულავა ამ ფრინავი ფრაზის ავტორი აქ არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც შეუძლიათ დაგუგლვა და ამ სიტყვის მოძიება ნებისმიერ ლექსიკონში, ოქსფორდის ლექსიკონში, ვებსტერის ლექსიკონში, ასევე სხვადასხვა ვარიანტების ნახვა შეუძლიათ ამ სიტყვის და ყველგან წერია ერთი და იგივე, რომ urge არის დაბეჯითებით მოთხოვნა. დღეს რატომღაც ხელისუფლება ცდილობდა, რომ ამ სიტყვის ასეთი ტიპის თარგმანზე გაეკეთებინა აქცენტირება და მოყავდა თარგმანი, რომელიც გააკეთა საელჩომ, ამერიკის საელჩომ საქართველოში, საელჩოს თარჯიმანმა საქართველოში, სამწუხაროდ არასწორი ინტერპრეტაციით, რადგან urge არანაირად არ არის მოწოდება, ის არის მოთხოვნა დაბეჯითებით, მაგრამ ეს არ არის მთავარი. რასაკვირველია, ამ შემთხვევაში არა გვაქვს ისეთ სერიოზულ გავრცელებულ პრობლემასთან საქმე, როგორც არის წაკითხული და შინაარსის ვერ გამოტანის პრობლემა. შესაძლოა სხვა კონკრეტულ შემთხვევაში ეს პრობლემა ჰქონდეთ ქართული ოცნების წევრებს და რასაკვირველია, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ მათგანს ექნება, მაგრამ ეს ის შემთხვევა არ არის. ამ კონკრეტულ ვითარებაში ქართული ოცნება ცდილობდა ყველანაირად, რომ თავი დაეძვრინა ძალიან მწვავე კრიტიკისგან, რომელიც დღეს გაისმა უკვე სახელმწიფო დეპარტამენტისგან. ამას წინ უძღოდა კონგრესმენების ძალიან მწვავე განცხადებები, შემდეგ ამას მოყვა სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის ასევე ძალიან მკაფიო შეფასებები. ამას მოყვა ცუკერბერგის გადაწყვეტილება, რომ 400 გვერდი, რომელიც მარჯვენა ხელი იყო ფაქტობრივად ქართული ოცნების იმისათვის, რომ ერთის მხრივ დისკრედიტაცია მოახდინა თავისი პოლიტიკური ოპონენტების, ასევე მეორე მხრივ გაევრცელებინა ანტიამერიკული პროპაგანდა. ეს ამას მოყვა სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაც, რომელიც აი სწორედ ასეთ კონტექსტშია წარმოდგენილი, იგივე New York Times-ში, აი Reuters-ის ინფორმაცია, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ჩარევა საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდში იქნება დარტყმა ქართველი ოცნების მმართველი პარტიისთვის, რომელსაც საქართველოს უმდიდრესი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი ხელმძღვანელობს. აი ეს ციტატაც New York Times-ის სტატიიდან ნათლად მიუთითებს, თუ რა კონტექსტში უნდა გავიგოთ სახელმწიფო დეპარტამენტის ეს ძალიან მწვავე განცხადება. მოკლედ, მოგესალმებით ჩემი მცირე შესავლის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დღე არ ფაქტობრივად ყოველ დღე თავდაცვით რეჟიმში უწევს მუშაობა ქართულ ოცნებას და დღეს როგორ გაუძლო ამ როგორ გამოიჩინა თავი იგივე ირაკლი კობახიძემ, გიგი. საღამოშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ქართული ოცნების ამბავი დაახლოებით ისეა, ჭაობზე რო დგეხარ და თავის გადარჩენა გინდა და ხელფეხებს იქნევ და იმედი გაქვს, რომ გამოძვრები და ზუსტად ეს ხელების და ფეხების ქნება არის იმის წინაპირობა, რომ ბოლომდე ჩაიძირებით ჭაობში. აი ესეთ მდგომარეობაშია დღეს ქართული ოცნება. მე ვფიქრობ, როდესაც წლევანდელ წელზე ვსაუბრობ და ვაჯამებთ ამ წელს, წელი, რომელიც ივანიშვილის დაპირებით უნდა ყოფილიყო გამორჩეული. დაპირებით უნდა ყოფილიყო, ამ ერთ წელიწადში ყველაფერი უნდა დასრულებულიყო, დაელაგებინა, მაგრამ მან ვერ გათვალა ერთი რაღაცა. სხვათა შორის
18 ივლისამდე მანამ სანამ აი რუსთავი ორის ცნობილი გადაწყვეტილება იქნებოდა 18 ივლისის ჩათვლით მერე თითქოს იყო ის ოცნების მომხრეებში გაჩნდა ისე რომ აი ეხლა ყველაფერს მიხედავს აი იმიტომ რომ მთელი ოცნების პროპაგანდას და არსებობას დაფუძნებული იყო ორ რაღაცზე წინა ხელისუფლების გადმონაშთების გაქრობაზე და რუსთავი ორის გაქრობაზე წლევანდელმა წელმა უკვე სამბოლოოდ ანახა რომ ორი დედაბოძი პოლიტიკური თავისთავად როდესაც მართველი პოლიტიკური ძალა ამ ორ ნიშანსვეტს ემყარება ეს უკვე კატასტროფა მაგრამ დაინახა საზოგადოებამ ერთი რაღაცა რომ არც არავინ არ გამქრალა და შეუძლებელია ესე პოლიტიკური პროცესი ესე რადარებიდან ქრებოდეს მეტიც 2013 წლიდან მოყოლებული 2018 წლის არჩევნების ჩათვლით ყოველ 2 წელიწადში 200,000 ამომრჩევლით მეტი აძლევს ოპოზიციას ხმას და ეს შედეგა ფაქტია და მეორე რუსთავი ორის წაღებით რეალურად ვერაფერი ვერ შეიცვალა მედია ბაზარზე მეტიც რეალურად ვალები შერჩა და სინამდვილეში დღეს ხედავთ რომ მედია ბაზარი ანუ თავისუფალი სიტყვის მიწვდენა ამომრჩევლამდე და თავისუფალი სიტყვის პრობლემა ამ გაგებით არ არის თორე ისე ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ ეხლა რაღაცა მოიგონეს რაღაც მკვლევარები კრიტიკოსები ძირითადად ჯიბის კრიტიკოსები და ესეთ რაღაცები ირაკლი კობახიძიდანაც არ მომისმენია ესეთი ანეკდოტი როგორიც არის ის რომ ობიექტივის ტელეკომპანია ობიექტივის ჟურნალისტმა უნდა გაგვიკრიტიკოს ჩვენ გადაცემები და დაგვიწესოს აი კრიტერიუმები რომლის მიხედვითაც უნდა ვიმუშაოთ აი ობიექტივზე გამახსენდა სოციალურ მე მაინც ვფიქრობ რომ რომელსაც თელი გუნდი გაეკცა და ასე შემდეგ. მთავარი მოწვევა ნუ იხესეთ იხიდნურად ნუ ლაპარაკობ შენ ყოფილ კოლეგა ჟურნალისტებზე მიუხედავად იმისა რომ ყველაფერს იმსახურებენ იმიტომ რომ ისინი არ იმსახურებიან ეხლა თავის ნამდვილად იმსახურებენ ჩემთან და ამათ არ დავამატებ. მთავარი მიღწევა ჩემი აზრით მთავარი შედეგი რაც დადგა მაინც უკავშირდება იმას რომ ის ამბივალენტურობა რაც ბიძინა ივანიშვილის მმართველობას ახდათ თან რუსეთთან მიმართებაში, დასავლეთთან მიმართებაში, იმიტომ რომ ოფიციალური სადღეგრძელოების დონეზე მაინც სახელმწიფო მიდიოდა ერთი მიმართულებით, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ის რაც ჩვენთვის პრინციპში ყველასთვის მეტნაკლებად ნათელი იყო, უბრალოდ ემპირიულად დადასტურდა. მე გულისხმობ იმას, რომ რეალურად მთელი საინფორმაციო მანქანა ხელისუფლების ანტიდასავლურად და სპეციფიურად და განსაკუთრებით ანტიამერიკულად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, იმიტომ რომ ვინც ოდნავ იცნობს ივანიშვილის კარს და ივანიშვილის ესე ვთქვათ აზრების ფრქვევას ის ყველა ამბობს რომ ეს არის ძალიან ივანიშვილი ანუ განსაკუთრებით ამერიკა შეგახსენებთ ერთ სიტყვებს მამუკა ხაზარაძე როგორ თქვენთან ანუ ანტიამერიკულობით გამოირჩევა ივანიშვილი ანტიამერიკულობითაც გამოირჩევა და მეორე ივანიშვილი არის კლასიკური ჰომო სოვიეტიკუსი რომლის მენტალობა ეფუძნება იმას რომ ამერიკა შორსაა ჩვენ ხო გაგვიგია ჩვენთვის არცალე ის შორსა რუსეთი ახლოსა და გაგახსენებთ იმ ფრაზას რომელიც იმ კონტექსტიდან ამოვარდინდა თითქოს ჩანდა მაგრამ აი ამ საერთო სურათში უკვე ახლა მოზაიკასავით ჩაჯდა მამუკა ხაზარაძე რო თქვა მათი დიალოგი და გაკვირვებულმა იკითხა რა უნდა შავ ზღვაზე ამერიკის გემეცა აი შეიკრა ეს წრედი ამიტომ გაისად 2020-ის არჩევნები რაფორმითაც არ უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები იქნება მაინც გეოპოლიტიკური არჩევანის არჩევნები, იმიტომ რომ ივანიშვილი პირდაპირ დაუკავშირდა რუსეთს. რაც არ უნდა სადღეგრძელოები ლაპარაკონ ახლა, იმიტომ რომ ჩვენი ევროატლანტიკური გზა რეალურად ივანიშვილის მმართველობის ხელში მარტო სადღეგრძელომდე დავიდა. აბსოლუტურად მეტი არანაირი შინაარსი და დატვირთვა არ აქვს. ზოგადად ცალკე კვლევის საგანიც არის. იმიტომ რომ ნებისმიერ პოლიტიკური ივანიშვილის პოლიტიკური პროცესი მოკვდა სიმულაციად აქცია და მერე შეფუთა ეს როგორც სადღეგრძელო. აი ეს არის დღევანდელი სიტუაცია, სადამდეც მოიყვანა პოლიტიკური პროცესი და უკვე მომავალზე ზურას მერე ველაპარაკებთ. ხო, მოკლედ, ესე იგი, კიზინგერის შემთხვევაში ეს იყო კრიტიკის შემთხვევა ერთი კონგრესმენი, სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის შემთხვევაში იყო, რომ აი რაღაცა ნუ არ ვიცი, ხოთ შორს არგუმენტი ვერ მოვისმენთ, იმიტომ რომ ის იმდენად მაღალი თანამდებობის პირია, სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე რა არგუმენტი ჰქონდა ცოტა გამომრჩა, რაც შეეხება ტროლების არასწორი ინფორმაცია ჰქონდა
ვერც ირაკლი კობახიძემ ვერ მოახერხა სწორი ინფორმაციის ჩატანა. 400 გვერდის დახურვის შემთხვევაში იყო ის, რომ ყველა სასაცილო იყო არჩილ თალაკვაძე, რომელმაც თქვა, რომ დრო არა გვაქვს, თორე გამოვიძიებთ, ძალიან დაკავებულები ვართო და დღეს იყო სიტყვა ერჯზე, მოწოდება იყო თუ დაჟინებით მოთხოვნა, ამაზე ჩაიციკლა ირაკლი კობახიძე და ასეთი რამდენ ხანს შეძლებენ ასე რაღაცა თავის მართლების რეჟიმში, თავის მოტყუებას პრინციპში ხა თავის მართლების რეჟიმიც ვეღარ არის, ხო? და რამდენ დიდია ეს დარტყმა, რომელიც ახლა ამ კვირაში აი პაუზის გარეშე იღებს ქართული ოცნება. მე ზოგადად რთული წელი ჰქონდათ. თუ გადავხედავთ ამ წელს. ძალიან დამძინდა ეს ბოლო ერთი კვირა. ძალიან რთული წელი ჰქონდათ, ჯერ იყო რომ პრემიერ-მინისტრი ყავდათ, რომელმაც რაღაც სტრატეგიული ჩარჩო შექმნა და მოიწყო კალაპოჩი უნდა და ქვეყნის მოქცევა, რომელიც მე რაღაც თქვა რომ ეს ჩარჩო შექმნა, ჩემი თავი ამოწურეო და წავედიო და გამოეცალათ ხელიდან ახალგაზრდა პერსპექტიული. წავიდა, მე რაღაც ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუტი რომელიც შექმნა, ცერიგაზე წავიდა. საპენსიო სააგენტო შექმნეს, რომელსაც საქართველოში საფონდო ბირჟა უნდა განევითარებინა და რაღაცა და ის ფული შეაგროვეს და სალოცავად წავიდა, მიატოვა სამოქალაქო საბჭოს თავმჯდომარემ დატოვა. ხო, მე რავი, ეკონომიკაში ქონდა პრობლემები და რო ვერ მოაგვარეს, მე ადგეს და ბევრი ფული გამოუშვეს და აწიეს ეკონომიკური მაჩვენებლები და მე ინფლაცია გაიქცა და ეხლა კატასტროფული მაჩვენებლები აქვს და ეხლა ფულის ამოღება დაიწყეს, რომ შეაჩერონ ეკონომიკური ზრდა, იმიტომ რომ მოუწევთ მაგის გაკეთება. პლუს ზაფხულში რამდენიმე სახელმწიფო გადატრიალება მოიგერიეს, ვკითხო. არ ქონდათ მარტივი წელი. თუმცა მაინც მოახერხეს და აი რაღაც სასამართლოში რეფორმა გაატარეს და უადოდ დანიშნეს მურუსიძე შინჩელაძის კლანი გაუშვეს და მოკლედ ბევრი იწვალეს წელიწადის განმავლობაში და საბოლოო ჯამში მაინც მიუხედავად ამ თავის წვალებისა ერთადერთი რაც მიიღეს დასავლური პარტნიორებისგან არის გინება პრაქტიკულად ეხა გინება ისმის ეხა იმას მეტი დიპლომატურ ენაზე იქიდან რა უნდა გითხრან მე არ ვიცი ხო რაც ეხლა რამდენ ხანში შეიძლება ესე გააგრძელონ სინდის მაგათ არ შეაწუხებთ ანუ სინამდვილეში მართლა რეალურად შევხედოთ არც არაფერი სხვა არ აქვს დარჩენილი დარჩენილი აქვს ის რომ ტყუილები უნდა გააგრძელონ დარჩენილი აქვს ივანიშვილის ფული და დარჩენილი ყავთ თოფიანი ხალხი სისტემა სადამშრალო და ამ სამი რაღაცის გამოყენებით აპირებენ ისინი რომ მომავალწელს გავიდნენ არჩევნებზე და შეინარჩუნონ ძალაუფლება ეგ არის რაც აქვს ეხლა არსენალში და სინამდვილეში ჩვენი ყველას დასაქმების სააგენტოს შექმნას ჩამონათვალში. ეს ეხა ქმნიან ჯერ შეუქმნა დასაქმების სააგენტო, რომელიც იმუშავებს ქართლის დასაქმებაზე. გარე უგარში კი, ამისთვის ქმნიან დასაქმების სააგენტოს, რომ ემიგრანტების დასაქმება უზრუნველყოს, ასეთია მისი გაცხადებული მიზანი. სინამდვილეში ამ ადამიანების ინტელექტუალურ შესაძლებლობებს გონიათ, რომ რაღაცა პრობლემა რო არსებობს ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ესე არიან სინამდვილეში რაც მოვიდნენ ხელისუფლებაში მას მერე. რაღაცა პრობლემა რო ჩნდება, გონიათ, რომ ამ პრობლემის მოგვარების სააგენტოს თუ შექმნა სახეს და არ ქონა რაღაცა პრობლემის მოგვარების თუმცა აქ უნდა ვთქვათ რომ ერთი წლის წინ პურის გაძვირების დადგენა რო უნდა დაევალა კონკურენციის სააგენტოს დაევალა რომ დაედგინა მიზეზი რატომ გაძვირდა პური ერთი წლის წინ და წელი ისე გავიდა უკვე 2019 წელი ისე დაიხურა რომ ამ სააგენტომ ვერ დადო პასუხი კითხვაზე მანამდე საწოლზე იყო როგორ უნდა დადოს მე არ ვიცი შეუძლებელია მაგის დადება სინამდვილეში მაგრამ იმის შემდეგ პური კიდე გაძვირდა მაგრამ პირველი მიზეზი ჯერ არ ვიცით რის გამოც ყველაფერი გაძვირდა ინფლაცია გაიქცა სერიოზულად 7.9% პურის გაძვირდა მაგის გამოარი რომ რეფინანსირების სესხის განაკვეთის წევენ რაც ნიშნავს ფულის მასას ამცირებენ და რაც ნიშნავს რომ ეკონომიკა შენელდება ეხლა დღეს დაიწყეს ლაპარაკი ესე იგი ფაქტობრივად ძალიან დიდი დარტყმა იყო მათთვის ხა სერიოზულად რო ვილაპარაკოთ ეს ტროლების ქარხნის გაჩერება მარტივად რომ ვთქვათ იმიტომ რომ ჯერ ერთი ამით ქმნიდნენ შტაბ-ჭრილებას რომ ბევრი მომხრე ყავდათ პრინციპში ბოლოს მათი ესე იგი მომხრე რასაკვირველია მომხრეები ყავს ქართულ ოცნებას ისევ ან არიან ადამიანები რომელიც ნაციონალური მოძრაობის დაბრუნების შიშით ისევ უფრო ქართულ ოცნებას ემხრობიან მაგრამ მათი საყრდენი განსაკუთრებით იყვნენ ბოტები და ტროლები ხო ესენი გამოეცალათ ხელიდან ის მექანიზმი რითაც ავრცელებდნენ ხო სიმრავლის ეფექტი დეზინფორმაციას რითაც ავრცელებდნენ და რითაც ადამიანებს რასაკვირველია უცვლიდნენ აზრს იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენთან მედია წიგნიერება ძალიან დაბალ დონეზეა და ვერ არჩევენ რა წყაროს უნდა ენდონ და რა წყაროს არა ზოგადად კრიტიკული აზროვნება არ არსებობს ხო ეს ძალიან მძიმე პრობლემა ამით რასაკვირველია ისარგებლეს და ძალიან კარგად მუშაობდა
ეს ტროლების ქარხანა ამ ხნის განმავლობაში. ამიტომ მისი დახურვა არის ხა სერიოზული პრობლემა. ამათთვის როგორ უნდა იმოქმედონ არიციან, ამას მოწმობს ის რაღაცა სიჩუმე, რომელიც იყო იმ დღეს, შაბათ დღეს, არ იცოდნენ რა უნდა ეთქვათ და ეხლა გამოაგდეს რაღაცა ახალი ინიციატივა, რომ უნდა ვებრძოლოთ დეზინფორმაციას არა მარტო ინტერნეტში, არამედ ტელევიზიითაცო. კობახიძემ თქვა, რომ ამ დეზინფორმაციაში თურმე რატომღაც გინებად შედის, რაღაცა აიბნენ. მოკლედ, ეს გონიათ, რომ სერიოზული მცდელობაა თუ რაღაცნაირი რაღაცა საცოდაობა ამის ტროლების ქარხნის დახურვის საპასუხოდ. გიგი, თუ რაღაცა სერიოზული საფრთხე უნდა ვიგრძნოთ, რომ ეხლა ცენზურის დაწესებას აპირებენ. ყველაფერი საზიზღრობა რაც კი შეიძლება თავში მოუვიდეს და რაც კი შეიძლება განხორციელებადი იყოს და რაც კი შეიძლება ჩვენ როგორც საზოგადოებამ დაუშვათ და ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა დელიკატურად მიუთითონ და არა პირდაპირ დედისგინებით ყველაფერს გააკეთებენ ესენი. მარტივად დგას საქმე ივანიშვილი შეიძლება არაადეკვატურია მაგრამ მაინც მართლა არა ბოლომდე გიჟი კი არ არის კაცო ივანიშვილმა იცის ერთადერთი რაღაცა ფულის ყადრი და თვლა იცის იმიტომ რომ ფული აქვს აქედან გამომდინარე რომ დაიწყო დათვლა დაითვალა და ვერცერთ შემთხვევაში ვერ დააჯინა თავისთვის მომგებიანი კომბინაცია ამან დაიწყო ყველაფერი რეალურად ხა რა უნდა თქვან რაც არ უნდა შეფუთონ ილაპარაკეს რაღაცები მოიგონეს ხუნდაძის ამბოხი და რაღაცები მაგრამ საბოლოო ჯამში ხო ყველამ კარგად ვიცით რომ ეს ყველაფერი მოხდა იმის გამო რომ ამ ხალხმა გააცნობიერა რომ შემდეგ არჩევნებზე აგებენ და ამიტომ გადაწყვიტეს სარკის დამპრევა და არა იმ პრობლემების მოგვარება რის გამოც აგებენ და რა პრობლემებიც დაუგროვდა ამდენი ხანი სრულიად ლოგიკურია და აბსოლუტურად კანონზომიერია და სამართლიანი მე ვიტყოდი ის რაზეც აფეთქდა ივანიშვილი საბოლოო ჯამში რაზე აფეთქდა ივანიშვილი აფეთქდა ორ რაღაცაზე ერთი ეროვნული ღირსების შეურაცხყოფაზე ანუ რუსეთის თემა დავარქვათ ეს გავრილოვის ისტორია და კანონზომიერია რომ ეროვნული ღირსების შეურაცხყოფაზე აფეთქდა ქართული ოცნება და ივანიშვილი იმიტომ რომ 7 წელი აბსოლუტურად ამ გზით მიდიოდნენ და ბოლომდე გამოაცალეს რეალური საყდენის პოლიტიკური ამ თემას და საბოლოო ჯამში ეს ლოგიკურია და მეორე აფეთქდა მეგატყუილზე ადამიანი რომელიც თავისი ნატურით არის ჩვეულებრივი გადამგდები და მატყუარა ეს არის ადამიანი რომელსაც თვისებათ აქვს აი ხა მედაზურა რომ შევთანხმდეთ ხელი ჩამოართვათ რომ აი რაღაცაზე შევჯერდით შევთანხმდით ხო ბუნებრივია ორივეს გვექნება ჩვეულებრივი ინსტინქტი რომ პირველმა არ გადავაგდოთ იმიტომ რომ გადამგდები არის ის ვინც აი ამ ხელშეკრულებას პირველი დაარღვევს ხო ორ მხრივ ხელშეკრულებას ივანიშვილი არის ნატურა რომელიც ხელშეკრულებას მარტო იმიტომ გიგდებს რომ დაგასწროს გადაგდება და თუ შენ დაასწარი გადაგდება მაშინ მაგაზე ფეთქდება ეს აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანია ამ ნაწილში ამიტომ ის რომ ეროვნული ღირსების შეურაცხყოფაზე და მეორე დიდ ტყუილზე აფეთქდა და ვერ გადაყლაპა ეს ტყუილი ეს არის სრულიად ლოგიკური და კანონზომიერი ეხლა რაც შეეხება მის აი ამ ტყუილს ივანიშვილს ეგონა რომ ეს იქნებოდა მისი პირადი ტყუილი რა მოხდა ეგ ბევრი რამე აქვს მოტყუებული ეხაც მოიტყვევს კი ვიღაცები იწუწუნებენ რაღაცა იქნება მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გაიწოვება მაგრამ სინამდვილე არის აღმოჩნდა ძალიან მძიმე განსაკუთრებით მძიმე მისთვის რატომ იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ისტორიულ გზაგასაყარზე ვიმყოფებით ეხლა და ჩვენ პოლიტიკურ თაობას ის ისტორიული მისია შეხვდა რომ ქვეყანა აი და ბრძოლით როგორც აღმოჩნდა, იმიტომ რომ ესე ლარნაკზე მორთმეული არ იყო ეს პროპორციული არჩევნები. პროპორციული არჩევნები აბსოლუტურად ცვლის ქვეყნის პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ და მერე კულტურული და ნებისმიერი სხვა შრეებით შეგვიძლია ავიღოთ ცხოვრებს. აბსოლუტურად ახალ სისტემაზე უნდა გადასულიყო ქვეყანა, რომელიცაც დამოუკიდებლობის პერიოდიდან არ ვარსებია. და ივანიშვილს ეგონა რომ ეს ეხლა იბძვის საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის და სინამდვილეში სისტემური ნაგავი რაც კი დაგროვებულა მთელი ამდენი 30 წლის განმავლობაში ყველაფრის დაცვა უწევს. ამიტომ არის ის პრინციპში უსამართლოდ იჭაგრება ეხლა, იმიტომ რომ უწევს იმ პრობლემები, რომელიც წინა ხელისუფლებაში დაგროვდა, მის ხელისუფლებაში, წინის წინაშე დაგროვდა. იმიტომ რომ ეს არის სისტემა, რომელიც საზოგადო თვითონ გამოუშვა ჯინი, ხო? ბოთლიდან თქვა რომ 20-20-ში უნდა ჩატარდეს. შესაბამისად საზოგადოებას გაუჩნდა ხო, ნუ ხა ირონიული თუ ამბობ ხა. შესაბამისად საზოგადოებას გაუჩნდა განცდა, რომ რაღაცა ძველი სისტემა, რომელიც ყოველთვის მთავრდება რაღაც ცუდად
იმიტომ რომ ეს სისტემა ყოველთვის თავდება ცუდად, ეს ხელისუფლება ძალიან ცუდად დაამთავრებს, წინა ხელისუფლებამ ძიმედ დაამთავრეთ, იმის წინათ ძიმედ და ასე შემდეგ, ხო? ანუ საზოგადოებას რაღაცა ინსტინქტი გავიშთა, რომ ეს ძველი ეხლა სადღაც უნდა გადავდოთ, წარსულში დავტოვოთ და ჩვენ მოვწიფდით, რომ ახალ სისტემაზე გადავდივართ, ახალი ცხოვრების პერსპექტივებია და ეს პერსპექტივები არ არის პოლიტიკოსების პერსპექტივა. ეს პერსპექტივა არის ადამიანს, ვისაც აწუხებს სასამართლო საკითხი, იმიტომ რომ თუ პარლამენტი არ აირჩიეს სამართლიანად, ის პარლამენტი ირჩევს მერე იმ მოსამართლეს და შესაბამისად ვერ იქნება სასამართლო. ამიტომ ივანიშვილს უწევს რეალურად აი ამ სიმძიმე, ანუ საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებასთან ერთად უკანასკნელი მოხიკანელია, რომელიც იცავს ყველაზე ცუდ. ამიტომ არ აქვს შანსი. შანსი ნულია. ეხლა რატომ არის შანსი? ჟანრის კანონს რატომ მოდი ზურას ვათქვამინო, ჯერ მანამდე მინდა კითხვა, აბა გამოიცან ზურას ვაჩვენე უკვე სამ ლაპარაკობდი, რა შეიძლება დღეს იყოს იმედის ინტერაქტივის კითხვა. ვახ. არ ვიცი, აი ძალიან მე მგონი ადვილი გამოსაცნობია, ხო, ზურა რა შეიძლება იყოს. უჭერს თუ არა ამერიკა ქართულოცნებას, ხო? რაღაც გავსი, ამერიკა იქნება ჩართული. არა, ვისი პოლიტიკური იარაღია fake news-ი, ოპოზიციის თუ ქართული ოცნების და რა პასუხის გამოცნობა ხო გაგიადვილდება. პასუხი მან ხალხს ახლა მნიშვნელოვანია. ამასაც შეეხება კობახიძის ინიციატივას, მე მგონი რომ ეს არის ხო და ეს გამიხილოთ რა სერიოზულად მიუდგეთ შეზღუდვაზე არის საუბარი და როგორც ჩანს რაღაცა ცენზურის შექმნას აპირებენ. ეს არის პირველი შემთხვევა წინაც იყო ხო პირველი ინიციატივა გაახმოვებინა სალომე ზურაბიშვილს. სალომე ზურაბიშვილმა გააჟღერა და ეგ იყო საპატრიარქოს ინიციატივა. თავიდან საუბარი იყო რელიგიური ზნეობების შეურაცხყოფის აკრძალვაზე, შემდეგ სალომე ზურაბიშვილი ამ იდეას აჟღერებდა, თუმცა იქ იყო საუბარი მერე ცალკე ცილისწამების კრიმინალიზებაზე, საუბარი იყო ირმა ინაშვილის მხრიდან, რომ Facebook-ზე სოციალურ ქსელში შეურაცხყოფების კრიმინალიზება უნდა მოხდეს. შემდეგ ამიტომ ეს არის რამდენიმე ჯგუფი ერთდროულად, რომლებიც სხვადასხვა ტიპის გამოხატვის კრიმინალიზებას უჭერენ ხარს და საერთოდ მგონია რომ ხელწამოსაკრავი ამბავი იყოს ეხლა უბრალოდ ამას დაამატეს ამათმა კობახიძემ დეზინფორმაციის კრიმინალიზება და მგონია რომ კი შეიძლება მაგმართობით ნაბიჯები გადადგან რატო არა ანუ სისტემა მაგათ ხელშია რა პრობლემაა რომ Facebook-ზე რაღაცა პოსტი ნახონ და თქვა რომ ეს არის ტყუილი და დაგიბერონ სასამართლოში და გამოგიწერონ 2000 ლარი ანუ რა ნამუსი შეაწუხებთ თუ რატო ვერ იზამენ არა ნამუსი ნამდვილად არ შეაწუხებთ ისეთი რა საკეთებენ ვალერიანე ფილიშვილი ანუ რამდენად გამოხატვის თავისუფლება არის ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ გვაქვს ხელში დარჩენილი იმისათვის, რომ გადავრჩეთ და მათ შორის არ ხო დარჩენილი. რო არ გაგავიდეთ სრულ დიქტატურაში, ეგ არის მთავარი ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ ხელში არის, ჩვენ შეგვიძლია ვაგინოთ ერთმანეთს, ვაგინოთ თავრობას და ეს ინსტრუმენტი გვაქვს მოყოლებული დამოუკიდებლობიდან, რომელიც არ შეგვიძლია და ეს უნდა დავტოვოთ. გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული ამ ქვეყანაში და არაფრით არ უნდა შეიზღუდოს. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ევროპის ქვეყნებში არის პრაქტიკა, სადაც სხვადასხვა ტიპის გამოხატვის ფორმები არის შეზღუდული და თუ ისინი ამ ნაბიჯს გადადგამენ, ამას გააправებენ სხვადასხვა ევროპული ქვეყნების არსებული პრაქტიკი და იციან რომ ესე არის იქ და ამიტომ ჩვენც უნდა ვქნათ. ხო, თუმცა ისიც არასწორია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ცხადია იქ სხვანაირი ბიუროკრატია მუშაობს, სხვანაირი სასამართლო მუშაობს. კრიმინალიზებაზეა ხო ლაპარაკი რა ტიპის ესეთი შეზღუდვებზე ხა ესენი რაზეც ლაპარაკობენ. ერთადერთი შეზღუდვა რაც შეიძლება, რაც მეც მახსენდება, არ ვიცი ხა ეს სპეციფიურად იქ არის ერთად დასავლურ თუ ჩვენ ლაპარაკობთ დასავლურ ცივილიზაციაზე და დასავლურ ქვეყნებზე, იქ არის განსხვავებული მიდგომები, რაც სიძულვილის ენასთან დაკავშირებით. აქ ამაზე არ არის. ეს გასაგებია, მაგრამ აქ სულ არამეზია ლაპარაკი, ზურა, აქ ლაპარაკია. მოხდა პრინციპის გამოხატვის თავისუფლება რაღაცა მიზეზის იზღუდება, მერე მაგის გაჩერება იქნება შეუძლებელი და მან პრობლემა ის არის ვინ ადგენს რა არის hate speech-ი, ვინ ადგენს რა არის. ესე გაცემით ჩორს აქ არის ლაპარაკი hate speech-ზე, აქ არის ლაპარაკი დეზინფორმაციის კრიტიკის ჩახშობა უნდა ცინამდვილეში. ყველას. ანუ საპატრიარქოსაც მართლა რელიგიური ზნეობები კი არ აწუხებს, იმასაც კრიტიკის ჩახშობა უნდა, ისე როგორც რავი ინაში. ანუ ამ ამბავს შენი აზრით უნდა ანუ სერიოზულად უნდა უყურო და არა რეაქციას რაღაცნაირ პასუხს რაღაც fake news მათთვის ტროლების ქართლის და თემას რომელიც იმთავითო სეგრეგაციაში მოყვა. მაგრამ აქვს ამისი რესურსი. ანუ რა რესურსი დარჩა დღეს? ხა ჟანრის კანონი, ანუ ითხოვს იმას თუ არა რომ ივანიშვილი დასასრულისკენ წავიდეს და ანუ ეს სისტემა რომელსაც გიგი ლაპარაკობდა, ვეღარ გადაარჩინოს და შესაბამისად ვეღარც თავი ვეღარ გადაარჩინოს ამ სისტემაში, იმიტომ რომ დღეს ის განუყოფელი ნაწილია. ხო და ამაზე ნათქვამ ანუ რა არ მჯერა? მე არ მჯერა რომ ჩვენ უნდა აი სტრატეგია ავირჩიოთ, როდესაც დაველოდოთ რომ ივანიშვილი ისე გაიბანძებს თავს, რომ ხალხი იძულებული იქნება რომ ნებისმიერ შემთხვევაში ოპოზიციას დაუჭიროს ხარი და ესე მოუგებთ ივანიშვილს. აი როგორ ხო, აი მითხარი როგორ ოპოზიციას აქვს რაღაცები გასაკეთებელი იმისათვის რომ ივანიშვილს მოუგოთ და მათ შორის. ეხლა დღემდე ანუ რაც ეს გამოაცხადა რომ აღარ აპირებს
პროპორციული არჩევნების ჩატარებას. აი ამის შემდეგ რამე პროგრესი თუ აქვს ოპოზიციის ქცევას როგორ შეაფასებთ? ერთი მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ ზოგადად არსებობს ერთი საერთო საკონსტიტუციო ფორმატი, სადაც ყველა პარტია არის პრაქტიკულად წარმოადგენილი და საერთო ჯამში ყველა ეს პარტია საერთიანებს ერთი ის, რომ ჩვენ ყველას გვინდა პროპორციული არჩევნები და გვინდა სამართლიანი სათამაშო ველი პოლიტიკურ ველზე არის საუბარი. ჩემს ეს არ არის მხოლოდ საკმარისი, ანუ მაგის მერე ჩემს ადამიანებს აინტერესებს, რომ ოკეი, ხელისუფლება შეიცვალა, მაგის შემდეგ მეორე დღეს რა ხდება? კვირა შეიცვალა ხელისუფლება, ორშაბათს რა ხდება? ეგ არის ხო, მან ჩემს რაზეც გიგისთანაც მაქვს ნასაუბარი და მათ შორის ჩვენთან ოფისში რაღაც საკონსტიტუციო ფორმატი დღესაც იყო სხვა პარტიებთან შეხვედრა, სადაც ჩვენ ამ თემებზე ველაპარაკებით პარტიებს. სამართლიანი სათამაშო ველი, მარტო პოლიტიკური სათამაშო ველი კი არ არის მნიშვნელოვანი, არამედ მაგის შემდეგ ქვეყანა რო ხელისუფლება შეიცვლება, ქვეყანაში უნდა არსებობდეს სამართლიანი საციცოცხლო ველი, ანუ სამართლიანი და ეგ არის საბოლოო ჯამში მართლმსაჯულების სისტემა, რომელიც არჩევს რა არის სწორი, რა არის არასწორი, რა არის მართალი, რა არის. ანუ როცა ლაპარაკობ ოპოზიცია კი არ უნდა დაელოდოს, რაღაცა უნდა გააკეთოს. ანუ ამ პოზიტიური დისცესრიგი არის მნიშვნელოვანი. სისტემა არის დასაშლელი, რაც მათ შორის კონკრეტული საფრთხეც არის მათ შორის გასანეიტრალებელი, რომ ეს სისტემა აღარ აღმოჩნდება შემდეგი მომავალი ხელისუფლების თუნდაც კოალიციური ხელისუფლების ხელში და ისევ ადამიანები არ დაბრუნდებიან იმ რეალობის წინაშე, როდესაც სისტემის წინაშე დგანან და ამ სისტემის წინაშე არიან უზრუნველები, იმიტომ რომ ეს სისტემა არის საბჭოთა სისტემა თავისი არსით და ყველა პოლიტიკური ხელისუფლება მას იყენებდა თავისი პირადი ინტერესების. ეს სისტემა არის დასაშლელი და ჩვენადაც გვაქვს კონსტიტუციურ პარტიებთან არის სწორედ ეს, რომ როგორ შეიძლება შევთანხმდეთ რაღაცა საერთო მექანიზმზე, რომ დამაჯერებელი იყოს. შანსი არის ყველაფრის. პირველად გვაქვს შესაძლებლობა, რომ ერთმანეთში ვილაპარაკოთ და ვლაპარაკოთ ამ თემაზე, გიგისთანაც ვილაპარაკია და სხვა პარტიებთანაც ვილაპარაკია და კიდევ რომ დღესაც კი ჩვენთან ოფისში რამდენიმე პარტიის წარმომადგენელი იყო და ამაზე გვაქვს მუდმივი საუბარი, რომ ეს არის ერთი რაც არის გასაკეთებელი, რომ ეს სისტემა არის დასაშლელი და ოღონდ ისეთი ფორმულა არის დასადები, რომ მე უნდა დავიჯერო, შენც უნდა დაიჯერო, გიგიმ ყველამ უნდა დაიჯეროს, ნებისმიერ ადამიანს უნდა დაიჯეროს, რომ ეს სისტემა ესე თუ შეიცვლება, ეს სისტემა ვეღარ იქნება ესეთი მონსტრი, რომელსაც ვიცხოვრობ ისეთ ქვეყანაში, ცხადია ეს არის მართლმსაჯულების ეს ერთიანი მონსტრია, მართლმსაჯულება, ანუ იქ გულისხმობა როგორც სასამართლო, ისე პროკურატურა, ისე შსს, პოლიცია, ისევე სუსი, ეს არის ერთიანი სისტემა, რომელიც მოქმედებს როგორც ერთიანი ორგანიზმი, ანუ გასაგები რო იყოს, მე რო მიჭერს და დამიჭირეს რამდენიმე პოლიციელი, შემდეგ სასამართლოში მივდივარ და მოდის რამდენიმე პოლიციელი, რომელიც იზრდება სულჩვენება, სისხლის სამართლის დანაშაულს ჩადიან რეგულარულად ეს ხალხი პოლიციის თანამშრომლები, ბრალს მიყენეს პროკურორი, რომელიც ამ თამაშის მონაწილეა და მოსამართლებს წინასწარი საგანშება. ერთი ჯაჭვი, ანუ ისინი ერთმანეთის ტყავს არხევენ, როგორც ეს არის ხო და ეს სისტემა არის დასაშლელი ჩვეულებრივი მონსტრია, რომელიც უნდა დავანგრიოთ და ამასთან მიმართებაში არის მნიშვნელოვანი, რომ ამ გარდა იმისა პროპორციულ სისტემაზე ვთანხმდებით, უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ჩვენს მერე ქვეყანა ესე შეიცვლება და უფრო სამართლიანი ცხოვრების წესრიგი გვექნება და არა მხოლოდ პოლიტიკური სისტემა და გარდა ამისა რაც არის ასევე სათქმელი არის ის, რომ როგორ აპირებს ეს ქვეყანა, რომ წინ წავიდეს და ამ ქვეყანის მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ჩვენ ცხოვრობთ უკიდურეს სიღარიბეში, სინამდვილეში ჩვენ საბჭოთა კავშირი არ დაგვინგრევია, საბჭოთა კავშირის მთავარი არსი მდგომარეობდა იმაში, რომ იქ მოსახლეობა იყო მონები და მონები იყო არა იმის გამო, მხოლოდ რომ მართლმსაჯულების სისტემა იყო ცენტრალიზებული და მართავდა პარტია, არამედ იმის გამო, რომ ადამიანებს წართმეული ჰქონდათ საკუთრება და საკუთრება არ გააჩნდა. ჩვენ დღესაც ცხოვრობთ ამ რეალობაში, როდესაც სახელმწიფოს ხელში არის ამ ქვეყანაში არსებული აქტივების 15, რა ვიცი, მაქსიმუმ 20% ზუსტად დათვლით არ არის. ეს საკუთრება არის დასაბრუნებელი ადამიანების სინამდვილეში, ჩვენ ყველა ვართ სისტემის მიერ რეპრესირებული და რესტიტუცია უნდა მოხდეს. ჩვენ ეს ქონება უნდა დავიბრუნოთ, გავხდეთ მესაკუთრები და ვისწავლოთ როგორც მესაკუთრება ცხოვრება. ამაზე განსხვავებული მოსაზრებები შეიძლება არსებობდეს ზურა, რაც შეეხება ეკონომიკას, შეიძლება არსებობდეს სხვადასხვა მაგრამ მართლმსაჯულებაზე განსხვავებული ხედვები არ შეხვედრია პრაქტიკულად ვისაც ველაპარაკებით, ყველა შეიძლება იყოს კითხვები ტექნიკურად როგორ არის ეს გაკეთებადი, ის ეს გასაკეთებელია ოპოზიციურ პარტიებს ვისაც ხვდებით, არსად არ შეხვედრია ვინმეს რო ეთქვას, რომ ეგ არასწორია, რაღაცა სხვა არის გასაკეთებელი. ამბობ, რომ ამ თემებზე შეიძლება შეთანხმდეთ. ანუ ზურა ამბობს, რომ მარტო ივანიშვილის ხელისუფლების ჩამოშლა, დემორალიზება არ არის საკმარისი, აუცილებელია ოპოზიციამ პროაქტიულად რაღაც ადამიანებს რა იქნება ხვალ. რატო იქნება ეს უკეთესი? კი ბატონო, როგორ იქნება? ხო, შესაძლებელია თუ არა ეს მოხდეს ამ ოპოზიციის პირობებში. ანუ ამ შემთხვევაში რა ფორმატში. პირველი და მთავარი ბუნებრივია ჩვენ ხშირად გვაქვს საუბრები ჩვეულებრივად ადამიანებთან, რომლებიც ბუნებრივად სკეპსის გამოყენება, ხა ამდენი ფული აქვს ივანიშვილის ჯარიმაგის ხელში, პოლიცია, პროკურატურა, ძალოვნები, ადმინისტრაციული რესურსი როგორ მოუგებ. ეს შეკითხვა ლეგიტიმურად ისმის და ეს ბუნებრივად წარმოქმნის სკეპსის იმერე იმედგაცრუება ასე შემდეგ და მოკლედ მივდივართ ჩიხში. სინამდვილეში სიტუაცია არ არის საერთოდ ესე. სიტუაცია და ეს მე-7 წელს ნამდვილად განსხვავებულია თუნდაც წინა წლებისაგან. მარტივად ვთქვათ, საქართველოს კონსტიტუცია, რომელიც მთავარი გარანტია დღეს ჩვენთვის, იმისთვის, რომ ჩვენ
მალე დაუბრუნდებით სამართლიან საარჩევნო სისტემას. სამართლიანი საარჩევნო სისტემა არ არის მარტო საარჩევნო სისტემა, ამას ხაზი მინდა გავუსვა. ეს ხელისუფლების წყაროარი ხალხი და თუ პირველ ხალხი სამართლიანი წესით არიჩევს და თავშივეა ჩადებული უსამართლობა, მერე ყოველი მისი ქმედება კანონსაც დამღაადებს, მოსამართლესაც დამღაადებს, ყველაფერს დამღაადებს, რასაც არასწორად და უკანონოდ ან რაღაც ძალადობრივად არჩეული პარლამენტი წარმოადგენს. მარტივად რო ვთქვათ, დღეს ხალხის ხელში და ოპოზიციის ხელში არის ჯოკერი. ეს ჯოკერი არის კონსტიტუციაში ჩანაწერი, რომ არჩევნები პროპორციულია და მხოლოდ გამონაკლისი 20-20 არის მხოლოდ შერეული სისტემით. რისი ცვლილებაც იგეგმებოდა და რასაც გეგმავდი და რაც ჩააგდო ივანიშვილმა. 20-20-ია გამონაკლისი, ეს 20-20 გამონაკლისი უნდა. მაგრამ მთავარი არსი რჩება კონსტიტუციის ის, რომ 20-20-ის შემდეგ ჩატარებული ნებისმიერი არჩევნები რიგარეშე, ერთი თვის მერე, ერთი დღის მერე, არა, ის რა უნდოდათ, გრამაფონშია. ამას ჭირდება 113 ხმა არ არსებობს პარლამენტში, ეს არ შეიცვლება და ვერ შეიცვლება. ამიტომ აქ წერილს ეს არ არის მარტივი მოცემულობა. ეს არის დამოკლეს მახვილი უკანონობაზე დაკიდებული, რასაც ივანიშვილი აპირებს, იმ ძალადობაზე თავზე დაკიდებული, რასაც ივანიშვილი აპირებს. კი ბატონო, ჩვენი მოლაპარაკებები არ შედგა, გაწელა დრო და საბოლოო ჯამში მივედით 20-20-ის არჩევნებზე, სადაც შერეული სისტემით ატარებს. ოპოზიციას როგორც გითხარით, ჩვენ გვიჭირავს ჯოკერი ხელში. და ეს ჯოკერი არის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში A, B, C ვარიანტი, რომელიც არ უნდა აიღო, ივანიშვილი წააგებს, იმიტომ რომ ოპოზიციის გაერთიანების საფუძველი არის ის, რომ მოვდივარ, კი ბატონო, ერთი სიით გამოვა, ყველა ჩვენი პოლიტიკური ლიდერი გადანაწილდება 73-ვე ოლქში, ერთი ნომრით მოგიგებ, დავშლი პარლამენტს, სამ თვეში ჩატარდება პროპორციული სამართლიანი არჩევნები და ყველა თავის გზაზე წავა და ადამიანებს ერთხელ და სამუდამოდ ექნება საშუალება აირჩიოს საკუთარი პოლიტიკური გემოვნების მიხედვით. მეორე ვარიანტი, საერთოდ არ ვიღებთ მონაწილეობას, პიკეტირება ხდება 3700 უბანზე და ხდება არ ვაგერებ დავამთავრე. ეს მეორე ვარიანტი, ეს რთული ვარიანტია უფრო. მესამე ვარიანტი, რამდენიმე ბლოკად იყოფა ოპოზიცია, მაგრამ სამხედრო კოორდინაცია არის მაჟორიტარებში. იმიტომ რომ მაჟორიტარებით აპირებს ივანიშვილი გაძრომას. A ვარიანტი, A ვარიანტი, B ვარიანტი, C. პირველს მე მაინც არარეალურს უწოდებდი. ეს ბევრ რამეზეა დამოკიდებული, მათ შორის რადიკალიზაციის ფორმას. მაგრამ აქ მთავარი ისე მეუბნები, ფილოსოფიურად დევს ერთი ჯოკერი, რაში მდგომარეობს, რომ სამივე შემთხვევაში მე ადამიანებს ვეუბნები, რომ მე მიტაცებას არ ვაპირებ, ეს არის უსინდისობა, რასაც ივანიშვილი აკეთებს, უზურპაცია, რასაც ივანიშვილი აკეთებს. ამიტომ ჩვენი გაერთიანება არის უზურპაციის წინააღმდეგ. მე და ზურას შეიძლება ბევრი გქონდეს საერთოდ, ბევრი განსხვავებული, მაგრამ დავდგებით ერთად უზურპაციის წინააღმდეგ და შემდეგ ვიყრით კენჭს უკვე ცალ-ცალკე და ადამიანებს მივცემთ საშუალებას თავისი გემოვნებით აირჩიონ. იგივე განწყობილებაზე დაწყებული ნინო გუჯანაძე და დამთავრებული რასაც ურა ამბობს. ეს არის მეორე კომპონენტი. ეს არის, როდესაც საუბრობთ, როგორ უნდა დავამარცხოთ ივანიშვილი. პირდაპირ გეუბნებით, ივანიშვილი არის ხაფანგშია. და ის სისხლისგან იცლება და იმიტომ არის ასეთი ბრუტალური. ხაფანგშია, იმიტომ რომ კონსტიტუცია არის მთავარი და კონსტიტუციაში გვიწერია რომ არის პროპორციული და როგორც კი აი ეს რაღაცა ეს ვიგინდარობას გვერდზე გაუწევ, იმ წამს პროპორციული შემოდის. იმიტომ არის რომ გიზგვანან, ითვლიან აქედან, ითვლიან იქიდან და არაფერი არ გამოდის. იმიტომ რომ თავზე ჩამოემხობა ეს არჩევნები და ამ არჩევნების მერე მივიღებთ ისევ პროპორციულს. აქედან გამომდინარე, აი როგორ გითხრათ, აი ხაფანგშია ცალი ფეხი მოწვეული, იმიტომ არის ესეთი ველური გააგრესიულებული, ტორავს, ხეცივით იქცევა, უცხოელებთან შემარცხვენელია და დამღუპველია, შიგნით ქვეყნით აგერ გიჟობებს აკეთებს, მაგრამ ეს ყველაფერი არის ლოგიკური, იმიტომ არის ლოგიკური, რომ ის არის დაისის იმაზე კლასიკური ბოლოჟამია, რასაც ახლა ივანიშვილი და ქართული ეცნება როგორც იქცევა და ბოლოჟამი არის სწორედ იმის გამო, რომ რეალური ჯოკერი და აი რაღაცა ბოხნო ჯოკერი ხო გითამაშიან, ბოლოში ზიხარ და გიჭერავს ჯოკერი და გამოდის დინარაძე და გეუბნება, იქნება ჯოკერი ამოვიდო ქვევიდან და რატო? გასაგებია, მეორე თემა, მეორე თემა. მოდი დავარქვათ თავისი სახელები. აბსოლუტურად მართალი არის ზურა და იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ავად თუ კარგად ხელისუფლებები შეიცვალა, თან შეიცვალა რადიკალურად განსხვავებული ხელისუფლებები მივიღეთ, მაგრამ სისტემური პრობლემები მართლმსაჯულებაში, მთლიანად რა ვიყოთ, მართლმსაჯულები ზუსტად იგივე რჩება. აბსოლუტურად არაფერი არ იცვლება, აგერ ბოლოში მივგორდით იქამდე, რომ საერთოდ ციხეებს უკვე მაყურებლები მართავენ. ხო
ამიტომ ხელისუფლების ცვლილება მარტო ცალკე აღებული. რამდენიმე წლის წინ გქონდა ჩვენ გადაცემა, სადაც ეს დამტკიცებული იყო ჩანაწერებით, რომ ეხლა არ ყოფილი, ეხლა არ მიგორებულა. ცალკე აღებული ხელისუფლების ცვლილება არა, მაგრამ როცა ჩვენ ეხლა არ ვლაპარაკობთ კლასიკურ ხელისუფლების ცვლილებაზე, ჩვენ ვლაპარაკობთ აბსოლუტურად ახალი პოლიტიკური და სოციალური ცხოვრების დაწყებაზე, როცა ვლაპარაკობთ პროპორციულ არჩევნებზე. ეს არსებით კორექციას შეიტანს მათ შორის იმ შიშებთან დაკავშირებით, რომლებიც ობიექტურად არსებობს. ეხლა მოდი დავარქვათ შიშებს თავის სახელი. შიშს, რომელიც უკავშირდება, თქვათ, იგივე მართლმსაჯულების ბრუტალობას, დაკავშირებულია ასევე, თქვათ, იგივე, დრითაც აშინებს ივანიშვილი ხალხს. მოვა სააკაშვილი და იგივე დაგემართება. აი დაახლოებით ესე იმაში. და შენ თვითონაც თქვი, რომ და ბევრი ქართული ოცნების მომხრე, იმიტომ არის ქართული ოცნების მომხრე, რომ ეშინია თქვათ, რომ ნიშა, რა ვიცი, გიგიან ვიღაცა არ დაბრუნდეს. მეგობრებო, აი მათ მინდა სუსტად მივმართო. ლეგიტიმურია თუ არალეგიტიმური თქვენი შიში ამ შემთხვევაში მე არ შევალ ამ დავაში, იმიტომ რომ თუ შიში გააქვს, ესე იგი ის არსებობს და მას ყურადღების მიქცევა ჭირდება. ყურადღების მიქცევა ჭირდება. უბრალოდ მინდა გთხოვოთ, რომ გააცნობიეროთ, რომ ივანიშვილი აღარ არის ის მტკიცე ზღუდე თქვენთვის, რომელიც პრევენციას აკეთებდა იმისა, რომ სიტყვაზე სააკაშვილი არ დაბრუნებულიყო ხელისუფლებაში. ივანიშვილი არის გაფუჭებული დამბა, რომელიც უკვე წყალს ატარებს. ანუ, აქედან დასკვნა უნდა გამოვიტანოთ, რომ არა რომელიმე პიროვნება უნდა იყოს ზღუდე თქვენთვის, რომ თქვენთვის არასასურველი ძალა მოვიდეს, არამედ პირიქით კონსტიტუცია და კანონი უნდა იყოს, რომელიც გაცილებით უფრო მდგრადია. ამიტომ არა ივანიშვილი არის იმის დაზღვევა, რომ არასასურველი შეიძლება თქვენთვის მოძალადე მოვიდეს ხელისუფლებაში, არამედ პირიქით კონსტიტუცია და პროპორციული არჩევნები არის ყველაზე მეტი დაზღვევა, იმიტომ რომ პროპორციული არჩევნები პრაქტიკულად შეუძლებელია დღევანდელ პოლიტიკურ სურათში და არც მომდევნოში, რომ ვიღაცამ ერთპიროვნულად აიღოს ძალაუფლება. და ერთპიროვნული ძალაუფლება და ერთპიროვნული ძალაუფლებისკენ სვლა და ამ დაზღვევი მექანიზმების არარსებობა წარმოქმნის მერე ზუსტად იმას, რაზეც საუბრობდით. ამიტომ ეს ერთმანეთთან დაკავშირებულია და აქაც მთავარი პირველი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ მოვახერხეთ და ფართო კონსენსუსი და შევთანხმდით მართლმსაჯულების სისტემა როგორი უნდა იყოს, ეს იქნება ძალიან კარგი. მაგრამ იქ არის უამრავი დეტალი. მაგალითად, გამოძიება გავიდეს პროკურატურიდან, შემოვიდეს თვითონ პროკურატურა, ზედამხედველობა იყოს მარტო, გამოძიების რაღაცა კონდეს, ის ინკვიზიციურია, 1000 რაღაცა არის. ამაზე მე ვეჭობ, რომ ასეთ სიღრმეებში ჩვენ ეხლა შევძლოთ შეთანხმება, იმიტომ რომ ეს გაერთიანება ეფუძნება ერთმანეთს, ეს მინიმალური სტანდარტია. ჩვენ ვეფუძნებით იმას, რომ გვინდა საერთო თამაშის წესები, სამართლიანი თამაშის წესები. მაგრამ კონსულტაციები ამ თვალსაზრისით არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ და აქაც ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა. ის ფორმატი, რომელიც შეიქმნა ივანიშვილის წინააღმდეგ, ივანიშვილმა თვითონვე შექმნა ეს ფორმატი საკუთარი თავის წინააღმდეგ. შეიცავს ერთ მნიშვნელოვან რამეს, აი რითი აშინებს ახლა პროპაგანდა, რომ პროპორციული სისტემაა ისეთია, რომ შეიძლება ხელისუფლება ვერ შეიქმნას. და ამიტომ შეიქმნას და მოდი ახლა გულწრფელები ვიყოთ რა, 4, 5, 6 თვის წინანდელი რეალობით ეს პოლიტიკური ოპოზიცია როგორიც არის, ხა აქედან ციდან არავინ არ ჩამოვარდება, ეს ილუზიები, მე მგონი ახალი სახეების და რაღაც ახალი კარტოფილების იმასაგან. ჩვენ რეალურად ერთმანეთთან ლაპარაკიც კი შეუძლებელი იყო პოლიტიკურ ოპოზიციაში. ლაპარაკიც არათუ მოახერხა და ანუ დღეს უკვე აბსოლუტურად ერთმანეთთან განსხვავებული ადამიანები ერთმანეთთან რატომ აქვს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა? იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად მოხდა მაგიდის ეს თქვათ მომრგვალება კუთხეების და წარსულის მათ შორის პერსონალური ბევრი ტკივილების უკან დაწევა და რაც მთავარია ივანიშვილის დამარცხების პირობებში და ეს გარდაუვალია 2020-ში, ხო? რეალურად გაჩნდა აი ამ მაგიდაზე რესურსი ერთმანეთთან ლაპარაკის. ანუ ის რომ შეიძლება აი ამ გათიშულობის გამო, აი ამ რაღაც უფსკრულების გამო პარტიებს შორის მართლა ვერ შემდგარიყო კოალიცია სამთავრობო, პრაქტიკულად აი ამ დღევანდელმა მოცემულობამ ეს გააქრო, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად წინაპირობა. ჩვენ ოპოზიციაში თუ არ ვანახეთ ერთ საზოგადოებას, რომ შეგვიძლია ცივილიზებულად ლაპარაკი და საერთო აზრის გამოტანა და საერთო აზრამდე მისვლა, როგორ დაიჯერებს ახლა ამომრჩეველი, რომ ეს შესაძლებელი გახდება ხელისუფლებაში. ეხლა ამას ვანახებ ჩვენ და ამიტომ არის ეს ფორმატი და ეს ერთობა ასეთი ღირებული და ასეთი ნერვების მომშლელი ივანიშვილისთვის. ანუ რო შევაჯამოთ, პირველი და მთავარი ჯოკერი უჭირავს ხალხს,
ხელში და ეს ჯოკერი არის კონსტიტუცია, რაც არ უნდა ცინიკურად ჟღერდეს. ყობახიძის დაწერილი კონსტიტუცია, სადაც კონსტიტუციაში წერია, რომ პროპორციული არჩევნები და წერტილი და ერთი გამონაკლისია და ამ გამონაკლის ამ ასეთი A, B, C ვარიანტით ოპოზიცია მოუვლის, დავშლით იმ პარლამენტს და იქნება რიგარეში არჩევნები, რომელსაც უკვე ჩატარდება კონსტიტუციის მიხედვით პროპორციული, ანუ ივანიშვილს გავყევართ კონსტიტუციური ჩარჩოებიდან, ჩვენ ვაბრუნებთ ქვეყანას კონსტიტუციურ ჩარჩოებში. ეს პირველი. მეორე, ვისაც გეშინიათ ან რესტავრაციას უძახით, ან გეშინიათ ნაციონალური მოძრაობის იქნება ევროპული საქართველოს ან წინა ხელისუფლება, ეს ისედაც შეუძლებელია, მაგრამ ნუ შიში ირაციონალური რაღაცა. დამეწუნეთ მეგობრებო, ზუსტად პროპორციული სისტემა იქნება ის ზღუდე, რომელიც დაგიცავთ თქვენ და ამ შიშებს ესე თქვათ ჩააქრობს და არა პერსონა ივანიშვილი, რომელიც აღარ ვარგა არაფრისთვის, მათ შორის აღარ შემაკავებლად და მესამე და მთავარი ვარიანტი, მთავარი მომენტი არის ის, რომ ამ პოლიტიკურმა ერთობამ წარმოქმნა ზუსტად ის წინაპირობა, აი რა ინგლისურად combat experience ქვია, აი ისეთი თანაბრძოლის, ესე ვთქვათ, გამოცდილება, თანამებრძოლობის გამოცდილება ჩაისახა მიუხედავად ღირებულებითი განსხვავებებისა და ჩვენ ყველა თავთავის გზაზე წავალთ, ხო? სოციალურის ბურჯანაძე თქვა ნინომ და დამამახსოვრდა რა, ჩვენ აუცილებლად დავიშლებით ჩვენ გზაზეო, მაგრამ ერთი თხოვნა მექნება ერთმანეთს სიძულვილით ნუღა მოვეკიდებითო და სწორი ფრაზა თქვა. იმიტომ რომ თუ ჩვენ ხომ ბურჯანაძეს პოლიტიკური შეხედულებები ჩემს აბსოლუტურად მიუღებელია, მაგრამ ეს აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ ქვეყანაში არ შეიქმნას კრიზისი და რომ შესაძლებელი გახდეს იმიში პოლიტიკური პლურალიზმის და პროპორციული არჩევნების, სამართლიანი არჩევნების პირობებში რეალურად შეიქმნას კოალიციური მთავრობა, რისთვისაც ჩვენი საზოგადოება უკვე არის მზად. დიდი მადლობა. გასაგებია. მე ხო, თუ დამატება გინდა და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რომლითაც ასევე მინდა სხვა სტუმრებთან რომელზეც ასევე მინდა სხვა სტუმრებთან ვისაუბრო, ეს არის რატო გადაწყვიტა ივანიშვილმა თავისი ანუ ამომრჩევლისთვის ეთქვა, რომ მე ვერაფერს ვერ გაგიკეთებთ მომავალი 10-20 წელი, საქართველოს ვერ შექმნის სამუშაო ადგილებს და ამიტომ წადით, იმიტომ რომ ეს ახლა რაზეც ჩვევლაპარაკობთ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ადამიანების ხა მე სადაც არ მივდივარ, ყველა ადამიანი ლაპარაკობს ამაზე, რომ ჩვენ გვეუბნება, რომ წადით. ანუ ეს არის ყველაზე პრინციპში ყველაზე ახლოს მივიდა ამ მრჩეველთან, ყველაზე მეტად განიცადა ეს ამბავი. თუ რამე გაქვს დასამატებელი, რასაც გიგიმ უბრალოდ აი რატო გადაწყვიტა ივანიშვილმა? თუ ამაზე გაქვს დასამატებელი, დაამატე და მე დავსვავ კითხვას. გიგის ასე ვთქვათ შეჯამებაზე. მე არ მჯერა რომ მხოლოდ ანუ ჩვენ შეგვიძლია რაღაცაზე შევთანხმდეთ ჩვენი ერთიანობით ივანიშვილს დავამარცხებთ და ეგ იქნება საკმარისი, არ მგონია რომ ეგ საკმარისი იყოს ადამიანებისთვის, იმისათვის რომ ისინი მოვიდნენ არჩევნებზე და ივანიშვილი დაამარცხონ და მარტო იმის თქმა რომ პროპორციული არჩევნები ყველაფერს დაალაგებს, იმიტომ რომ უფრო სამართლიანად იქნება პოლიტიკური პარტიები წარმოქმნილი საკანონმდებლო ორგანოში, არც ეგ არ მგონია რომ მხოლოდ ეგ იყოს გამარჯვებული. პროპორციული არჩევნების აზრი არის ის, რომ იქნება სამართლიანი თამაშის წესები მეტნაკლებად და ხელისუფლების განწყობა იქნება უფრო ზუსტად წარმოქმნილი საქართველოს პარლამენტში, საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ ეგ სულაც არ ნიშნავს, რომ ამის შემდეგ ჩვენ კარგად დავიწყებთ ცხოვრებას. საერთოდ არც იმას არ ნიშნავს, რომ ამის შემდეგ სისტემა დაინგრევა. მე ზუსტად მაქვს გაცნობიერებული ეს სისტემა რანაირი მონსტრი. აქ მარტო იმაზე კი არის საუბარი, მართლა რაღაც კონკრეტული ადამიანების ეშინათ, მართლა რაღაცა სააკაშვილის იმაზე კი არის ლაპარაკი. ეს არის ჩვეულებრივი მონსტრი. მოირგებს სააკაშვილისაც, მოირგო ბიძინა ივანიშვილი და ნებისმიერს მოირგებს და აფეთქებული სისტემა, რომელიც სააკაშვილიდან ეგრე მუშაობს. მოირგებს და მოინელებს ხალხი და მე გამოიწვლის და ახალს მოისმენს. და ეხა მონსტრია, რომელიც თვითონ დამოუკიდებლად ცხოვრობს. ისო გასაგებია, რომ პროპორციული არჩევნების შედეგად თუ კოალიციური მთავრობა იქნება, მეტი checks and balances იქნება ეგრეთ წოდებული და უფრო რთული იქნება ამ სისტემისთვის, რომ ახალ რეალობას მოერგოს. მაგრამ მგონია, რომ ისეთი მონსტრია, რომ საფრთხე მგონია ჩვენ სერიოზულად. მე არ დავ ჩვენ მე ვარ რამდენიმე დავამატებდი. თქვენ ხო ლაპარაკობთ იმაზე, რომ აი ჩვენ შეგვიძლია ლაპარაკი უკვე რაღაცა თემებზე კომუნიკაციის უნარებში. არა, ამიტომ მე უნდა როგორც ამომრჩეველს უნდა მქონდეს განცდა, რომ თქვენ შეგიძლიათ მოლაპარაკებები ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორც არის თუნდაც აი ეს სისტემის შესვლა. ანუ ამის ნიშნებიც უნდა აჩვენოთ, რომ რაღაცა გზავნილი ამომრჩევლისთვის, რომ პროპორციული არჩევნები ჩატარდება და მე იქ დავждები და იქ დავილაპარაკებ, თორსა შეიძლება ეხლა დავждებ ამაზე რაღაცა მონიშნოთ. ხო, ამიტომ დავიწყე საუბარი და ამიტომ ლაპარაკობ ის კი რომ არ ლაპარაკობ, ეხლა ლაპარაკობ, მაგრამ როგორ არა და მე რაღაც რაციონალურ ფორმას მივცემ. სხვა ხედვები არსებობს და ვცდილობ რომ რაღაცნაირად რაღაცაზე შევჯერდეთ, მაგრამ გასაგები რომ იყოს ამ ქვეყანაში მთავარი პრობლემა
ადამიანების არის რომ ნიჰილიზმში არიან, უიმედობაში არიან და მათ შორის ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რის გამოც ისინი არ მოდიან არჩევნებზე და არჩევნებს საერთოდ არ იღებენ მონაწილეობას და ამ ნიჰილიზმის საფუძველს იძლევა ეს არსებული სისტემა, მათ შორის პოლიტიკური სისტემაც, იმიტომ რომ მათ დაკარგეს წენება პოლიტიკური ცვლილებებითაც კი შეიძლება რამე რადიკალურად შეიცვალოს და წეგან მაგის თქვა მე ვარ 44 წლის და 3 შვილი მყავს და მე მინდა რომ ამ ქვეყანაში დავჩევიცხრო და მათ შორის მართლა მინდა გულწრფელად ჩემი შვილი აქ დარჩენ და აქ არ მინდა რომ გაიქცენ რა, მაგრამ თუ ჩვენ ესე გავაგრძელებთ ცხოვრებას როგორც ეხლა ვცხოვრობთ ამ წესრიგით აწესრიგით ეხლა ვცხოვრობთ ამ ქვეყანაში ხა ადამიანები გაიქცევიან მე როგორც არ უნდა მინდოდეს ჩემი შვილები ამ ქვეყანაში იცხოვრონ ჩემი შვილები დამოკიდებელი ადამიანები იქნებიან და ამ ქვეყანაში პერსპექტივა თუ იქნება გაიქცევიან და გარბიან ამ ქვეყანა ხალხი ამ ქვეყნის მოსახლეობა იმიტომ კი არ მცირდება წლიდან წლამდე რომ შობადობა გვაქვს ნაკლებად შობადობა ყოველთვის აღემატება სიკვდილიანობას ამ ქვეყანაში წლების განმავლობაში მაგრამ ხალხი გარბის იმიტომ რომ გიჟები ხო არ არიან ანუ დაიბადე გაიზარდე როგორც კი აზზე მოხედე გაიხედე გამოიხედე პერსპექტივა არ არის ხო და ამიტომ მე რაც მინდა რომ დავანახოთ ადამიანებს ამორჩევს რომელიც უნდა მოვიდეთ და მხარი დაუჭირონ ივანიშვილის წასვლას არის რომ მათ დაინახონ გამოსავალი ამ შექმნილ მდგომარეობიდან და სინამდვილეში გამოსავალი არსებობს ანუ არ არის მართლა ეს რასაც ივანიშვილი რომ გაიქეცით ქვეყნიდან ამ ქვეყანას შეუძლია რომ სწრაფად სწორი ნაბიჯების გადის შემთხვევაში 10 წელიწადში იქცეს ნორმალურ ქვეყანას საიდანაც ადამიანები აღარ გაიქცევიან ამიტომ ამის გზის შეთავაზება არის ერთი არის თავარი არის ის რომ ანუ საბოლოო ჯამში თავისუფალი საზოგადოება უნდა ვაშენოთ წამალი არის ეგ მეტი თავისუფალ მართლა გიჟები ტყული კი არ გაგეგმო თავისუფალი საზოგადოება არის რომელიც იძლევა კეთილდღეობას ანუ ამას ახსნი ეკონომიკურათაც და შეიძლება აჩვენო ემპირიოთა სხვა ქვეყნების მაგალითზე და საბოლოო ჯამში ეს თავისუფლება გულისხმობს იმას რომ ადამიანს უნდა ქონდეს საკუთრება და ეს საკუთრება უნდა იყოს დაცული სანამ ჩვენ გვაქვს ესეთი სისტემა მართლმსაჯულების საკუთრება არ არის დაცული და თავისუფლება არ არის დაცული და ამიტომ გვაქვს ეს პრობლემები ცუდი მორალით არასწორი მორალით ცხოვრობთ და ჩვენ რაც გვინდა არის ის რომ ეს სისტემა დავშალოთ და გავხადოთ მართლა ეს სისტემა ადამიანის თავისუფლების საკუთრების დამცავი და ეს ამაზე უნდა შევთანხმდეთ რომ ესეთი სისტემა გვინდა ჩვენ ყველას რომ ესეთი იყოს სამართლიანი ცხოვრების წესი და არა მხოლოდ არჩევნების წესი და მეორე ადამიანებს მართლა მივცეთ საკუთრება ვისაც ეკუთვნის რომ მათ წინაპრებს წაართვეს დავიბრუნოთ ის რაც ჩვენი იყო და ესე გავაგზავნოთ მე ცხოვრება და მე ვიკამათოთ იმაზე სიტყვაზე როგორ მოვაწყოთ თვითმმართველობა თქო ეხლა მაგაზე ლაპარაკს აზრი არ აქვს ვერანაირ თვითმმართველობა ჩვენ ეხლა ვერ მოვაწყოთ სადაც ადამიანებს საკუთრება არ გააჩნიათ ისინი არიან ბიუჯეტის დაფინანსება და შემჯდარი აქედან და ვერანაირ თვითმმართველობას სინამდვილეში ისინი არიან ჩვეულებრივი რაღაცა ცენტრალური ხელისუფლების გაგრძელება და არანაირ თვითმმართველობა არ არის ანუ ბევრ რაღაცაში შეიძლება მე ვიკამათოთ მაგრამ ფუნდამენტურ რაღაცაზე ეხლავე გვინდა შევთანხმდეთ რომ ეს არის გამოსავალი ეს არის ივანიშვილის გაშვება ხელისუფლებიდან მაგრამ მათ შორის ეს არ მხოლოდ გაშვება არამედ ეს არის გამოსავალი როგორ ვიწყებ შემდეგ ახალ ცხოვრებას რომ მართლა გავაჩვენოთ ამ ქვეყანაში საარსებო გარემო ეს არ არის და აი ეს ივანიშვილის იმასთანაც რომ ხალხის გერმანიაში ჩვენ რეალურ რაღაც მოლდოვიზაციის პრობლემის წინაშე ვდგავართ. აი მოლდოვა რაღაც დაიცალა როგორც ინტელექტუალური რესურსისგან ისე მუშახი. ყოველ შემთხვევაში მათ ჰქონდათ ამის წინაპირობა ის რომ პასპორტები ჰქონდათ, ხო? სხვა ის ჰქონდა. არა, მაგრამ ჩვენ ანუ ჩვენ იგივე ბედი გველის, მაგრამ უფრო ხო. იმიტომ რომ ისინი უკეთეს პირობებში იყო, ევროკავშირის პასპორტი ჰქონდათ და ანუ უკეთესად გააჩერებს ამ ჩვეულებრივ ამ მიგრაცია არსებობს დაბალი მუშების ქვეყნებიდან მაღალი მუშების ქვეყნებიდან მაგას ვერ გააჩერებს ევროპა. ვითომაც 21 საუკუნეში ეგ არის შეუძლებელი. ნებისმიერი ხელისუფალი ამ დროს ეუბნება, როდესაც ეს საფრთხე არის ქვეყანაში და ეს მოცემულობა არის, ეუბნება, რომ იცი რა მე შევქმნი ხა ისეთ გარემოს, რომ თქვენ არათუ უნდა წახვიდეთ, არამედ უკან უნდა დაბრუნდეთ. სააკაშვილის ცნობილი გამოსვლების გვახსოვს, ხო? მუდმივად იძახოდა, რომ აი ყველანი უკან უნდა ჩამოვიდეს და ეს ქვეყანა ერთად უნდა შევქმნათ და უცებ გამოდის ადამიანი. ანუ ის გამოსვლა რა იყო, მისი ბოლო გამოსვლა. აი აბსოლუტურად ხო, ნუ აი ოპოზიცია ცუდია, გვებრძვიან, მაგრამ აი მე ვარ კარგი ტიპი, რომელიც რაღაცას გაგიკეთებ და ესეც არ თქვა რომ აი ვერაფერს ვერ გაგიკეთებ და ერთადერთი რაც შემიძლია გაგიკეთო აი ხა დასაქმების სააგენტოს შექმნი, რომელიც დაგეხმარება რომ გერმანიაში ხო ანუ ეს ცალკე ანუ ამას მურიგი ტყუილი გადმოაგდა რომელსაც ვიღაცები ჭამდნენ ალბათ ეს რა არის აი ამ ქვეყანას საერთოდ არ აინტერესებს თუ რა დაცინვა საკუთარი მოსახლეობის თუ რა არის აი პირობასაც რო აღარ იძლევა ადრე პირობას მაინც იძლეოდა ხოლმე რომ აი 4 წელიწადში პირობის გაცემას რა აზრი აქვს ხა ანუ ჩვეულებრივი არის შინაარსი არის აი როგორ შეიძლება იმ ტყუილის მერე პირობის გაცემა საერთოდ მე ვიღაც წარმომიდგენია ივანიშვილი დადის და რამეს პირდება აი ხა იმ ხელა ტყუილის შემდეგ რა აზრი აქვს რა იმეს დაპირება რა ტაქტიკა აქვს თავის ამომრჩეველთან ურთიერთობა ერთადერთი არგუმენტი დარჩა ფული
ძალადობრივი სისტემა და დაშინება იმისი, რომ აი მოვლენ და დაგვახატავენ ახლა რქებს, სისხლებს, ეშვებს, როგორც მეორე ტურში ქნეს და აი დაახლოებით იგივე ტაქტიკით. ეს არ არის თვითკმარი ივანიშვილის და ქართული ოცნების პრობლემა ხო სხვა რამე. ერთი წლის წინ ხო ეუბნებოდა რომ ერთი წელი მაცადეთ ხალხო და ყველაფერს მოგიგვარებთ. ხო ეუბნებოდა აი გამოვიდა მისი ბოლო გამოსვლა იყო რომ ვერაფერს ვერ მოგიგვარებთ. ერთადერთი შემიძლია რაღაცა აი ქუთაისის აეროპორტში მიგიყვანოთ და წახვიდეთ სამუშაო. როდესაც იძახდა რომ ესე შევა გამორთე რუსთაველი და ყველაფერი იქნება კარგად. აი ეს ედო თავში ეგონა რომ გამორთავდა და იქნებოდა ყველაფერი კარგად, გამორთო და აღმოჩნდა რომ არ არის ყველაფერი კარგად. და ეხლა რასაც ეს ხა ისე ვიმეორებ, ეხლა ეგ ახალი ამბავია, ჯერ ეს ერთი შინაარსობრივად როგორი ფორმითაც მოყვა, აბსოლუტურად მიუღებელი და სისულელე იყო, შინაარსობრივადაც მოიტყვა. გერმანიასთან ჩვენ სამუშაო კოტებზე შეიძლება და ეგ ბაქრაძეს იმას საარჩევნებაში უბრალოდ აქ საუბარი სხვა, იქ არ ეხება თუნდაც აი მშენებლობაზე მუშას, ეს არ ეხება. იქ ეხება სპეციფიურ პროფესიებს, რომელიც შეიძლება საქართველოში სულ 5 კაცი აკმაყოფილებდეს. ამიტომ ესე მასიური წადი საბუთებს გაიკეთებს და წადი ეგ არის რომ არალეგალებად უშვებ ხალხს. არალეგალებად უშვებ ფაქტობრივად. ეს პრაქტიკულად ივანიშვილის განცხადება ნორმალურად რო ხო დაждდა და შინაარსი იქიდან გამომდინარეობს ერთადერთი რომ ქვეყნის მართველმა მოუწოდა თავისი მოსახლეობის ნაწილს მომე რაღაც საბუთებს გაგიკეთებ და მოგეხმარები რომ აქედან წახვიდე არალეგალად. იმიტომ რომ იმ ხალხზე ვიზეც ის საუბრობდა, ვისაც ის მიმართავდა. დასაქმების ლეგალური შანსი იქ დღეს გერმანიაში არ აქვს. ტყუილია ეგ. და ივანიშვილი შეპირდა დაახლოებით რომ ეს ხო საბჭოთა კაცია. ბავშვობაში მახსოვს აბასტუმანში მთელი ჩვენი ბავშვების მშობლები, მამები გაიკრიფებოდნენ ცელინაზე ხოლმე და მიდიოდნენ, არც ვიცი სად იყო ცელინა. იმაში იყო მე მგონი, ხო? ყაზახეთში ხო? მიდიოდნენ ცელინაზე. აი ეს აქ ეხა წარმოადგენდა უიმე ნახა რაღაცა შეიძლება გერმანიაში ესეთი მუშახელის დეფიციტი კი არა, პირიქით პროფიცი ჭირდებათ მუშახელი და მოდი ცელინასავით გაუშვათ ეხა ეს ხალხი. აი ესე მარტივად ფიქრობს ეს ადამიანი და მარტივად წყვეტს და მარტივად ჩათვალა რომ ეს კარგი მესიჯი იყო ჩათვალა რომ კარგი მესიჯი იყო ზავიც მე რა ჩათვალა ვერ გეტყვით მაგრამ ფაქტია რომ ტყუილია ფაქტია რომ შეურაცხყოფელია ფაქტია რომ არაფერი მაკედან არ გამოვა მაგრამ მაინც ამბობს ხო ესე იგი უთქმელობას თმაჯობი ალბათ არა ეგ არ მაგას მნიშვნელობა არ აქვს სინამდვილეში ამ შემთხვევაში ივანიშვილი ხა ეგეთ ტყუილებს იტყვის და უფრო მასშტაბურ რაღაცებს მოიტყუება სინამდვილეში ამ ქვეყანას არანაირი ეკონომიკური სწრაფი განვითარების პერსპექტივა არ აქვს შანსი არ არის უბრალოდ როდესაც ხელისუფლება ყავს რომელსაც გადააგდო ყველა და ყველაფერი ამ შეუძლებელია ასეთი მასშტაბური ტყუილის შემდეგ შეუძლებელია ვინმე ცხადია მაგრამ ვინმე ანუ ისედაც აქამდეც ხო ამ ივანიშვილის ხელისუფლებას არასოდეს არ ქონია გასაგები ეკონომიკური პოლიტიკა, ანუ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, სინამდვილეში მართავდა ქვეყანას, იმის გამო თვითონ არ აქვს არანაირი წარმოდგენა მართლა, ანუ რაღაც ვიჟნი, ხედვა, რომ აი ეს ქვეყანა 5 წელიწადში აქ იქნება, 10 წელიწადში აქ იქნება, ეს ადამიანი ამ ქვეყანას მართავს, იმით რომ უყურებს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, აბა კარგს ამბობენ ჩვენზე თუ ცუდს ამბობენ. მაგალითად უყურებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი, რას ამბობს საქართველოში ეროვნული ბანკის მიერ გატარებულ მონეტარულ პოლიტიკაზე. მოწონს თუ არ მოწონს და რა რეკომენდაციები აქვს. უყურებს ევროკავშირი რას იძახის ევროკომისია საქართველოზე ამ რაღაც ევროკავშირთან დაახლოების გზაზე, ვიღებთ თუ არა სხვადასხვა რეგულაციებს და ბევრს ვიღებთ თუ ცოტას ვიღებთ თუ ასე შემდეგ. რაც არის სინამდვილეში იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომელსაც უყურებენ იმათი სხვადასხვა ისინი ჩვენი გიჟებიან საკუთარი დღის წესრიგი და უამრავი მავნებლობა გვეტენება მაგათ გამო. მაგრამ ამას იმის გამო რომ სხვა შეფასების კრიტერიუმი არ აქვს თვითონ არის ის საითმის ეს ქვეყანა უყურებს იმათ ისინი როგორ გვაფასებენ. ამის გამო ვართ იმ ქაოსში რა ქაოსშიც ვართ ეხა ამ წუთში. ხო, თვითონ ერთადერთი რაც აინტერესებს არის ცხადია პირადი უსაფრთხოება და მეტი რაღაცა ვიჟენი რო ეხა ანუ ივანიშვილის გადმოსახედიდან მისი ცხოვრებიდან რო გადმოხედო საქართველოს არანაირ მნიშვნელობა არ აქვს საქართველოში ერთსულზე მთლიანი შიდა პროდუქტი $4,000 იქნება ეხა როგორც ვთქვათ თუ $14,000 იქნება რომ მისთვის ამით არაფერი არ იცვლება ის როგორც ცხოვრობს ისე გააგზავნა 14 კი არა 24-იც რო იყოს მისთვის მაინც არაფერი არ შეიცვლება ანუ მისი გადმოსახედიდან ეს არაფერი არ არის ხო ამიტომ ვარ ჩვენ ეხა გაჩერებულები და ეხა მithumeles ამ გადაგდების შემდეგ მოლოდინი რო ვიღაცა ხო ეგ კიდე საკეთე მაგრამ მოლოდინი რო ვიღაცა სერიოზული ფულიანი ხალხი ამ ქვეყანაში ფულს ჩადებს როცა ყავს ეგეთი ხელისუფლება რომელიც არის გადამგდები და რომლის ხელშიც არის ყველანაირი ბერკეტები ანუ მთელი საკუთრება მის ხელში არის ყველა რეგულაციები მის ხელში არის რასაც უნდა იმას აკეთებს ანუ შანსი არ აქვს ეხა ამ წუთში ამ ქვეყანას რაიმე ეკონომიკური განვითარების არანაირი პერსპექტივა არ აქვს ამიტომ ვიძახი რომ რაზე უნდა გამოვიდნენ ეხა ოცნება გინდა ივანიშვილი გამოდეს გინდა გახარგინე ნებისმიერ და რა დაპირება უნდა გაცენ რომ ეკონომიკაში რა რეფორმას გაატარებენ და ვინ დაიჯერებს ამას ამიტომ მარტივი პრიმიტიული ტყუილებით ცდილობს რომ ფონს გავიდეს და საბოლოო ჯამში ხო ანუ ეგ იქნება რა ფული იქნება
თოფიანი ხალხი იქნება და ტყუილები იქნება, რითიც ეცდება რომ ფონს გავიდეს საბოლოო ჯამში. სხვა არაფერი აღარ დარჩა ტყუილის ისეთია, რომელიც აი რაღაც ადამიანებს გულს ვერ იგებს. ხო ეხა არ ვიცი თვითონ ივანიშვილი რას თვლიდა, როცა ამბობდა რომ აი წადით და იქ იმუშავეთ და მე უკან ჩამოდით და მე ისევ წადით, მაგრამ ნუ ფაქტია რომ ამას გამოძახილი ქონდა ძალიან უარყოფითი საზოგადოებაში. ხო, რომ აი რაღაცა გვეუბნებიან რომ აი ყველა მრჩეველი რო ყავს ისინი ჭამენ ნებისმიერ საკითხს, რომელსაც ივანიშვილი როგორც ჭამენ ის რომ რაღაცა სუპერ კარტოფილის თესს დაგირიგებ ყველას, რომ ისე ჭამენ ამას ელიტარული კარტოფილის თესს. ამათ ერთი რამე გავუკეთეს რეალურად. გასაგებია რომ ხომ ამ მრჩეველი წყავს ქართულ ოცნებას ხა თავი არ უნდა მოვიტყოთ, მაგრამ ატროფია მოხდა ინტელექტუალური რესურსი. ხედავთ ქართული ოცნება ისეთ არასდროს არ გამოირჩეოდა ამ უკანასკნელით, მაგრამ ვინაიდან ყველაფერი აწყობილი იყო ტროლებზე და ბოტებზე, უბრალოდ კაციშვილი აღარ დარჩა ხმის ამომღები, ცოცხალი ადამიანი რა. ამიტომ ამ თვალსაზრისით სერიოზულ კრიზისში შევიდა, იმიტომ რომ მოდეს თქვათ Facebook-ი იქნება სოციალურ ეს სპარინგი, ეს რაღაც პროფესია ჩამოყალიბდა. ეს არის ადამიანების მუდმივი რაღაც ცხოვრების წესი და ამას შეჩევა უნდა, ამაში გაწვრთნა უნდა ადამიანების და თვითწვრთნა ესე თქვათ. ეს ყველაფერი გვერდზეა წასული, ეს ყველაფერი პრაქტიკულად მოშლილია. იმიტომ რომ ყველაფრის დაკავებული იყო აი ამ რაღაცა ვირტუალური არსებებით, რომლებიც ადამიანების ცოცხალი ადამიანების ჭამით იყვნენ დაკავებული რა. ეს ხო ვამპირიზმი იყო, ანუ შენი ენერგიით იკვებებოდნენ ისინი, შენ რო გიკმენდნენ, შენ რო დაღრმიდნენ, შენ რო შეგჭამდნენ, აი ამით იკვებებოდნენ. ეს იყო რაღაცა ვამპირი, რომელიც გასკდა. ეხლა სერიოზული ფუღურო წარმოეხונה ქართულ სიცარიელე, ქართულ ოცნებას. გასაგებია რომ მათ ეხლა კიდე ბევრი შეიძლება ალტერნატიული ისმი, იმიტომ ეხლა ფულზე არის დამოკიდებული, რაც ულევია, მაგრამ დროის გარდა არის კიდე დემორალიზაცია, რეალურად მხილებულია. მხილებული, ანუ პრაქტიკულად აი იმაში ოსტატ და მარგარიტაში ვოლანდი რო თეატრში წარმოდგენას რომ მართავს, ხო გახსოვს და ბოლო რა არის რომ ტანსაცმლით რაღაც ესეთი ძვირფასი ტანსაცმლით რომ იმოსება ყველა რა იქ თეატრი და უცბად რა ხდა ერთი მომენტია და ეს ტანსაცმელი ქრება და მთელი ის მოსკოვის ბომონდი გამოდის იმითი რა ქვია ტიტველი გარეთ. აი დაახლოებით იგივე მოხდა ვოლანდი კი გავს ეს ვოლანდს და ყველა პარამეტრი და აი დაახლოებით იგივე სიტუაცია მოხდა აქაც. უცბად რა ხდა ეს ტანსაცმელი ჩამოვარდა და ეს ჩვენი ძვირფასი პატიოსანი გვამები აღმოჩნდნენ ესე თქვათ ყინულზე შემდგარი სრიალებენ ტიტრები. კი ბატონო, უნდა დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა გიგი უგულავა, ზურა ჯაფარიძე იყვნენ ჩვენთან ერთად და ეხლა ჩაგვერთვება აკო მინაშვილი, გრიგოლ ვაშაძე უნდა ყოლოდა, მაგრამ სამწუხაროდ მან ვერ მოახერხა. აკო მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. აკო, როგორ შეაფასებდი ამ რაღაცა უპრეცედენტო ზეწოლას, რომელიც მომდინარეობს დღეს უშუალოდ ამერიკის მხრიდან, ხო, თითქმის დღე არ ჩავარდნილა, რომ არ ყოფილიყო მწვავე განცხადებები, ანუ რამდენად გაუძლებს ხელისუფლება ასეთ ინტენსიურ საერთაშორისო ზეწოლას ივანიშვილის ხელისუფლება? პირველ რიგში მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს. მე მინდა გავაგრძელო ბოლო თემით, რადგან ჩვენ წინასწარმოებთან ისაუბრე, რა განცხადება გააკეთა ივანიშვილმა, როდესაც ერთ-ერთი ტელეარხის ეთერში თქვა, რომ მისი გეგმა, მომავლის გეგმა იყო, რომ საქართველოს მოქალაქეებმა უნდა დატოვონ საქართველოს და სხვაგან წავიდნენ სამუშაოდ, ხო, ამ შემთხვევაში გერმანიას ასახელებდა. წინადვილეში ჩვენ ამ 7 წლის მანძილზე გარდა იმისა, რომ ივანიშვილი არის საერთაშორისო კლასის აფერისტი, გაზრდილი რუსულ ოლიგარქიულ გარემოში, მას აქვს რაღაცა გულწრფელობის ასე ვთქვათ გამოხდომები და ერთ-ერთი გამოხდომა ეს იყო, როდესაც მან თქვა ის, რასაც ფიქრობს, მას სურს, რომ საქართველოში არ ცხოვრობდნენ საქართველოს მოქალაქეები, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი წავიდეს ჩვენი ქვეყანა, რათა მერე უფრო მარტივი იყოს ქვეყნის მართვა და უფრო ადვილად შეეძლოს ხელისუფლების შენარჩუნება. ხო, მისი მენტალობიდან გამომდინარე, მისი ფილოსოფიიდან გამომდინარე, რაც უფრო ცოტა აქტიური ადამიანი ქვეყანაში, მით უფრო მარტივია ამ ადამიანის მოსყვიდა ფულით და შემდგომში ხელისუფლების გახანგრძლივება. ეს არის მისი გეგმა, ერთადერთი გეგმა, მანამდე მან თქვა, რომ ყველა პირობა შეასრულა, რაც ჰქონდა 7 წლის განმავლობაში, კიდე ერთი უწიფარი განცხადება, ამიტომ ეს არის მართლა სახიფათო ადამიანი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეებისათვის და კრიტიკულად აუცილებელია და მისი სახიფათო ადამიანი რომ არის და თავად ის რომ გახდა დესტაბილიზაციის წყარო, ეს უკვე ჩანს აშკარად იმ განცხადებებში, რომელსაც ჩვენ ვისმენთ, ხო? აი ეს ამ ზეწოლის მიმართ რამდენად რეზისტენტულია ის, რამდენად შეუძლია გაუძლოს ამ ზეწოლას, იმიტომ რომ თქვა განსხვავებით თქვენი ხელისუფლებისგან.
განსხვავებით თქვენი ხელისუფლებისგან, რომელსაც ჰქონდა ამბიცია, რომ საერთაშორისო მხარდაჭერა ჰქონოდა, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო მისთვის დასავლური მხარდაჭერა. ამ ივანიშვილისთვის არის ეს მხარდაჭერა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის მაინც რუსეთისკენ მიდის, თავისი მმართველობის სტილის მიდის რუსეთისკენ, მხოლოდ რუსეთის დახმარებაც საკმარისი იქნება მისთვის. კი, განსხვავება ამაშია ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ როცა ხელისუფლებაში ვიყავით, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ჩვენი პარტნიორების პოზიციები, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა კურსი დასავლური, გვინდოდა ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება და ყველა ამ წუხილზე გქონდა შესაბამისი რეაგირება. ბიძინას ეს წუხილები არა აქვს, მაგრამ არის ერთი ყველა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების პირობებში ერთი მთავარი კანონზომიერება. ხელისუფლებამ რო იარსებოს, მას ჭირდება რაღაცა საყრდენები რა. ერთი საყრდენი, სწორედ ეს არის საერთაშორისო მხარდაჭერა, გადამწყვეტი არ აქვს საქართველოს მოქალაქეების ნება და საქართველოს მოქალაქეების დამოკიდებულება და თქვენ ხედავთ რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით ძალიან მკაცრი გახდა ჩვენი მოქალაქეების დამოკიდებულება მის მიმართ ეს გამოიხატება ყველაფერში და რამოდენიმე თვის განმავლობაში ერთ-ერთი მთავარი საყრდენი რომელიც შეიძლება ყოფილიყო ივანიშვილის და დიდი ხნის განმავლობაში ამაზე საუბრობდა ეს იყო საერთაშორისო მხარდაჭერა თუმცა ვხედავთ რა განცხადებები კეთდება ყველა მხრიდან ხო სრული იზოლირების პირობებშია დღეს ივანიშვილი მათ შორის თქვენ გახსოვთ აი თუ მაგალითად წლების წინ IPP განცხადებას გააკეთებდა მისი თანაგუნდელები და მისი გავლენის ქვეშ ყოფილი ადამიანები საუბრობდნენ რომ IPP აი ხა მემარჯვენე პარტია რომლის წევრიც ასე ვთქვათ ნაციონალურ მოძრაობაა დღეს აღმოჩნდა რომ არა მარტო IPP არამედ სოციალისტებიც ან მემარცხენე საერთაშორისო ევროპული პარტიაც ძალიან კრიტიკული გახდა ივანიშვილის პარტიის მიმართ იმ პარტიის რომელიც წევრიც არის ფოტოშოპის ქართული ოცნება სოციალისტების წევრია ასევე ლიბერალური პარტია ALDE ხო ასევე ძალიან მკაცრი განცხადებები ჩვენი ევროპელი პარტნიორების ყველა დონეზე და როცა ჩვენ ვლაპარაკობთ აი მშვიდობიან ტრანზიციაზე ხელისუფლების მე შეგახსენებთ რომ მაგალითად სტოლტენბერგს აქვს ნათქვამი რომ საქართველოს ტრანზიცია უნდა მოხდეს ხელისუფლების ასევე მერკელს აქვს მსგავსი ასე ვთქვათ რამოდენიმე თვის წინ მას მსგავსი განცხადება გააკეთა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი განცხადება გვახსოვს 2012 წელს ტრანზიციაზე იმიტომ რომ კი ჩვენ გვახსოვს რომ სილერკნიტორმა გააკეთა სახელმწიფო შემდეგ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია დემოკრატიისთვის და შესაბამისად ყოველთვის ხდება ამაზე აქცენტის გაკეთება. აქ იცი რა მინდა კითხო, მიუხედავად ყველაფრისა. მიუხედავად ძალიან ბევრი რამე გამოკრისტალდა ამ ხნის ამ განსაკუთრებით ბოლო 1 წლის განმავლობაში. ხელისუფლება მაინც ჯიუტად ამბობს, რომ აი ეს პროდასავლურია და ამ კურსს არ გადაუხევს, მაშინ როდესაც უკვე Facebook-მა ოფიციალურად დაადასტურა, რომ ხელისუფლების მიერ მართული გვერდები იყო ანტიდასავლური და განსაკუთრებით ანტიამერიკული. აი ეს პარადოქსი რაშია? ანუ აქ პარადოქს ხედავ რამეში თუ აი რაღაც ჩვეულებრივი კანონზომიერი რამ იყო თუნდაც იმიტომ რომ დასავლეთის ზეწოლა რო დაიწყებოდა მომზადებული ყოლოდა ასე ვთქვათ ამორჩეველი თუ მოსახლეობა რომ აი ეს ანუ დიდი არაფერი არ ხდება ისაც არ გვჭირდება დასავლეთი ისაც ცუდია დასავლეთი და ამერიკა ერთი რაღაცა არის ხა ივანიშვილმა და მისმა გავლენის ქვეშ ყოფმა ადამიანებმა ძალიან კარგად იციან საქართველოს მოქალაქეების დამოკიდებულება და ძალიან მტკიცე პოზიცია საცურს საქართველოს მოქალაქეებმა დაინახოს საქართველოს ხო ესა ევროატლანტიკური გარემო ანუ ის პირდაპირ ვერ იტყვის რომ ის არის რუსული გავლენის ქვეშ ეს იყო მისი ტაქტიკა თავიდანვე ხო როდესაც არჩევნებში მოდიოდა 2012 წელს ხა ისეთი გზავნილები ჰქონდა რომელიც მიუთითებდა პრორუსულ დამოკიდებულებაზე მისი მენტალობიდან გამომდინარე თუმცა იყო აქ სხვა ტიპის გზავნილები ცდილობდა გარკვეულწილად დაებნია მოქალაქეები იმ პერიოდში თუმცა დროთა განმავლობაში ეს კიდევ უფრო გამტკიცდა პრორუსული დამოკიდებულება მისთ ხა პირველ რიგში ამის მაგალითია როდესაც მან მხარი დაუჭირა სალომე ზურაბიშვილს ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს რომელიც დღეს არის დასვა მან საქართველოს მოქალაქეების ნებისაწინებლად პრეზიდენტად ხო ღიად პრორუსულ კანდიდატს რომელიც ამბობდა რომ საქართველოს დაიწყო ომი და მის მიერ გამოქვეყნებული ასე ვთქვათ წიგნები და ინფორმაცია დღეს გამოიყენება ჰააგაში იმისათვის რომ გაასამართლონ ქართველი სამხედროებები რომლებიც იცავდნენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ეს ცხადი მისი პრორუსული დამოკიდებულება ის ბოტები რომელიც ამოგდებულია ხო ამდენ Facebook გვერდზე რომელიც ანტიდასავლურ პოლიტიკას ატარებენ ეს კიდევ ერთი ანტიამერიკული ბუნებრივია, იმიტომ რომ მთავარი ასე ვთქვათ, მის დამოკიდებულებაში მთავარი მტერი სინამდვილეში სწორედ ამერიკა არის, იმიტომ რომ ის ჩამოყალიბდა როგორც პიროვნება რუსეთში, იმ ოლიგარქიულ სამყაროში, იქ გზნობს ისეთ სამყაროში გზნობს როგორც თევზი წყალში, ხო და ბუნებრივია მისთვის მიუღებელია ეს სამყარო. იმიტომ რომ აი თუ დააკვირდები 7 წლის განმავლობაში ერთხელაც არ უხსენებია პრეზიდენტ პუტინის
სახელი ნეგატიურ კონტექსტში. ეს უკვე ყველაფერს ხადად მიანიშნებს. ხო ის რაც ხდება გაფრინდაშულთა იქ გაფრინდაშულთან დაკავშირებით დღესაც მისი გუნდის წევრები იცავენ კუხიანიძეს, ვინმე კუხიანიძეს, რომელიც საკრებულოშია, ხო? დღესაც გაათმა ასე ვთქვით, გაშმაგებით იცავენ მას და ძალიან საინტერესო რომ ამ კაცი კუხიანიძე თქვა რომ ვიღაცამ ძალიან მაღალი პოზიციებიდან დაურეკა და ზევიდან მირეკავდნენ მეთანხმებოდა და ვინ იყო ალბათ იტყვის. ოღონ უკვე ცხადია ეხლა რომ ეს იყო ივანიშვილის ჯერ დაახლოებული ადამიანი იყო ყველა ინფორმაციას ამას ადასტურებდა მისი ნებართვით იყო ხო ეზარები გაკეთებული თუ უშუალოდ მან არ დაურეკა უბრალოდ აქ უკვე ცხადია მეორე ფაქტორიც პოზიტიური ფაქტორიც არის ის რომ საზოგადოება იმდენად გააქტიურებულია საქართველოს მოქალაქეები იმდენად გააქტიურებულები არიან იმდენად ძიმე არის ზეწოლა ივანიშვილზე რომ იგი იძულებულია უკან დაიხიოს და ამიტომ ყველა საყრდენი ეშლება საერთაშორისო პარტნიორი მათ შორის შიგნიდან ხდება ქართული ოცნების ჩამოშლა ახლა დღეს რაღაც ინგლისურ ენაზე ქონდა კობახიძეს დავა ტექსტების გამარტივასთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ რომ New York Times-მა რამოდენიმე საათის წინ გამოაქვეყნა ძალიან მნიშვნელოვანი სტატია რომელიც საუბრობს სახელმწიფო დეპარტამენტის ამ განცხადებას და კიდევ ერთხელ წავიკითხავ ამ ციტატას მე მაგ რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ჩარევა საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდში იქნება დარტყმა ქართული ოცნების მმართველი პარტიისთვის რომელსაც საქართველოს უმდიდრესი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი ხელმძღვანელობს პირდაპირ წერია ეს სტატია კიდევ დავასუსტებთ როიტერსის სტატია რომელიც New York Times-მა დაბეჭდა დიახ კი მე მინდა გითხრათ რომ პირველ რიგში აქ ეს მართლა კუთხეში მიწყვლეული ვირთხის პოზიცია არის, იმიტომ რომ არიციან რაკნან და თავით ეჯახებიან კედელს. მეორესწორად თითქოს აი ამ რაღაცა გაბლარვით, ამ გაბუნდოვანებით ცდილობენ რომ თავისიანები დაამშვიდონ და მათ შორის არ გამოურიცხავ ამ აფშლოშ კობახიძეს და იმ ამალას რომელიც ამერიკაში იყო გაშვებული და კატასტროფული შედეგი მიიღო, თითქოს ატყუებენ შეიძლება ივანიშვილსაც რომ აქ არაფერი ისეთი არ არის, მაგრამ მთავარი ეგ არის თავისიანები დაამშვიდება, იმიტომ რომ დღითი დღე ახალი წევრები გამოდიან ქართული ოცნების გუნდიდან, ხო და მათ შორის იყო აქ ესეთი იუმორისტული დამოკიდებულება, რომ ინგლისური ცოდნა ყველა ქართული ოცნების წევრი წამოდის. სიმბოლოში ეს არის, ვისაც ჰქონდა ურთიერთობა საერთაშორისო პარტნიორებთან, ყველა ეს ადამიანი ძალიან კაფიო წაიკითხა ეს გზავნილი. კი, მან ზუსტად შეაფასა რა როგორ უნდა დავინახოთ ეს განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტზე, როცა ესეთი მკაცრი განცხადება არის საჯაროდ ეს განსაკუთრებული შემთხვევაა. მე წარმომიდგენია შიგნით კულუარებში რა ტიპის მკაცრი კომუნიკაცია მიმდინარეობს დღეს ჩვენი პარტნიორი სახელმწიფო შეერთებული შტატების მხრიდან ქართული ოცნების მიმართ და არა მარტო შეერთებული ევროკავშირის განცხადებას გვახსოვს ჩვენ სასამართლოსთან დაკავშირებით, ამერიკელების განცხადებას გვახსოვს სასამართლოსთან დაკავშირებით პირდაპირ თქვეს, რომ კითხვის ნიშნები არსებობს მოსამართლეების მიუკერძოებასთან დაკავშირებით. ესეთი კატასტროფული განცხადება პირდაპირ ნიშანია იმისა, რომ მე თვითონ გადაწყვეტილება არის მიღებული, რომ ეს ამ ადამიანის და ამ გუნდის ქვეყნიაში დარჩენა ნიშნავს, რომ ქვეყანა კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩავა. ამიტომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან წინასწარმეტყველებაც ილაპარაკეს. ის ერთობა, რომელიც არის პოლიტიკური პარტიების, ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ერთად დავსხედით და ვსჯელობთ ქვეყნის მომავალზე და აქ გამოიკვეთა ერთი მნიშვნელოვანი რაღაც. ეხლა მთავარი საფიქრალი მართლა არ არის რომელიმე კონკრეტული ადამიანის თანამდებობა, არა, იმე სახით ასე ვთქვათ, პოზიციები შემდეგ ხელისუფლებაში. ჩვენ გვინდა ფუნდამენტური ცვლილებები, მათ შორის პირველ რიგში პროპორციული არჩევნები და რაღაცა კუთხით ივანიშვილი სახადი იყო, რომელიც მოვიხადეთ და რომელიც ახალ პერსპექტივას გახსნის, მისი სწრაფი მოშორება, ახლა მშვიდობიანი მოშორება, თუ ის ამის საშუალებას მოგცემს, სწრაფი პერსპექტივას გახსნის. შემდგომი განვითარებით უნდა შევთანხმდეთ ფუნდამენტურ საკითხებზე, მათ შორის სასამართლოზე ზოგადად რა მიმართულებით წავა სასამართლოს რეფორმა, საკუთრების უფლების დაცვა, პროკურატურა. ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას რაღაც ხედვები გვაქვს, მათ შორის პროკურატურის სამ ნაწილად დაყოფა, სასამართლოში უცხოელი მოსამართლეები, ლიბერალიზაცია კანონმდებლობის, მაგრამ ჯობია და უკეთესია, რომ ერთად ყველა ეს პარტია შევთანხმდეთ რა ფუნდამენტური პრინციპები იქნება, შევთანხმდეთ ამაზე და შემდეგ გავაგრძელოთ შემდგომი საქმიანობა და მე უკვე მართლა მოქალაქეები გადაწყვეტენ, ვინ რომელი პოლიტიკური პარტია იქნება ხელისუფლებაში. ძალიან მაღალი ალბათობით და ყველა შემთხვევაში, პროპორციული არჩევნების შემთხვევაში იქნება კოალიციური მთავრობა. ეს ნიშნავს იმას, რომ იქნება ანგარიშვალდებული მთავრობა, ვინმე მოიპარავს ფულს, აგებს პასუხს, ვინმე არ შეასრულებს პირობას, მოქალაქეები მას გადაირჩევენ. დაარღვევს რაღაცა პრინციპს, ამაზე იქნება პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ეს იქნება საშუალება იმისა, რომ მოქალაქეებს ექნებათ უფრო ეფექტური მექანიზმი ხელისუფლების კონტროლის. და აქ მე არ მინდა სულ აი პროპორციულ არჩევნებზე ამდენი ხანი ლაპარაკი და რაღაც სისტემებზე და ასე შემდეგ. თავარი საფიქრალი ხო რა არის, რომ ადამიანები არ წავიდნენ ამ ქვეყნიდან
ჩვენმა შვილებმა ამიტომ გამოვყავი ეს თემა ამ წლის შეფასებისას ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ყველაზე მნიშვნელოვანი და სხვათა შორის მე მინდა ვთქვა რომ ჩვენ გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმარი რომელიც ახალბედაა ამ სატელევიზიო სივრცეში ეს არის ადამიანი პროფესორი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი რომელიც ახლახანს ჩამოვიდა საქართველოში მასე მისი მეგობრები ზოგი ჩამოსულია რომელიც აკადემიურ საქმიანობას ეწეოდა რომელიც ან ეხლა ჩამოდის და მათ გააცნობიერეს რა საფრთხის წინაშე დგანან თქვენს რომ ან ჩვენ უნდა დავრჩეთ აქ ან ივანიშვილი იმიტომ რომ ჩვენი თანაარსებობა უკვე წარმოუდგენელია მან ისეთი პირობები შექმნა რომ ამ ახალგაზრდებისთვის რომლებიც მათ ისწავლეს დასავლეთში და რომელმაც უნდათ საქართველოში ჩამოსვლა და თავის ქვეყანაში ცხოვრება ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა და აი ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი უარყოფითი განსაზღვრელი მათი დამოკიდებულების პრინციპში ამ ხელისუფლების მიმართ არის სწორედ ეს მესიჯი რომ ივანიშვილი მოუწოდებს რომ აი უკან წადით და ეხა იქ იშოვეთ სამსახური და ძალიან საინტერესო რამე თქვა ამ ადამიანს რომ ყველგან ვიმეორებ რომ 2012 წელს ქუთაისის აეროპორტი იყო იმედის სიმბოლო რომ აქედან დაუკავშირდებით ევროპას აქედან ამ აეროპორტის გავლით ჩამოვლენ უცხოელი ტურისტები და ამ ქვეყანა ყველანაირად აყვავდება ხო ეკონომიკურად მას ჩვენს შორის გვექნება საშუალება რომ ადვილად ვიაროთ ევროპაში და დღეს 2019 წელს ქუთაისის აეროპორტი არის უიმედობის სიმბოლო როგორც ქვეყანა გაქცევის სიმბოლო აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპში ხო იმიტომ რომ ესეც არ დამალა, ეს გულწრფელობისას გამოქვევა იყო ივანიშვილის მხრიდან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, შოც იძახის რომ საქართველო არის პატარა სოფელია, ხო? ნუ ეხა აქ ყველაფერი ნათელი, მას არ უნდა რომ ქვეყანაში ცხოვრობდნენ განათლებული, აქტიური ადამიანები. არ უნდა რომ აქ იყოს პერსპექტივა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მის ხელისუფლებას უდგას სერიოზული რისკი, ხო? იმიტომ რომ აქტიური, განათლებული, პერსპექტიული ადამიანები არიან იბრძვიან თავისუფლებისათვის. და ამიტომ სურს, ამიტომ არის მისი მოწოდება, რომ წადით ქვეყნიდან. ბუნებრივია პასუხიც ძალიან მკაცრი არის საქართველოს მოქალაქეების მხრიდან. აქ თქვენ წინასწარმეტყველთან საუბრობდით, რომ აი რა ჯარი ყავს, პოლიცია ყავს, ასე შემდეგ ხელისუფლებას დათმობს თუ არა. ნუ ეს როგორი რაღაცა იყო 2012 წლამდე ჩვენ სხვა ხელისუფლება ვიყავით და ბუნებრივია ჩვენი დამოკიდებულება იყო ხალხის არჩევანის შედეგად თუ წავაგებდეთ კიდეც ჩვენ დავთმეთ ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს იყო მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი წინ მაშინ ვფიქრობდით დემოკრატიისკენ. სამწუხაროდ უარესი გამოვიდა, მაგრამ მაშინაც იყო ლაპარაკი იმაზე, რომ აი ჯარი ჩვენს მხარეს იყო, პოლიცია და ასე შემდეგ, მაგრამ ნახეთ, თუ არ არსებობს საზოგადოებრივი მხარდაჭერა, თუ მოქალაქეები ხელისუფლებას არ ხელისუფლების პოზიციას არ ეზიარებენ, ვერავითარი, ასე ვთქვათ, პატარა ჯგუფების აქტიურობა ვერ შეუნარჩუნებს მათ ხელისუფლებას. ეს არის ცხადზე ცხად, გააყალბებს არჩევნებს. ძალიან დიდ სამოქალაქო ტალღას მიიღებს, რომელიც გარეთ ქუჩაში და იქნება არაძალადობრივი და ძალიან რადიკალური. ამიტომ ის ეხა უნდა დაუფიქრდეს რა ნაბიჯებს გადადგავს. რაც უფრო აგრესიული გახდება, რაც უფრო ძალმობრეობით მიმართულებით წავა, მით უფრო მაღალი იქნება მის მიმართ დაკისრებული პასუხისმგებლობა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მისი არჩევანია, მას ხელისუფლება ყოველ შემთხვევაში აქვს დაკარგული. ეს ამას ყველა ხედავს უკვე ნებისმიერი ადამიანი ხედავს. ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ორი უარესი გზის შორის უნდა არჩევანის გაკეთება და რა ქნას ისიც ბოლომდე არ იცის, არ არის ამაზე ჩამოყალიბებული და პანიკური დამოკიდებულება. ეხლა კობახიძეს დღევანდელი განცხადებები და არა მარტო კობახიძეს, ხო? აი რაღაც გაუკვეველი ადამიანები რო ყავთ პარლამენტში. და მინისტრების განცხადებები. ვინ რასლავ, ერთადერთი უნარები ჰქონდათ, რომ აი რაღაც ჩამოყალიბებული მესიჯ ბოქსებს აკეთებდნენ, რაღაც ჩეთებში ავრცელებდნენ, სწრაფად რეაგირებდნენ. აი ამ ბოტებთან დაკავშირებულ თემაზე 12-15 საათი პასუხი ვერ გასცეს და მერე რა პასუხების გასცეს, ის საერთოდ სასაცილო გახდა, ხო? ნუ საფაგერ დღეს ინტერაქტივი. ესე იგი მე ყველას მოუწოდებ, რომ თუ ესე იგი ჩვენი გადაცემაც იცოდენ და იცოდნენ რა ხდება ჩვენს გადაცემაში, ამ გადაცემასაც უყურონ და იცოდნენ რა ხდება იმედზე, ჩვენ ყოველთვის ვაწვდით მათ ინფორმაციას, იმიტომ რომ იმედის ინტერაქტივი არის ესეთი თემა, რომელზედაც ჩვენ ყოველ სამშაბათს ვსაუბრობთ და დღეს იმედის ინტერაქტივი იყო ასეთი, რომ fake news-ებს იყენებს ხელისუფლება თუ ოპოზიცია და რასაკვირველია, ოპოზიცია 99% ასე პასუხობდა ამ ინტერაქტივს. მოკლედ, ეს ხელისუფლება ეხლა პრინციპში საკმაოდ რთულ სიტუაციაში იმ თვალსაზრისით, რომ გამოაკლდა არმია
ქიმერების არმია გამოაყდა ფაქტობრივად რაღაცა არარსებული ილუზორული ჯარისკაცების არმია გამოაყდა დარჩა პრინციპში იმედის და კიდე რასაკვირველია სხვა მედიების ამარა თლათ ესეთი სუსტიც არ არის როგორც ჩვენ გვინდა მაგრამ დასუსტდა ხო აი დღეს მას აი რა რესურსი დარჩა იმისათვის რომ არათუ არ დაკარგოს მისი ამომრჩეველი არამედ რაღაც სხვა მრჩეველიც და რაღაც დაარწმუნოს რომ მაინც ის არის ის ძალა რომელიც ქვეყნის სათავეში იყო რამე რესურსი დარჩა და თუ დარჩა რაზია ეს გარდა ივანიშვილის ფულისა იმიტომ რომ სინამდვილეში არავითარი რესურსი არ დარჩა ეხლა ჩვენ ვნახეთ დემონსტრაცია რომელიც მათ გამართეს თავისუფლების მოედანზე მაგრამ 15 წუთის დაკვირვების შემდეგ ყველა მიხვდა ამ ქვეყანაში რომ ალბათ 60%-ზე მეტი მდგომი ადამიანებისა საბოლოო ჯამში ხმას მისცემს არა ქართულ ოცნებას არამედ სხვა ოპოზიციურ პარტიებს ეს ხო ძალიან ცალსახიანი იმდენად მკვდარი და არ არსებობდა არავითარი მუხტი და ირონიული დამოკიდებულება იყო ამ ხალხის მხრიდან იმ ადამიანების მიმართ ვინც იმ სცენაზე იდგა ხო ეხლა როცა ვლაპარაკობთ აი ამ სხვადასხვა მედია საშუალებებზე რომელიც კონტროლდება ხელისუფლების მიმართ ეხლა ვიღაცა რომ გადართავს ამ მედია საშუალებას და უყურებდა და ყისიერად შეამჩნევს ამ ხელს სიყალბეა ეგ კიდევ უფრო მეტ აგრესიას გამოიწვევს ხელისუფლების მიმართ ესეც ბუნებრივი კანონზომიერება არის ამიტომ არც ერთი ეს რესურსი მის ასეთ ყოლაბაში დამატებით ასე ვთქვათ რესურსს არ აგდებს ერთადერთი არჩევანი მისი არის რომ თვითონ აირჩიოს როგორი იქნება მისი მომავალი თუ მშვიდობიანად მოახერხებს ხელისუფლების გადაცემას რომ მშვიდობიანი იქნება მისი მომავალი თუ არა და ნუ კიდე ერთხელ ვიმეორებ სრული პასუხისმგებლობა იქნება მასზე ეს არის ეს ამაზე ყველა არის შეთანხმებული და ის ფულის ამბავიც ხო ეხა ჩვენ ეს ვნახეთ საპრეზიდენტო არჩევნებზე კი ბატონო მან ძალიან დიდი რესურსი დახარჯა მან გამოიყენა საქართველოს მოქალაქეების სიღარიბე იმისათვის რომ გავლენა მოეხდინა არჩევნებზე მაგრამ ნუ საპრეზიდენტო არჩევნები მაშინ საქართველოს მოქალაქეებმა არ ჩათვალეს გადამწყვეტად იმიტომ რომ იფიქრეს რომ ხა პრეზიდენტი არ არის იმ უფლებამოსილის მქონე თანამდებობა რომელიც გავლენას მოახდენდა ქვეყნის განვითარებაზე ხო მათ შორის რჩებოდა შინაგან საქმეთა სამინისტრო პროკურატურა სუსი და ასე შეთანხმებით სუსი უნდა დაიშალოს მთლიანად ის ფუნქცია უნდა გამოაკლდეს და კონტაზვერი უნდა გაზიარდეს და ანტიტერორისტული საუბრისთება ხო, ანუ მაშინ საპრეზიდენტო არჩევნები არ ჩაითვალა გადამწყვეტად. ეს არჩევნები ყველამ საქართველოს მოქალაქემ იცის რომ ეს არჩევნები არის გადამწყვეტი, რომელიც შეცვლის ქვეყნის განვითარების ვექტორს. ამიტომ აქ უკან არავინ არ დაიხევს. ეს ყველგან ჩანს, ყველაფერში გამოიკვეთა უკვე და ამას თავის ქართული ოცნების წარმომადგენლებიც ხვდებიან, ამიტომ რომ ყოველდღიურად ვიღაცა აკლდება. ყოველდღიურად ვიღაცა უფრო პასიური ხდება ამ მხარდაჭერაში ქართული ოცნების მიმართ და მათ შორის პოლიციაში, მათ შორის შეიარაღებულ ძალებში, შოთა შორის შეიარაღებულ ძალებზე რომ ლაპარაკობთ საპრეზიდენტო არჩევნებზე, სადაც 50-50% იყო. იგივე პოლიციაში უფრო მეტი დაუჭერს ხარს დამერწმუნებლად საჯარო სამსახურში ოპოზიციურ პარტიებს ვიდრე ქართულ ოცნებას. ამას თვითონაც ძალიან კარგად ხვდებიან და კიდევ ერთხელ მიტყველთ თავს ურტყავენ კედელს. ძალიან საინტერესო წელი გვექნება 2020 წლის სახით. დიდი მადლობა ეს იყო აკაკი მინაშვილი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ხედვა მომავლის. დიდი მადლობა აკაკი, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და პოლიტიკოსების ნაწილს შევაჯამებთ დავით ჭიჭინაძესთან ერთად პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას ხელმძღვანელია ის, თუმცა იყო ქართული ოცნების წევრი გარკვეული დროის განმავლობაში. ბატონ დავით, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. შემიფასეთ ეს წელი. რა დავინახეთ კაფიოთ ამ წლის განმავლობაში და როგორ ჩამოყალიბდა საზოგადოების თვალში ივანიშვილის ხელისუფლება. რა ნიშნები შეიძინა მან? მოგესალმებით ეკა, კიდევ ერთხელ. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ პრინციპში 2018 წელს, როდესაც მე დავტოვე ქართული ოცნება, მაშინ ვიძახდი რა პროცესებიც პრაქტიკულად განვითარდებოდა და განვითარდა კიდევაც, იმიტომ რომ რეალურად ის სისტემა, რომელიც არსებობს დღეს ხელისუფლებაში მართვის ის არ არის მომართული სახელმწიფოს მართვაზე. ის არის რაღაც კონკრეტული კორპორაციის სამართავად, სადაც მე ვფიქრობ, ხარდაჭერა არის სახელმწიფოსი და რეალურად აი ლობისტური რაღაც გარკვეული ჯგუფის შტაბ-შტილებას ტოვებს, რომ რაღაც გარკვეულ ინტერესებს ემსახურებიან მინისტრები, დეპუტატები, შესაბამისად და ქვეყანა პრაქტიკულად ჩაფლული არის ქაოსში.
იქიდან გამომდინარე, რომ პირველი რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის არც ფინანსური წესრიგი არსებობს ამ ქვეყანაში, არც ფულის ხარჯვის წესრიგი არსებობს, არც არაფერი არ არსებობს. ეხლა სასამართლოზე და ზოგადად სამართალზე საერთოდ საუბარი ძნელია იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად მე ვეთანხმები შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის თლიან ტექსტს განცხადებას და ქართული ოცნებისას რომ აიტაცეს, რომ გამჭვირვალე პროცესი იყო. კი, ნამდვილად იყო გამჭვირვალე და საზოგადოებამ დაინახა, ვის ხელში ვარდებოდა ამ ქვეყანაში სამართალი. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ იმდენად კატასტროფული და იმდენად უიმედო გახდა უკვე ადამიანების თვალში მომავალი სამართალი, რომ რეალურად პრაქტიკულად ქართულმა ოცნებამ მე ვფიქრობ, მარტო მაგან ვერ დაინახა, რაც ჩადიოდა მთელმა საზოგადოებამ პრაქტიკულად დაინახა, რომ სასამართლო ამ ქვეყანაში პრაქტიკულად დამთავრდა. და ყველაფერი თავიდან იქნება შესაძლებელი, ყველაფერი თავიდან იქნება აღსადგენი, იმიტომ რომ რაც არ უნდა აკეთო შენ პრაქტიკულად ამ ქვეყანას, როდესაც მომავალს ართმევ, რატო არის ეხა საუბარი რეალურად პრორუსული ძალების გაძლიერებაზე, ხელისუფლების თქვა პრორუსულობაზე, პრორუსულობაზე კი არ არის. უბრალოდ ამ ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ თავისი საქმიანობით ადამიანებს იმედი წაართვა, მომავლის იმედი წაართვა. ეს განცხადება, რომ აიღეთ ბილეთი და წადით სხვა ქვეყანაში, ესეც ამისი აღიარებაა, რომ აქ პერსპექტივა და მომავალი აღარ იქნება. არა, პირდაპირ თქვა, რომ ვერ შეგიქმნით 10 წელიწადში ესეთ ეკონომიკას. აბსოლუტურად გამორიცხა, ხო, ამ ქვეყნის მომავალი, მოდით ესე ვილაპარაკოთ და ყველა ის ცვლილებების აპენსიო რეფორმა, რასაც გვირდებოდა, რაც ბრახაბრუხი, აბსოლუტურად ყველაფერი ერთ დღეში იქნა გადახარჯული. მე მაინც აპენსიო რეფორმის ყოფილი მმართველის ლოცვის იმედი მაქვს, რომ ეს ლოცვა შეიძლება შეგვეწევა თუ ხელისუფლება არა, ასე რომ ამ თვალსაზრისით თლად უიმედო არა ვარ ბატონ დავით. გასაგებია. ხო და რა არის, იცით, როდესაც ადამიანს მომავლის იმედი არ აქვს, მე იწყებს უკან მოტრიალებას და თავის ცხოვრების იმ ნაწილში იწყებს ქექვას, რაც ნაცხოვრი აქვს, იქ რა არის კარგი. აი შესაბამისად პრაქტიკულად გამოდის, რომ ამ ადამიანმა ჩვენს ქვეყანას, აი განსაკუთრებით უფროს თაობას უბიძგა, რომ აქეთკენ აღარ გექნება ჩვილები, თქვენი დამცველები არ იქნებიან, იმათმა თავის თავი თუ გადაარჩინეს, ისიც კარგი იქნება, მაგრამ ის, რომ თქვენ იქნებით ამ ქვეყნისთვის უკვე ტვირთი პრაქტიკულად, ეს აღიარა. რეალურად ამიტომ ადამიანს, როცა აღარაფერს აღარ პირდება საკუთარი ქვეყანა, ნელ-ნელა ფიქრობს, რომ წარსულით იწყებს ცხოვრებას რა. იმ წარსულში კიდე თქვენ მოგეხსენებათ რა იყო და როგორ იყო, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ თუ დროზე არ დაამთავრა თავისი მოღვაწეობა, ძალიან მძიმე სურათს მივიღეთ. ეს არ არის თქვათ რიგითი ცვლილებები, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც აი თელ სახელმწიფოებრიობას ემუქრება დღეს სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელსაც არ გააჩნია პროგრამა, რომელსაც არ გააჩნია მომავლის ხედვის გეგმა და ის ცდილობს დარჩეს ხელისუფლებაში, პრაქტიკულად ის ცდილობს, რომ ქვეყანა ჩამოაქციოს, ბოლომდე გაანადგუროს და რეალურად დატოვოს აბსოლუტურად უპერსპექტივად. ბატონ დავით, იცით რა მინდა გკითხოთ? აი ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ბოლო რაღაც 10 დღეა ფაქტობრივად შტურმია განსაკუთრებით ამერიკის მხრიდან, ხო? თუმცა მანამდე იყო ევროპარლამენტარების მწვავე განცხადებები. აი რაღაცა სულ ცდილობენ, რომ თავი დაირწმუნონ, რომ ეს არ არის ხან ერთი სენატორია და ეს სენატორია აზრი არ არის მნიშვნელოვანი, ხან არასწორი ინფორმაცია აქვს. ეხლა რაღაცა თარგმანზე გამოედევნენ, ხო? ეს არის თვითონ იტყუებენ თავს, ამომრჩეველს ატყუებენ, თუ ბიძინა ივანიშვილს ატყუებენ. ეხლა როგორც აკობმინაშვილმა თქვა, რომ შესაძლოა მართლა ეუბნებიან, რომ ესე კი არ არის, ანუ მასთან მეაქვს საერთო ინფორმაცია, ესეც არ არის გამორიცხული. აი თქვენ რომელ ვარიანტს უფრო ემხრობით? მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილსაც და ამომრჩეველსაც ატყუებენ. მაგრამ თავს ალბათ არ იტყუებენ, ხო? თავს არ იტყუებენ. ესენი ვინც ეხლა პრაქტიკულად ჩამოაქციეს და ჩამოანგრიეს ეს სისტემა, რომელიც მუშაობდა უცხოელ პარტნიორებთან და იქ იყო გარკვეული ვალდებულებები, ეს ადამიანები პრაქტიკულად ამათმა განდევნეს ქართული ოცნებიდან და დღეს ცდილობენ, რომ აეთყობა თავის დროზე ანუგეშებდნენ, რომ ჩვენ ამას შევასრულებთ, გავკაჩავთ იმას. აი ირაკლი კობახიძე რატო გაუშვა ამერიკაში? აი როგორც შეიძლება და ირაკლი კობახიძეს ამერიკაში გაშვება, რომ რაღაც მაღალი რანგის ჩინოვნიკები მას დაერწმუნებინ და საპირისპიროში, ხო? კონგრესმენები, სენატორები, სახელმწიფო ადმინისტრაციის წარმომადგენლები. რა არის, იცით, თუ გინდა რომ ალბათ ქვეყანა გადაარწმუნო რაღაცაში, უნდა გაუშვა ისეთი ჯგუფი, რომელიც მეტნაკლებად სხვის აზრს ისმენს. მაგრამ შენ როცა აგზავნი ადამიანს, რომელიც არავის არ უსმენს და მარტო თავისას ლაპარაკობს,
მე ვფიქრობ, ეს ალბათ იმიტომ იყო გაშვებული, კიდევ უფრო დავშორებული ყავდა. სხვათა შორის ძალიან ნიშანდობლივი იყო, როდესაც პირველი განცხადება ივანიშვილმა ჩათვალა, კარგად აუხსნიდა, რომ ეს ყველაფერი ნაცების ბრალი იყო. ეთყობა მას ესმის, მხოლოდ და მხოლოდ კარგად. ის კობახიძე კარგად აჯერებს ივანიშვილს, რომ ნაცების ბრალია ყველაფერი და ეთყობა ჩათვალა, არგუმენტები მოყავს ეთყობა ძალიან წონიანი და იფიქრა, რომ ეს ალბათ ამერიკელებსაც დაარწმუნდა. ან გაუშვა როგორც თავისი ალტერ ეგო, ანუ ფაქტობრივად თავისი თავის წარმომადგენელი, რომელიც ზუსტად იმას გაიმეორებდა, როგორც მას უნდა. დიახ და მთავარი რა არის, იცით, აი ჩვენ გამოგვჭა ძალიან ნიშანდობლივი განცხადება იყო, ამას არ ვაქცევთ ყურადღებას ლავროვის თავის დროზე, როდესაც ამერიკელმა კონგრესმენებმა და სენატორებმა გააკეთეს განცხადება, ლავროვმა გააკეთა ლავროვის უწყებამ განცხადება, რომ შეერთებული შტატები საქართველოს შიდა საქმეებში ერევაო. ეს ეთყობა ამათთვის წამახალისებელია, ქომაგი იპოვეს ეთყობა და უფრო მეტად მოსულიერდნენ, რომ იტყვიან და გაბედულები გახდნენ შესაბამისად. მე ვფიქრობ, რომ ის განცხადება, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა, ეს იყო პასუხი ზუსტად იმაზე, რასაც ქართული ოცნება იძახდა, რომ სახელმწიფო დეპარტამენტს არ გაუკეთებიაო და ესო კონკრეტულადო კერძო სენატორების, კერძოდ 2-3 სენატორის და როდესაც საგარეო სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე აკეთებს. საკანონმდებლო ორგანოში ამაზე მაღალი რანგი არ არსებობს, ხო? ამ საერთაშორისო მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ პრინციპში ის უნისონში მუშაობს, ზუსტად თან მართველი პარტია არის, ეს არ არის თქვა კონგრესი, ეს არის სენატი, სადაც მართველი პარტია რესპუბლიკელები და ისინი პირდაპირ უმრავლესობაში არიან და პირდაპირ მუშაობენ სახელმწიფო დეპარტამენტთან და ამიტომ ის უძღოდა ჯერ. იმიტომ რომ მეტ ნაკლებად ფიქრობდნენ, რომ იქნება ამ განცხადებებით მაინც მომხდარიყო რაღაცა, მაგრამ ახლა თან როდესაც იძახიან მე კომენტარს რო აკეთებენ, რომ სენატო წარმოდგენა არ აქვს საქართველოში რა ხდება და ოპოზიციის მოყოლიზე ლაპარაკობსო, ამითი კიდე ერთი შეურაცხყოფა მიაყენეს საელჩოს, ხო, შეერთებული შტატების საელჩოს, რომელიც აქ პრაქტიკულად თითქოს არ არსებობს და აქ მარტო დადის ოპოზიციის ჭკუაზე და თავის ხელისუფლებას არ აწვდის რეალურ სურათს. ნუ აბსოლუტურად გასულები არიან მომსახურების ზონიდან და ის რომ ესენი დღეს ლაპარაკობენ რაღაცას, რომ გარეთ ისე არ არის აქ ვიღაცა რაღაცას ატყუებს. ჩვენ ხო შიგნით ხედავთ რეალურად, რომ ესეთი ინტენსივობით განცხადებები საქართველოს შიდა პოლიტიკურ მოვლენებზე არ ყოფილა. ძალიან თუ ხელისუფლების სვლების ეტაპი არ დგება და საკმაოდ დიდი შეშფოთებები და აღშფოთებები არ არის და ეს ჩვენ ვიცით, როდესაც ხდება, ხო? ყოველი ხელისუფლების დასასრულის პერიოდში ხშირდება ხოლმე, როდესაც ხელისუფლებებს არ უნდათ დაემორჩილონ და ზუსტად ყველა ხელისუფლება ერთი და იგივე სიმეორებს იწყებს მათი ნათქვამის სხვადასხვანაირად გადმოთარგმანებას რა და აქედან გამომდინარე ესეთი ინტენსივობა თან მით უმეტეს ძალიან ადრეა, ჯერ კიდე პრაქტიკულად 10 თვე არის არჩევნებამდე რეალურად და უკვე ესეთი დინამიკა არის და მე წარმომიდგენია 4-5 თვე რო დარჩება, შეიძლება პრაქტიკულად პირდაპირ შეტევაზეც კი გადმოვიდნენ ადამიანები იქიდან გამომდინარე, თუ ესენი ამ რიტორიკით გააგრძელებენ, იმიტომ რომ არ მგონია ისეთი მომთფენები იყვნენ, როგორც ჩვენი საზოგადოება. მე ვფიქრობ, რომ ქართული საზოგადოება ძალიან ბევრს ითქმის ქართული ოცნებიდან და ამდენი ტყვილი, ამდენი შეურაცხყოფა, აი რასაც თქვენ ამბობდით, ეხლა ინტერაქტივთან დაკავშირებით ვისმენდი, ხო არ შეიძლება მართლა რომ პრაქტიკულად ეხლა ვიცით ჩვენ აგერ დაადანაშაულა იმან 400 კაციანი ბოტებიო თუ რაღაცა, ხო, ბანკის იმან რო იყო, ამაზე გამოძიება არ დაიწყო, იმაზე არ დაიწყო. ჯერ ეს ერთი არ აინტერესებთ თვითონ თუ იძახიან რომ ოპოზიცია 99% თუ იძახის. ეხლა დაკავებულები არიან როგორც არჩილ თალაკვაძემ თქვა, ეხლა პირდაპირ ესე თქვა რომ ბევრი საქმე გქონდა, დაკავებულები ვართო, თორე აუცილებლად გამოვიძიებთ ამ ამბავს. ხო, ნუ გასაგებია. არა და ყველა მოუწოდებს, იმიტომ რომ აუცილებლად გამოსაძიებელი ამბავია, დღეს გავრცელა საერთაშორისო გამჭვირვალობამ ასევე განცხადება, რითაც მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას, რომ ეს ამბავი გამოიძიოს, არის უმნიშვნელოვანესი ამბავი. ეს ფული საიდან ფინანსდებოდა და ეს რაღაცა მილიონამდე ლარი არის მხოლოდ წვეთი წყალში, იმიტომ რომ ეს იყო მხოლოდ რეკლამირების ხარჯი, აქ ამის უკან დგას უამრავი სხვა ხარჯი და ალბათ თანამშრომლები ალბათ წერლები რა უამრავი და ალბათ 5-ჯერ მეტი, ხა ტექნიკა იქნება, ოფისები იქნება, მილიონი რამე იქნება, ხა არ ვიცი. ძალიან დიდი. საიდან ფინანსდებოდა ეს? ზუსტად ვიცით რომ აი ბიზნეს გარჩევებიდან მიღებული შავი ფულის ფინანსება. ეს უნდა დადგინდეს, ბიუჯეტის ფულით არ არის გამორიცხული.
ივანიშვილი იხდიდა თვითონ ამ ფულს, არ ვიცით, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ყველაფერი იყო ხელისუფლების გავლით ხდებოდა, ხო? ეხლა ამაზე ორი არცერი არ არსებობს, იმიტომ რომ არ არსებობს უფრო კომპეტენტური ორგანო, რომელიც დაადგენს რა ხდებოდა Facebook-ზე, ვინ იყვნენ ადმინისტრატორები, ვისით იმართებოდა, ვისი მფარველობის ქვეშ იყვნენ, ვიდრე ეს არის Facebook-ი, ხო, რომელსაც ყველაფერს ფარული კადრების გავრცელების გულისთვის 17 თუ 20 კაცს დაიჭირეს, ხო გახსოვთ, ვინც ნახა. მაგრამ მთავარი არ დაუჭერიათ. ხო, არა, სხვა რაღაცას ვიძახი, უბრალოდ ის მოვლენა თუ ავიღეთ, ეს ხო ჩათვალეთ პრაქტიკულად ადამიანების შეტევაზეა, ფსიქიკაზეა შეტევა. მე მგონი ხელისუფლება პირველი უნდა იყოს დაინტერესებული თუ მასთან არ არის დაკავშირებული, მაგრამ პირდაპირადებენ მათ ხელს. რეალურად რა არის? ბატონ დავით, ეს უკვე თუ აღარ არის აქ Facebook-ის, რომელსაც აქ წვდომა ყველაფერს, ხო, პირდაპირ ადებენ აქ. პირდაპირ ადებენ, მაგრამ მე ვიძახი ამათი მხრიდან, თუ ამათ ოდნავ მაინც გონება ყოფნის, თვითონ უნდა აწარმოონ გამოძიება, რომ რაღაცნაირად მიჩქმალონ მაინც, კაცო. თორე როგორც კი ეს ხელისუფლება შეძლო, ეს დანაშაული ხო არსად არ გაქრება, დარჩება და ობიექტური გამოძიების პირობებში ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდება პასუხისმგებლობის მატარებელი. ხო, ამაზეა საუბარი, ამასაც კი ვერათ ვიცნობიერებენ, რომ რაღაც გარკვეული, აი ხო, ქონიათ ხოლმე ისეთი გადაცდომები, რომლებიც მე ჩაუფარცხიათ, ან ვიღაცა მოუხსნიათ, ან ვიღაცა დაუსჯიათ, ან ვიღაცა ჩაუსვიათ კიდევაც, ხო, რაღაცა ყოფილა და ესეთი პასუხი, როდესაც პრაქტიკულად რა არის Facebook-ი, ხო, სოციალური ქსელი რა არის, ეს არის მომავალი ურთიერთობების, ანუ ძირითადი წყარო, ამ წყაროს მეშვეობით ხდება სხვადასხვა სისტემების მობილიზება და შენ თუ ქვეყანაში ვერ აკონტროლებ იმას, ან შენ აკონტროლებ ისე, რომ ქვეყნის საზიანოდ ამუშავებ, რა თქმა უნდა, ეს იმდენად დიდი დანაშაულია, რომ ამას არავინ არ გაატარებს და ყოველთვის ამაზე პასუხი იქნება მოთხოვნილი, მაგრამ ამიტომ ვიძახი, თუ რაღაცის დაწყება უნდათ, ეხლა ჯობია დაიწყონ, ან სარიგზით წაიყვანონ, ან რაღაცა ისე, რომ შეფუთონ, რომ რაღაცა ნაკლები. ნუ ეხლა უკვე შეფუდეს იმედის ინტერაქტივით, ხალხმა თქვა, რომ ოპოზიციის ეკუთვნოდა ეს fake news-ები. ამაზე უფრო სანდო გამოძიებას Facebook ეს ხელისუფლება ვერ გააკეთებს. რა არის იცით, საერთოდ ზოგადად იმედის იქნება თუ მათთან ასოცირებული სხვადასხვა ხელისუფლების, აი რომ რა არის იცით, ძალიან ისეთი ის არის, რომ გადართავ აბსოლუტურად სხვა სამყაროში ხვდები რა, მართლა ძალიან დიდი ძალა ტელევიზიებს და მასმედიას, რომელიც სხვანაირად ხედავს და რა ამიტომ არის შემაშფოთებელი, როდესაც ესეთი დიდი ფინანსები იხარჯება ადამიანების სხვა მიმართულებით მოტრიალებაზე, ეს პრაქტიკულად ნიშნავს, რომ საკუთარი ქვეყნის მიმართ შენ ხარ მტრულად განწყობილი, იმიტომ რომ რა არის ხელისუფლების ფუნქცია, მაქსიმალურად რეალობა დაანახო. იმიტომ არის ეჭვი შეტანილი ყველაფერში, თან რომ ამტკიცებენ, რომ ცხოვრების დონე იზრდებაო, ეკონომიკა იზრდებაო, როგორი დასაჯერებელია ამის მერე, ეს ხო ყველაფერი манипулირების და პრაქტიკულად ყველაფერი აი მითიური ხდება ამ ქვეყანაში რა. აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ ქართულმა ოცნებამ დღითი დღე დაკარგა იმ რეალობის კარგავს უпростоრე დღითი დღე იმ რეალობის შეგრძნებას, რომელშიც უნდა ცხოვრობდეს ხელისუფლება. მან შეიქმნა თავისი მიკროსამყარო, რომელიც პრაქტიკულად მე ვფიქრობ ჩამოშორებულია როგორც ამორჩეველს, როგორც იმას და მათ გონიათ, რომ ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ იმითი, რომ ქვეყანაში იქნება შავბნელი სურათი, იქნება მხოლოდ შავი მხარე და იქნება თეთრი მხარე და გააყოფენ ამას და აცხოვრებენ საზოგადოებას ორფერში და შესაბამისად მეტი მატერიალური რესურსით და მეტი ადმინისტრაციული რესურსით მოაჩვენებენ, რომ თეთრი მხარე არიან თვითონ და მეორე მხარე შავი, რომელიც არ ჩანს და რომელიც არის ბნელეთი. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო დავით ჭიჭინაძე. ჩვენ ახლა მცირე რეკლამა გვექნება და ამის შემდეგ დავბრუნდებით მთავარი თემით. 2020 წელს მივდივართ ჩვენ, თუ მიდის ივანიშვილი. მოგესალმებით, ღამის ეთერისა პირდაპირ ეთერშია, მე ეკაკვესიტაძე ვარ და ჩვენი საუბრის მთავარი თემა, გასაკვირველია სხვა თემებსაც ვილაპარაკებთ, მაგრამ არის ლაიტმოტივი. არის ის მივდივართ ჩვენ 2020 წელს თუ მიდის ივანიშვილი და ჩვენი სტუმრები იქნებიან შოთა დიხმელაშვილი, მოძრაობის ერწყვილის ერთ-ერთი ლიდერი, გიორგი ხვედელიანი, ილიას უნივერსიტეტის ლექტორი და ასევე ნიკა ობოლაძე, მთავარი არხის ანალიტიკოსი. ჩვენ საუბარს დავიწყებთ შოთასთან. შოთა, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ერეკეთ დიდი მადლობა მოწვევით. მოკლედ წელს ჩამოყალიბდა მოძრაობა სირცხვილია, ძალიან საინტერესო სამოქალაქო მოძრაობა და ძალიან ნაყოფიერი
ლიდერი, რომელმაც ფაქტობრივად რაღაც რეკორდი მოხსნა იმ თვალსაზრისით, რომ 100 დღიანი საპროტესტო აქცია შეინარჩუნა რუსთაველზე, მართალია ბოლო მომენტში მცირერიცხოვანი და როგორც ხელისუფლება თუმცა 20 სექტემბერს დაიგუგუნა, ხო? ნუ გადაცემა ჰქონდა აგვისტოში გასაგებია. ფაქტობრივად სამოქალაქო აქტივიზმის სფეროში რაღაც ახალი დაიბადა ამ წელს. Ai ras ნიშნავს ეს ამ მიმართულებით რამდენად გაძლიერდება და 2020 წელს ჩვენ მივიღებთ თუ არა უფრო მზარდ სამოქალაქო უფრო ასე ვთქვათ აქტიურ სამოქალაქო საზოგადოებას უფრო დიდ ტალღას სამოქალაქო აქტივიზმის აი როგორ ხედავ ჩემთვისაც ანუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა ამ მთელი აქციების სერიის რაც იყო თვითონ აი ეს ფორმატია რა ეს უცნაური ფორმატი როცა ხალხმა დაიწყო ამ პოლიტიკურმა პარტიებმა დაიწყეს ხალხის აქციებზე სიარული და ხალხმა გადაწყვიტა რომ ერთ განსხვავებების ნაცვლად მოეძებნათ საერთო და გაერთიანებულიყვნენ იმის გარშემო და რაღაცნაირად პარტნიორულ რეჟიმში აღმოჩნდნენ სამოქალაქო საზოგადოება და პოლიტიკური პარტიები. ჩვენ ამას სცენიდან ვაკვირდებოდით პირდაპირ, აი პირველად როცა გამოჩნდნენ, ანუ სიტყვაზე პოლიტიკოსები ჩვენ სცენაზე, ანუ აუდიტორიამ არც თუ კარგად მიიღო, ვიღაცებს ბოთლები ესროლეს და ასე შემდეგ. და მერე უკვე რაღაცნაირად მიმღებლობაც გაიზარდა და ანუ რა არის იცი, ანუ აი ეს ტროლების ამბები და ყველაფერი, ეს ხო ფული იხარჯება იმაში, რომ საზოგადოება იყოს პოლარიზებული რა. იმიტომ რომ როცა საზოგადოება ეს მთავარი მსხვერპლი შენიყავი ბოლო პერიოდში ამ ტროლების პარბლიკის ამოჩემებული მსხვერპლი. სიმღერა ვარ მათი. ძალიან უყვარს. ხო და ეს პოლარიზაცია ანუ საბოლოო ჯამში რა შვება რომ ადამიანი როცა აღარ აქვს სურვილი რომ ჩაერთოს დისკუსიაში, საჯარო დისკუსიაში, პოლიტიკურ დისკუსიაში, იმიტომ რომ ეშინია იარლიყის, რომელსაც მიაკრავენ, იმიტომ რომ პოლარიზებულ საზოგადოებაში ორი პოლუსია და ან იქ ხარ, ან აქ ხარ, ან ეს ხარ, ან ის ხარ. აი ამ საზოგადოებრივი მოძრაობის ესე როგორც დამოუკიდებელი მოთამაშე გამოსვლა და პოლიტიკური დღის წესრიგის შეცვლის ნაყოფიერი მცდელობით ამის გაკეთება, ხო? აი ეს გააჩინა რომ ადამიანები ანუ აი ნიჰილიზმიდან გამოდიან, მეტად ჩართულები ხდებიან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მანდ არის მნიშვნელოვანი კიდე შოთა ბოდიში რომ გაწყვეტინებ, ჩემთვის პირადად მე ასე ვხედავ, ახალგაზრდების ჩართულობა, ასე ჩართული პოლიტიკურ პროცესებში მე ახალგაზრდები არ მინახავს ბოლო წლების განმავლობაში. ამიტომ ვამბობ შეიძლებოდა და ამაზე უშავებას ვაგრძელებთ, ამიტომ ვამბობ, რომ ეს ტალღა რაღაცა მზარდია, ანუ რას გრძნობ, იმიტომ რომ ძალიან აი შუაგულში ხარ ამ აქტივიზმის. მე მაინც არ მინდა ეს იყოს რაღაცა ახალგაზრდულ მოძრაობად მონათლული და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ რო უყურებთ დემოგრაფიას, თუნდაც ზომავთ, ვინ ვიყურებს, ხო? ნუ ერთი თვე ამის საშუალება გქონდა, როცა მთელი ზაფხული ლაივი გქონდა რუსთაველიდან გაშვებული და ძალიან კარგად ვიცით ჩვენ სეგმენტების საიდან, როგორ და ასე შემდეგ. ვერ დავარქვევთ, რომ ეს არის რაღაცა ახალგაზრდული პროტესტი. ეს არის საზოგადოებრივი პროტესტი, რომელშიც ჩართულია მთელი საზოგადოებრივი ქსოვილი იმ პროპორციით, რა პროპორციითაც არიან წარმოდგენილები ზოგადად მთლიან დემოგრაფიაში რა. ეს არის საზოგადოებრივი ან საზოგადოების გამოღვიძება. იმიტომ რომ ამიტომ მე პროგნოზირებ რომ წელს ჩართულობა, აი მაგას ნახავთ, აი წელს ჩართულობა რო იქნება არჩევნებზე, ეგ გაზომავს მაგას. რამდენი ადამიანი გამოვიდა ამ ნიჰილიზმიდან, აი დაამარცხა ეს რაღაცა აი რითიც აშინებდნენ ეს რაღაცა აჩრდილები, ეს რაღაცა არ შეეშინდა ამ რაღაც იარლიყების და გამოვიდა და თავისი სიმართლე ილაპარაკა ამ რაღაცა საწარმოო დონეზე აქვს, აი ტყუილის წარმოება, აი აყვანილი ხო და აი ადამიანები ამ მედია პლურალიზმის მიმართულებით რა პრობლემებია, ეხლა ეს თქვენ თავზეც განიცადეთ, ხო? და მართლა სიმართლის დეფიციტი იგრძნობოდა და აი ბევრი ადამიანი გამოვიდა და დაიწყეს სიმართლის ლაპარაკი და ჩვენი სტრატეგიაც ეგ იყო რომ შემოვედით პოლიტიკურ ველზე. ეგ ავირჩიეთ ჩვენ რომ ეხა იქ 20 კაცს, რომელიც ძალიან განსხვავებული ადამიანები ვიყავთ ერთმანეთსგან, სხვადასხვა პოლიტიკური იდეოლოგიური პრეფერენციები. დიალოგის შესაძლებლობა განსხვავებულ ადამიანებს შორის. ხო. აი ესეთი იყო ეს პირდაპირ ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფში იყო ესე. ანუ იმდენად მრავალფეროვანი იყო და რო შევძელით აი ეს
რაღაცა მეგობრებში მტრების ძიების ნაცვლად მტრებში მეგობრების ძიება რო დავიწყეთ, ეს ნაყოფიერი სტრატეგია გამოდგა და ეს ჩვენი საორგანიზაციო ჯგუფი მთელი საზოგადოების მინიმოდელივით არის, ხო? ჩვენი ნოდო 21 წლისა, 33-ს რაღაცა 40, ანუ ისეთი ბევრი ასაკობრივი კატეგორია ვარ წარმოდგენილი სხვადასხვა, ანუ ზოგი კერძო სექტორიდან, ზოგი სამოქალაქო ორგანიზაციებიდან, არასამთავრობო სექტორიდან და ასე შემდეგ. და რაღაცნაირად შეგვიძლია რომ ყველას ერთად ვესაუბროთ რა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ სტრატეგიას რო აირჩევ რომ აი ჩვენ რო ეხა ერთმანეთთან message box-ების შეთანხმება დავიწყო სადღაც გადავიჩეხებოდით და თავიდანვე ვთქვით რომ მოდი ჩვენი სტრატეგია იყოს ეს ვლაპარაკობთ სიმართლეს ანუ საუკეთესო ცოდნა სიმართლის შესახებ რაც გვაქვს ეხა შეიძლება ერთ-ერთი რაღაც სადღაც შეცდე მაგრამ აი ჩვენი წარმოდგენით სიმართლეს ვლაპარაკობთ. კი ბატონო, შოთა, რა მაინტერესებს? ანუ ეს რაღაცა ახალი ტიპის დაპირისპირებაა, ხო? კიდე რაღაცა იმ სამოქალაქო, აი თუნდაც ეხა იმაზე ვლაპარაკობთ და გავაგზავნებთ ამ თემაზე ვლაპარაკობს, აი ივანიშვილმა გითხრა, რომ აი წადით და აქ პერსპექტივა არა გაქვთ და პერსპექტივა ეძებეთ სხვაგან. თუნდაც რაღაც დასაქმებია მუშახელად, ან თუ უფრო ინტელექტუალები ხართ, ალბათ უფრო ინტელექტუალურ სამსახურსაც იშოვით, ეს არ უთქვამს, მაგრამ ნუ არა, ეს blue collar ეს რაღაცა ახალგაზრდობისთვის მე მაინტერესებს ეს რა ტიპის გამოწვევაა. არა, ეს ისეთი გამოწვევაა, ეხლა მე პირადად ჩემ მოტივაციას გეტყვი, ქუჩაში რატო გამოვარდე, იმიტომ რომ 2 წლის შვილი გახდა ჩემი შვილი და დაოფიქსირა ჩემი თავი იმაზე ფიქრში, რომ ეს რო გაიზრდება ნორმალური ქვეყანა გვექნება თუ არა. ხდები და იგივე ამბავი იყო, როცა მამაჩემთან სტუმრები მოდიოდნენ, სკამზე მაყენებდნენ, მამღერებდნენ და მე მაგაზე მსჯელობდნენ. კარგი ქვეყანა იქნება, მე რო გავიზრდები თუ არა და ახლა მე მყავს შვილი და იგივეზე და ამან უბრალოდ რაღაც აღმაშფოთ აი ამ ფაქტმა და მეთქი ან უნდა შეცვალო რაღაცა, ანუ ჩაერთო და აღარ შეიძლება ესე გაგრძელდეს, რაღაცა გარანტიები უნდა კონდეს რომ ამ ქვეყანაში რომ შვილისთვის ამ გარემოს რომ არჩევა აღსაღწდელად რომ მის ცხოვრებას არ აფუჭებ და არ წირავ რაღაცა იმისთვის რა, რაღაცა სულელური ომების ჩვენ იმისთვის ვომობთ, რაზეც ლაპარაკიც კი არ უნდა გვიწევდეთ, ანუ რას ვითხოვთ ეგეც რომ ხელისუფლების აი ეს არის, რატო არ ვირჩევთ წასვლას გარდა ამისა? აი იმიტომ რომ ეგრება ანუ არ ვირჩევ წასვლას, იმიტომ რომ ეგ არჩევანი გააკეთა, ეხლა ჩვენ ყველას ქონდა შანსი წავსულიყავით, ხო? ეხლა რა აგეღო და უბრალოდ, მაგრამ არჩევ რომ დარჩე და შენი ქვეყანა რა და რა ვიცი თუ შენი ქვეყანა, მოდი შენი ქვეყანა იყოს უკეთესი რა, რას ქვია ეხლა რატო უნდა წახვიდე? წახვიდე და ვის დაუტოვო, ანუ რა დანებებაა წასვლა და ეს ამას გზნობს რა ჩემი თაობა, იმიტომ რომ ეხლა გლობალიზაციის ერა და მართლა შეგიძლია ძალიან ადვილად რაღაც ყველაფერი შეგიძლია რა რაღაც სასწავლებლად წახვიდე დარჩე რაღაც ანუ უფრო ადვილია ახლა რაღაცა სხვა ქვეყანაში დააფუძნო შენი ცხოვრება იმიტომ რომ პროფესიებიც ეგეთი უნივერსალური ხდება ეხლა პროგრამირება შეისწავლი და მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან იმუშავებ ამ დილემის წინაშე ჩემი თაობა დიდი ხანია დგას რა მაგრამ ვიღაცები არჩევენ აქ დარჩენას იმიტომ რომ უნდათ უკეთეს იმიტომ რომ იმედებათ ეს ქვეყანა და ეს არჩევნები აი ამ იმედის დაწესვა ძალიან კარგი ქვეყანაა სადაც ცხოვრება მომოგინდება და ალბათ ხო და არსად არ არის ეს კომფორტული ცხოვრება როგორც ჩვენს ქვეყანაში ხო ყველა იტყვის ამას ვინც თუნდაც წარმატებული ადამიანები რომლებიც სხვა ქვეყანაში ცხოვრობენ აი ბიძინა ივანიშვილი ახლა ბოლო ინტერვიუდანაც თუ იმჟელებ ცდილობს ისე წარმოაჩინოს თითქოს საზოგადოება დაყოფილია და რაღაცა ერთი ნაწილი ებრძვის მეორეს არ არის ესე საზოგადოება არის გაერთიანებული იდეის გარშემო რომელსაც ქვია პროპორციული არჩევნები და ეს უნდა საზოგადოების უმრავლესობას და აქ ერთი საზოგადოება ერთი ნაწილი კი არ ებრძვის მეორეს ბიძინა ივანიშვილი ებრძვის მთელ საზოგადოებას და ნუ არ ხდება რა ესე და ნუ გასაგებია ეხლა რომ დისკრედიტაციის ეს ხერხი აქვს და აი პოლარიზაცია რო არის და ეგ და მერე მტრის ხატი აი ფორმულა აქვს რომ ისა რა ქვია რაღაცა ჩვენი მტრები არიან ბოროტები და თუ არ გინდათ გაიმარჯვოს ბოროტებამ არ უნდა გაიმარჯვოს ჩვენმა მტრებმა და აი ამაზე აქვს მთელი პიარი აი საკუთარ არსებობას მაგრამ ეს პიარის ამ პიარის ასე თქვათ აღსრულებაში მოყვანის მექანიზმი ხო ძირითადად ტროლ ქარხნები ტროლების ქარხნები იყო არა თვითონ არა მხოლოდ ტროლ ქარხნები ანუ პოლიტიზირებული საჯარო სამსახურები კი რასაკვირველია მაგრამ Facebook-ზე ამის კულტივირება ხდებოდა ძირითადად ამ გვერდების და ანუ მარტივად რომ ვთქვათ მაინც ნუ ვისაუბრებთ ამაზე ეს გასაგებია ეს აისბერგის წვერია რაც მოხდა ანუ მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია
ეს რაც მოხდა მესმის რომ კიდე ყოველთვის არსებობს შესაძლებლობები რომ ახალი ტროლ ქარხანა ააგუგუნო მაგრამ ამას დრო ჭირდება ანუ ასე მარტივიც არ არის თქვათ იქ ფეხის მოკიდება ხო დიდი ინფრასტრუქტურა ჩამოეშალათ ფაქტობრივად არ არის ესე ეს პანდა იყო ერთ-ერთი ანუ რაღაცა ეს არ იყო რაღაცა ცენტრალური კორტექსი აი ამ მთელი ამ სისტემის ანუ ეს გაცილებით დაბლა ვიდრე აი ეს მთავარი საფუძველი მდებარეობს რა ანუ მთავარი წყარო სადაც არის ეს არის უბრალოდ ანუ ტექნიკური ანალიზის შედეგად როცა ამ ერთი კომპანიის გარშემო გამოვლინდა ქსელი თორე ასეთი კომპანიები კიდე ბევრნი არიან და მათ გარშემო კიდევ არიან ქსელები ეს არის აისბერგის წვერი ერთი რაღაცა დარტყმა მიიღო მაგრამ ეს არ არის დარტყმა რომელიც დაანოკაუტებს ეს არის ესე კაი ალიყური ჭამა რა და ეხლა ცოტა დეზორიენტირებულია რა მაგრამ მალე ეს ყველაფერი დაუბრუნდება მთავარი ის არის რომ ეხლა Facebook-ში აი სახელმწიფოსთან დაკავშირებული ტროლინგი არის მიანმარში გამოვლინდა რუსეთში და საქართველოში და საქართველოს ანგარიშში პირდაპირ წერია რომ ესენი ერთის მხრივ არ მუშაობდნენ პრო-სახელისუფლებო ჯგუფები იყვნენ მეორეს მხრივ პრო-რუსული და მესამეს მხრივ ანტიდასავლური აი ეს სამი ერთად შეიფუთა და დაედო ზედ ბიძინა ივანიშვილის სურათი ანუ ეგ არის მნიშვნელოვანი რაც მოხდა და არა ის რომ 400 გვერდი რაღაცა არა ესეც ამნიშნულოვანია ეგეც მნიშვნელოვანია მაგრამ ეგ არ არის დამანგრეველი რასაც ვარაუდით ვამბობდით ვარაუდით რა ჩვენ ვიცოდით უბრალოდ კარგია როცა ცოდნასთან ახლავს ბეჭედით და ეს ბეჭედი დაარტყა Facebook-მა იმიტომ რომ ამაზე უფრო კომპეტენტური ეხლა რომ ვიღაცები ამბობენ ქართული ოცნებიდან რომ გამოძიება თაგვიდასტუროს Facebook-მა რომ ეს მართალი ეხლა ვერავინ ვერც FBI და ვალერიანე ფილიშვილის სასამართლოში უჩულონ და ალბათ მოუგებენ მაგ პროცესს ვერავინ იმიტომ რომ ანუ Facebook-ს აქვს წვდომა ამაზე უფრო მაღალი მსაჯული და მცოდნე ამ სისტემაში რა ხდება არავინ არ იცის შოთა რას როგორ წარმოგიდგენია 2020 წელი ანუ ჩვენ წავალთ თუ ის ივანიშვილს მოუწევს წასვლა თუ როგორ იქნება მე ზოგადად რეალისტი ვარ და ორივე შანსი არის გააჩნია ორივე მხარე როგორ იმუშავებს თუმცა ხელისუფლება ეხლა ისეთ სპირალშია შესული რომ შეცდომაზე დაუშვებს და აი რა ბოროტებაც დათესა ამ ხნის განმავლობაში ეხლა იმკის აი ეხლა იმკის ყველაფერს რა აი თუ რამე სისტემაში იმის გამო რომ სისტემები ააწყო არა კომპეტენციაზე არამედ ჩვევებზე როგორიც არის ქლესობა და რაღაცა აი ყველაფერზე წამსვლელობა და ეს რაღაცა ნეპოტისტურ რაღაცა აი ამაზე ააწყო და არა იმაზე რომ ვიღაცას უნარი აქვს და ამ საქმეს კარგად ეხლა იმკიან ეგ სისტემები მაგას და ბოლო ტრაგედიებიც არ ვიცი ეხლა არ მინდა ეხლა ამ თემაზე საუბარი და ეს სპირალში ამ სპირალიდან ხელისუფლება ვერ გამოვა და მეორეს მხრივ გვაქვს სამოქალაქო საზოგადოების გამოღვიძება გასაგებია რომ მტერი უთანასწოროა რა აი წარმოიდგინეთ ეხლა აქვთ საბიუჯეტო რესურსი აი ბიუჯეტი როგორ დაგეგმეს ხო ნახეთ ანუ ხელფასებს უმატებენ ოქტომბრის არჩევნების წინ ძალიან ბევრ საჯარო იმას რაღაცა პირდაპირ შესყიდვებია მესამედი საერთო ტენდერებში ანუ რაღაცა მილიარდობით რაღაცა შავი დაუდეკლარირებელი ფული რომელიც მერე ისევ პოლიტიკაში შემოვა და აი რაღაცა ადგილობრივი ფეოდალები რომლებიც ყველა ტენდერს ხსნიან და რაღაცა ესეთი იმნაირად გააკეთეს ეს ყველაფერი ახლა ბიუჯეტიც ისეთია რაღაცა თავდაცვას აკლებენ ხალხში შინაგან საქმეთა სამინისტროს უმატებენ ზოგადად ძალოვნებს მეტად ეყრდნობიან იქ მეტი ფული მიდის არჩევნების წინ იქ შანტაჟი სოციალური დახმარებების მოხსნით და ყველაფერი რომ აი ეს არის დიდი ძალა რომელსაც ემატება ეს საბიუჯეტო რესურს კიდე ეს ერთგულების ან დაშინებით რა რესურსსაც აღწევენ და კიდე ქვეყნის უმდიდრესი ადამიანის კერძო კაპიტალი არის საზოგადოებრივი იმის წინააღმდეგ რაღაცა სამოქალაქო მოძრაობის და ნუ პოლიტიკური სპექტრის და კი მტერი უთანასწოროა მაგრამ ჩვენ მთავარი მოკავშირეები გვყავს რა ეგ სიმართლე და დრო რა ეს არის ჩვენი მთავარი მოკავშირე და არ ვიცი ან ჭკვიანურად ორივე მხარეს აქვს გამარჯვების შანსი და ჩვენზეა ისევ დამოკიდებული რამდენი ადამიანის ჩართვას მოვახერხებთ რამდენს დავაძლევინებთ ამ კომპლექსს რო ან ნიჰილიზმს რო არაფერს მაინც აზრი არ აქვს რამდენს დავაძლევინებთ შიშს იმიტომ რომ აქ მაგარი რაღაც
გვწყდება ეხა რეალურად მომავალ 20 წელიწადში საშუალო ევროპული ქვეყანასავით ვიქნებით თუ ვერ ვიქნებით. ეხლა ამ მონაცემებით 60 წელი დაგვჭირდება სანამ ბულგარეთს გავეწერეთ. ეს ნიჰილიზმის დაძლებაც არის. თუ დავარწმუნეთ, ყველაფერი გამოვა, მაგრამ თავისით არაფერი არ გამოვა. კაი, ჩემ მეორე სტუმარი შეეცდები აქეთ ამ ნიჰილიზმის დაძლებაში დაეხმარონ ჩვენს მაყურებელს თუ არიან მათ შორის ისეთები, ვისაც ნიჰილიზმი აქვთ, რასაკვირველია იქნებიან. ხო. ძალიან დიდი მადლობა, შოთა რომ მიყავით ჩვენთან ერთად წარმატებები თქვენ სამოქალაქო აქტივიზმში. ნიკა, მოგესალმები, როგორც ჩვენი არხის ანალიტიკოს და ადამიანს, რომელსაც ყოველთვის საინტერესო ხედვები აქვს ხოლმე. მე გიორგი ხვედელიანი შემოგვიერთდება, ილიას უნივერსიტეტის ლექტორი. ხო, საინტერესო თქვენი ხედვები, როგორც დაემთხოვა ერთმანეთს იგივე ნიჰილიზმთან დაკავშირებით, არის თუ არა ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და ივანიშვილის მოკავშირე. მოგესალმები ეკა, მივესალმები მაყურებელს. ძალიან მოკლედ რო გავიარო 2003 წელს, როდესაც შეიცვალა ხელისუფლება, მაშინ რაც ქონდა გამოწვევები ხელისუფლებას, ეს იყო სახელმწიფოებრიობის შექმნა, ეს იყო კეთილდღეობა, იმიტომ რომ ადამიანებს უჭირდათ ძალიან და მოხდა ისე რომ $1000-დან ეკონომიკა ერთ სულზე გაიზარდა $4000-მდე, თუმცა 2012 წელს ჩვენ ვიყავით ძალიან ღარიბი ქვეყანა და ეს იყო სამართალდამცავ სისტემებში რაღაც რეფორმა, იყო წესრიგის დამყარება, მართალია კრიმინალი დამარცხდა, თუმცა იყო სისტემური შეცდომებიც და პრობლემებიც, ისევე როგორც სასამართლოს ნაწილში აღმოიფხვრა კორუფცია, მაგრამ იყო სისტემური პრობლემები. ანუ მიუხედავად იმისა, რომ მიღწევები იყო დიდი, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ღარიბები და იმიტომ რომ სამართალშიც იყო რაღაც პრობლემები, 2012 წელს ქართველმა ხალხმა აირჩია ბიძინა ივანიშვილი. ამის შემდეგ ჩვენ ნახეთ, რომ პირველი სახელმწიფოებრიობას ის ებრძვის, მაგალითად უბრალოდ არ ატარებს აღლუმს, ან ატრიბუტების დონეზეც ებრძვის, აღლუმს არ ატარებს მაგალითად. მაგალითად პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არ უშვებს პრეზიდენტს აულაბარში. მეორე, რაც შეეხება კეთილდღეობას, 2012 წელს რაც იყო ეკონომიკა დოლარებში გამოსახული, ეს არ არის იდეალური მთვლელი, მაგრამ იდეალური მთვლელი არ არსებობს ცხოვრების დონის, იყო $4000, ეხლაც არის $4000, ხოლო რაც შეეხება საერთოდ სამართალს და სამართლიანობას და ასე შემდეგ, უვადოდ დანიშნა ის მოსამართლეები, რომელი მოსამართლეებიც თანაც ჰქონდათ პრობლემა და საერთოდ ერთ დღეს ნიკამელიას რაღაც საქმისთვის ჩამოართვეს დეპუტატის მანდატი და იმავე დღეს იმ საქმის მოსამართლე ბანკი ქართლის მოსამართლე უვადოდ განამწესეთ. ანუ სული სიგიჟე ხდება ამ ხრივ და ამის მერე ივანიშვილმა რომ პასუხი გასცეს კითხვებს, რომ აი ქვეყანაში რა ხდება, ის რომ რაღაცა სპეცრაზმის გამოყვანის გარეშე ფაქტობრივად ვერ ატარებს ბიუროს ხდომას, ამის შემდეგ გამოდის და ინტერვიუში ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ბავშვი უნდა იზრდებოდეს დედასთანო. ამის შემდეგ არა, აქამდეც ამბობდა და ამის შემდეგ იყო პასუხი, იყო ინტერვიუ, სადაც ამბობდა, რომ ბავშვი უნდა იზრდებოდეს დედასთან. ჯერ ერთი გაუგებარია, ვის ჭირდება ივანიშვილის ჭკუის სწავლება, ვინ როგორ უნდა იცხოვროს. ან რომელ დედას არ უნდა, რომ შვილს ზრდიდეს, ან რომელ შვილს არ უნდა, რომ დედის გვერდით იყოს. და ივანიშვილი, რომელსაც ქვეყანა ჩააბარეს და ვერ მოუარა, გამოდის და ადამიანებს ეუბნება, რომ თქვენო ოჯახშიო ესე უნდა იცხოვროთო. ოღონდ პრობლემებზე კი არ საუბრობს. აი თქვენ ოჯახში როგორ უნდა იცხოვროთო, იმას გასწავლითო და ამის შემდეგ მეორე წინადადებას, რომ თურმე ბავშვი უნდა იზრდებოდეს დედასთან და ჭკუას არიგებს, მეორე წინადადებას მოაყოლებს, რომ მიუნხენში წადითო. ანუ ერთ ინტერვიუში გვეუბნება, რომ ბავშვი უნდა იზრდებოდეს დედასთან, აი რა შუაშია, ერთი და იგივე ინტერვიუში გვეუბნება და იმავე ინტერვიუში გვეუბნება, რომ აქ არც 10 წელიწადში, არც 20 წელიწადში სამუშაო ადგილები არ იქნება და თქვენ უნდა წახვიდეთ მიუნხენში. ანუ ჩამოყალიბდეს ბავშვი დედასთან უნდა იზრდებოდეს, თუ რამდენი დედაც არის წასული ამ ქვეყნიდან, იმას უნდა დაემატოს კიდევ მეტი და ეს ქვეყანა უნდა დაიცალოს. ანუ ესეთ უბრალოდ გაუგებრობაში არის ივანიშვილი, იმიტომ რომ არასდროს ის არ ყოფილა ისეთი სუსტი და ისეთი მარტო, როგორც არის ახლა. და 2018 წელს იყო ჯერ კიდე სხვა სიტუაცია, ვიდრე 2019 წელს და მოკლედ მინდა შევადარო, რა გამოკრისტალდა 2019 წელს ეს თქვათ მაშინ. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისას თქვენ გახსოვთ, რომ მაგალითად თუ მეშლება შემესწორეთ ბოდიშმოიხლი. აი ალეკო ელისაშვილი პირობითად დაუპირისპირდა ბოლომდე, თქვა სალომე ზურაბიშვილის არჩევას და თქვა, რომ ვაშაძეს ვაძლევ ხმას, არ მახსოვს. ნუ არა, მე მგონი დაუპირისპირდა ბოლომდე კი, ულაშიანი ორჯონი, ანუ ისა ულაშების გარეშე ორჯონი ეძახდა, მე მგონი ალეკო ელისაშვილი. კი ბატონო, არც მე მახსოვს, რომ არც
გირჩი არ იყო ის, ვინც ბოლომდე გირჩი დღეს უსხანია. არც უსუფაშვილი, არც ნინო ბურჯანაძე, არც რა ვიცი, ხაზარაძემ საერთოდ წერილი დაწერა. კი ბატონო. ანუ რის თქმა მინდა? მთელი პოლიტიკური სპექტრი ივანიშვილი ცდილობდა რომ გაეყო ორ ნაწილად, მაგრამ ის მისი მთავარი კოზირი კი არ იყო რომ რაღაც პოლარიზაცია მოეხდინა, მისი მთავარი კოზირი იყო манипуляცია. ახდენდა პოლარიზაციას, შუაში რჩებოდა რაღაც ნაწილი პოლიტიკოსების, რომლებიც ამბობდნენ რომ ნომერ პირველი ამოცანა შეიძლება იმდენად პირველი ამოცანა არ იყო ივანიშვილის დამარცხება, რამდენადაც შეიძლება ვიღაცისთვის ეს კლიშე რომ აი სააკაშვილის მობრუნება და 2018 წლის არჩევნებზე მაგალითად ჩვენ ვნახეთ რომ არ იყო ესეთი გაერთიანება. ამის შემდეგ 2019 წელს ივანიშვილის წინააღმდეგ არის აბსოლუტურად ყველა და მათი ნომერ პირველი ამოცანა, ყველა პოლიტიკოსის ნომერ პირველი ამოცანა, როდესაც ისინი საუბრობენ არა ძველ ხელისუფლებაზე, არამედ საუბრობენ ამ ხელისუფლებაზე და ამბობენ რომ ეს ხელისუფლება არის გასაშვები. ეს არის ერთი, ესე არასდროს არ ყოფილა აქამდე მთელი ეს წლები. მეორე, არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციაში არ დარჩა პარტნიორი. მესამე, დასავლეთში არ დარჩა პარტნიორი და მეოთხე, მის გუნდშიც კი არ დარჩა ადამიანები, ეგრეთ წოდებული ინგლისურის მცოდნეები, ვინც ადამიანებს ეს დაელაპარაკება და ეტყვის რომ ვინც ადამიანებს დაელაპარაკება და ეტყვის რომ ჩვენ ქვეყანა მიყავს დასავლეთისკენ. ანუ ის დარჩა აბსოლუტურად მარტო და პოლიტიკა მისი შინაარსით არის საუბარი შეთანხმება და არა მარტო ყოფნა. მარტო როდესაც ხარ პოლიტიკაში, აბსოლუტურად მარტო კაცი როდესაც ხარ პოლიტიკაში და ივანიშვილი არის დღეს მარტო კაცი, რომელსაც აქვს რაღაც რესურსები და ჩამოთვალოთ. ეს არის რამდენიმე მილიარდი, რამდენიმე ათეული ხელისბიჭი და დეპუტატი, ყავდა რამდენიმე ასეული ტროლი და რამდენიმე ათასი პოლიციელი. არ არის ცოტა, მაგრამ ეს არის მისი რესურსის სულ. ის არის მარტო და ყავს ეს ადამიანები და აქვს ეს ფული. მეტი არაფერი. და პოლიტიკა არის ლაპარაკი, პოლიტიკა არის შეთანხმება, პოლიტიკა არის ბალანსი. და თუ პოლიტიკაში მას მოესპო ყოველგვარი манипуляციის საშუალება, იმიტომ რომ პოლიტიკის ინსტრუმენტი არის ლაპარაკი და მას აღარავინ აღარ ენდობა. მაშინ შესაბამისად ეხლა რჩება სიტუაცია, რომ მარტო ადამიანი პოლიტიკაში და მმართველობაში ეს არის არა პოლიტიკოსი და არა პოლიტიკის კეთება. ეს არის დიქტატურა, ტირანია ან ასე შემდეგ. ასე რომ ივანიშვილს აღარ აქვს სვლები იმისთვის, რომ სიბრტყეზე ითამაშოს. მას ეს პოლიტიკა გახდა წრფივი და ეხლა მარტივი რაღაც არის. ან ის მიდის უკან, ანუ იხევს უკან და ამბობს, რომ მე ვიხევ უკან და მე დავდებ იმას, რაც მოგპარეთ ხალხო. ეს არის პროპორციული არჩევნები და ეს გამოიწვევს მის აუცილებელ დამარცხებას. ან ის ამბობს, რომ არა, მე მოვდივარ წინ და ყველას ვიჭერ, ყველას ვაკავებ, ყველას ოღონდ მე ყველაში გულისხმობ ყველას, იმიტომ რომ მართლა ყველა მის წინააღმდეგაა, ხო, იმიტომ რომ პარტნიორი არ აყავს. და ამ შემთხვევაში მივდივართ დიქტატურისკენ. და ამ ქვეყანაში დამტკიცდა რამდენიმეჯერ, რომ ადამიანები არ შეეგუებიან დიქტატურას. მათ შორის ამ ქვეყნიდან არ წავა არავინ. აი ეს ახალგაზრდა თაობა, ახალი თაობა, რომელიც პირველი ესეთი ნიშანი, რომ ახალი თაობა არსებობდა, ეს იყო 2015 წლის სტიქია, მაგალითად, როდესაც ახალგაზრდები მიდიოდნენ და თვითონ ალაგებდნენ სტიქიის ზონას, ხო? ეს იყო რაღაც ახალი, რაც აქამდე არ გვენახა. ამ ქვეყანაში ცხოვრობთ და ცხოვრობენ ახალგაზრდები, რომლებსაც უნდათ ამ ქვეყანაში ცხოვრება მარტივი მიზეზის გამო. იმიტომ რომ ეს არის მათი სამშობლო. აი, როდესაც დაიბადები ამ ქვეყანაში, გაიზრდები, აი, ეგ მარტივი ჭეშმარიტებაა, ხო? ამ შემთხვევაში შენ გინდა ამ ქვეყანაში ცხოვრება. და როდესაც გთავაზობენ, რომ ან წადი და ან იყავი ჩემი მონა, ჩვენ არც ერთი გვინდა და არც მეორე. და თუ ეხა ივანიშვილს გონია, რომ ყველას მოუგებს, მე მგონი აღარც ეს არ გონია, რომ ყველას მოუგებს და რატო არ გონია? რაღაც ახალი ინიციატივა შემოიტანა, რომ 2024-მდეო 2024-მდე თუ არჩევნები ჩატარდება ვადამდელიო, ჩატარდეს პროპორციული სისტემითო და ვადამდელ არჩევნებს პროპორციული არ შერეული ბოდიში შერეული სისტემითო და ვადამდელი არჩევნები რატო ახსენეს? ანუ თუ არ არიან დარწმუნებული იმაში, რომ პირობითად რომც გააყალბონ ტოტალურად და დაიწერონ გამარჯვება, პირობითად ისინი მაინც ვეღარ გაძლებენ ხელისუფლებაში. ანუ თვითონ ხელისუფლება გვესაუბრება 20-20-ში ჩავატაროთო ჩვეულებრივად რიგით არჩევნები, მაგრამ მერე რომ ადამიანები იქნებაო, იმაზე გვესაუბრება. ანუ უშვებენ, რომ შეიძლება თეორიულად მოიგონ თვითონაც, მაგრამ მერე იციან, რომ აუცილებლად ვეღარ მიაღწევენ. ამას თვითონ აღიარებენ. ასე რომ არჩევანი არის მარტივი. არჩევანი არის ესეთი, რომ მთელი პოლიტიკური ოპოზიცია და საზოგადოება უნდა შეთანხმდეს ერთ რამეზე, რომ
რადგან პოლიტიკა არის ბალანსი, არის საუბარი, არის ინტერესების დაბალანსება და ეს ყველაფერი ხდება საუბრით და თუ სიტყვას ეკარგება ფასი, მაშინ ჩვენ გადავდივართ ხოლმე ხისტმოქმედებებზე და ომზე და ჩვენ არ გვინდა ეს ამ შემთხვევაში ყველა უნდა გაერთიანდეს იმ იდეის გარშემო, რომ ივანიშვილი უნდა წავიდეს და უბრალოდ ოპოზიციამ ერთმანეთს ხელი უნდა შეუწყოს. რასაც აკეთებენ კიდევაც და რაც არის პრინციპში ივანიშვილის კოშმარი და ერთს ვიტყვი ამ ტროლებზე, რის თქმაც მინდოდა. არის რომ ეს ტროლები, რაც გამოავლინა Facebook-მა, რომელიც არის 35 ჯერ დიდი კაპიტალიზაციით, ვიდრე საქართველოს ეკონომიკა. ეგეთი სანდუარი და ალბათ მინიმუმ 350 ჯერ უფრო სანდუა, ვიდრე საქართველოს მთავრობა. ეს არის პირველი ეს ნიშნავს, რომ ივანიშვილმა ჩაიდინა სიცხის სამართლის დანაშაული. რატო? სულ რომ მისი ჯიბის ფული იყოს, ეს არის ჩვეულებრივად არადეკლარირებული ფულის პოლიტიკაში გამოყენება, რომელიც გამოძიება ჩაატარა Facebook-მა და თქვა, რომ ეს ესია, და ეს არის სიცხის სამართლის დანაშაული, მაგრამ ეს ფორმალობაა, გვერდით გავდოთ. ეს ტროლები იყო ამ ხელისუფლების არსებითი შემადგენელი ნაწილი თუ პერიფერიული პოლიტიკური ნაწილი. აი მე ვფიქრობ, რომ ეს იყო აბსოლუტურად არსებითი შემადგენელი ნაწილი და რატო? როდესაც მერვე წელს ხარ ხელისუფლებაში და მერვე წელი დაიწყო. ერთადერთი შენი მიღწევა რაც არის, ეს არის საყოველთაო ჯანდაცვა და კი, უფრო მეტად არის დღეს ჯანდაცვა ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ 4-ჯერ მეტ ფულს ხარჯავ და ვალს იღებ და არა იმიტომ რომ ეფექტურად ხარჯავ და ჩვენ ნახეთ რომ ეს პროგრამაც კი კოტრდება. არაფერი რო არ გაქვს შესათავაზებელი ხალხისთვის. შენ გჭირდება რომ Facebook-ზე იყოს ტემპერატურა 100 გრადუსი, შენ გჭირდება რომ ვიღაცეები სახელი და გვარების გარეშე საუბრობდნენ იმას, რასაც მაგალითად თავის სახელი და გვარით ვერ იკადრებს დიმიტრი ხუნდაძე. გჭირდება რომ იყოს ზიზღის ნიაღვარი. ის 1 მილიონი ლარი. ნუ დიმიტრი ხუნდაძე მე მგონი ყველაფერს იკადრებს. ყოველ შემთხვევაში ის 1 მილიონი, კი ბატონო, ის 1 მილიონი ლარი ნიშნავს ეკა 500 მილიონ რეკლამას ამოგდებულ Facebook-ზე. და თუ ყავს 2 მილიონი Facebook მომხმარებელი, ეს ნიშნავს თითო მომხმარებელზე ის რაც აღმოაჩინეს, რაც მანამდე დაბლოკეს, რაც ვერ აღმოაჩინეს, ამაზე საუბარი არ არის. მხოლოდ ერთი ოპერაციის შედეგად თითოეულ ადამიანს ამოუვარდა 250 ზიზღი, 250 ტყუილი. და ამ 250 ზიზღის და 250 ტყუილის და ანტიდასავლური კამპანიის შედეგად ისინი ახერხებენ, რომ ეს გადმოიტანონ მერე სატელევიზიო და რეალურ ცხოვრებაში, ანუ ეს Facebook-ზე ქმნიან რაღაც რეალობას, fake რეალობას და ის გადმოგვ. ამიტომ იყო არსებითი შემადგენელი ნაწილი და მეორე. ამ ქვეყანაში ნებისმიერი კვლევით დასტურდება, რომ დაახლოებით მოსახლეობის 1/4, 25% დაახლოებით არის პრორუსული განწყობის მქონე. 3/4 დაახლოებით 70-75% არის პროდასავლური. აი, თქვენი აზრით, ნინო ბურჯანაძის რეიტინგი ყოფილა ამდენი როდესმე? არა. ეს ადამიანები არჩევნებზე დადიან. და ყველა, ვინც არის ამ ქვეყანაში პრორუსული განწყობის მქონე, ხმას აძლევს ბიძინა ივანიშვილს. და იცით რატომ? იმიტომ რომ ერთი მსხვილი ირმაინაშვილს. ნაწილი ირმაინაშვილს. ოღონდ ის უფრო პოზიციონირებს როგორც პროქართული, ხო? პრორუსულს უფრო ნინო ბურჯანაძე პოზიციონირებს. ჯამში, მაგრამ ამის მესამედიც კი ჯამში ორივეს არ ქონია რეიტინგი, რაც პრორუსული განწყობის ადამიანები არსებობენ. და დღეს 25-30%. სინამდვილეში რა ხდება? ივანიშვილი ერთი ხელით ტელევიზიებით ესაუბრება ტელევიზიებით და სხვადასხვა ადამიანების სახეებით. ადამიანების უმრავლესობას და ეუბნება, რომ იცი რა, მე ვარ პროდასავლელი და ხმა მომეცით და მეორეს მხრივ ის პრორუსებს ესაუბრება ზიზღის ენით, ესაუბრება Facebook-ით და ეუბნება, რომ აი თუ ვინმეა ამ ქვეყანაში რუსეთის ინტერესების გამტარებელი, თუ ვინმეა რუსული კულტურის გამზიარებელი, თუ ვინმეა არა დასავლელი, ბარ მე. და ამიტომ ეს ხალხიც მიდის და ხმას აძლევს მას. და ეს არის სინამდვილეში რეალობა. აი მოკლედ რომ შემიფასო, აი კი მესმის რომ ეს არ არის რაღაცა ომოგებული ომი, ეს იყო რაღაცა ერთი წარმატებული ბრძოლა ამ ტროლების ფაბრიკის წინააღმდეგ. შეიძლება რაღაც მოძრაობები რასაკვირველია იქნება და არ დანებდება კოკა ყანდიაშვილი და შალვა რამიშვილის დუეტი ამბავს ესე დაეცდნენ ბრძოლაში, მაგრამ ომის მოგებას მაინც შეეცდებიან. აი მაინც საბოლოო ჯამში ამ სიტუაციაში ეს რამდენად შეცვლის რეალობის აღქმას, ანუ როდის დაეტყობა ეს რეალობას, თუ არა აქვს ასეთი დიდი მნიშვნელობა, მოკლედ რო გითხარით. ეს Facebook-ის აკაუნტებს ისევ გააკეთებენ, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. და რატო არ აქვს მნიშვნელობა? თუ განვიხილავთ კონტექსტს Facebook-ის განცხადების,
თუ ნახავთ რომ კონგრესმენებმა როგორი განცხადება გააკეთეს, სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარემ რა განცხადება გააკეთა, თუ ნახავთ რომ ამ დროს მაგალითად რაღაც Facebook-მა რა განცხადება გააკეთა, ამის მერე თუ ნახავთ რომ რაღაც ელჩი დანიშნა ამერიკამ, რომელიც აქამდე წელიწად ნახევარი არ იყო დანიშნული და ეს ყველაფერი მოხდა მაშინ, როდესაც ამერიკაში განიხილებოდა ტრამპის იმპიჩმენტის საკითხი, ეს ნიშნავს იმას, რომ დასავლეთისთვის და ამერიკისთვის წითელი ხაზი არის არა რაღაცაზე უარის თქმა, არამედ სიტყვაზე უარის თქმა. ანუ არა ის რომ შერეული საარჩევნო სისტემაა ამ ქვეყანაში, არამედ ის რომ დაგვპირდით და გადაგვაგდეთ, იმიტომ რომ თუ სიტყვებს არა აქვს ფასი, მაშინ პარტნიორად არ ივარგებ და ივანიშვილი აღარ ვარგა პარტნიორად არც დასავლეთისთვის და ეს ჩანს ბოლო 10 დღეში დასავლეთიდან რა რეაქციებიც მოდის მის მმართველობასთან დაკავშირებით ივანიშვილი არ ვარგა პარტნიორად არც ქვეყნის შიგნით რამაც გამოიწვია რომ მთლიანი კონსოლიდაცია მოხდა ამიტომ დარჩა ის მარტო და მარტო პოლიტიკა არ არსებობს მარტო არსებობს დიქტატურა რომელიც აუცილებლად დამარცხდება კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ნიკა ობოლაძე შეგვიჯამა და ეხლა გიორგი ხვედელიანს მოვუსმინოთ, ილიას უნივერსიტეტის ლექტორს. გიორგი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოდი გვითხარი შენი ხედვა რა დავინახეთ ამ 1 წლის განმავლობაში და შენ რა შეხედულება ჩამოგიყალიბდა ივანიშვილის მმართველობის მიმართ და რამ შეგიწყო ამაში ხელი ამ რამოვლენებმა? მოგესალმებით ეკა, მივესალმებით ჩვენს მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. იცით რა არის ეს წელი ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ საერთოდ შევაფასოთ ივანიშვილის 7 წლიანი მართვა. რაღაცა დასასრულებით არის, ხო, რაღაცა შეკრავს ეს წელი ამ 7 წლიან მმართველობას. კი ბატონო, იმიტომ რომ ამ წელს ყველასთვის ცხადი გახდა, იმიტომ რომ ივანიშვილმაც ყველაზე მეტად გაყიდა საკუთარი თავი, საკუთარი განზრახვები და საკუთარი მიმართებები ჩვენთან, ხო, საზოგადოებასთან. ანუ რო შევაფასოთ საბოლოო ჯამში რა ხდება, რომ 2012 წელს, როდესაც ჩვენ ავირჩიეთ ეს ხელისუფლება და მეც მივეცი მათ შორის ხმა ჩემი ოჯახის წევრებმაც, ბევრმა ჩემმა მეგობარმა ნაცნობმა, ჩვენ გვქონდა გარკვეული პრობლემები, ხო? ეს პრობლემები იყო ეკონომიკური ხასიათი, სოციალ-ეკონომიკური ხასიათი, სასამართლოსთან დაკავშირებული პრობლემები, პენიტენციალურ სისტემაში არსებული პრობლემები, მთელი რიგი მნიშვნელოვანი ფუნდამენტური პრობლემები, მაგრამ ამავდროულად იყო გარკვეული მნიშვნელოვანი მიღწევები, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევებიც ასევე. ამ 7 წლის განმავლობაში ჩვენ დავინახეთ, რომ ყველა პრობლემა, რომელიც ჩვენ გვქონდა, გაუარესდა და ყველა წარმატებული, ასე ვთქვათ, გეზი, რომელიც ჩვენ გვქონდა, ასევე გადავიდა ნეგატიურ ტალღაზე, ხო? ანუ რა ვთქვათ, ჩვენ გვქონდა ეკონომიკური პრობლემა სიღარიბის ვართ გაღარიბებული უფრო მეტად. ეხლა ითქვა თქვენთან $4,000 ჩაიბარეს მათ თლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე, დღეს ისევ არის $4,000. არის კატასტროფული სიღარიბე, ხო, საზოგადოებაში 70,000 ბავშვი ცხოვრობს ასე ვთქვათ, ყოველდღიურად აქვს საკვების პრობლემა და ტრაგედიები ხდება ყოველწლიურად 350-მდე ბავშვი იღუპება საკვების არ ქონის გამო. სასამართლო სისტემა, რომელიც უნდა იყოს რაღაცნაირად ჩვენთვის გარანტორი, რომ სამართალი შეიძლება სადმე ვიპოვოთ თუ სისტემამ დაგვჩაგრა, არის მთლიანად მანიპულირებული ხელისუფლების მხრიდან. წინა ხელისუფლებების დროს არსებული მოსამართლეები, რომლებსაც ჰქონდათ ძალიან ნეგატიური, ასე ვთქვათ, იმიჯი და დამოკიდებულება ხალხის მხრიდან, ვლაპარაკობ გირგვლიანის მოსამართლეზე, სხვა მოსამართლეებზე, ეს ხალხი უადოდ გამწესდა სააპელაციო და უზენაეს სასამართლოებში. ეხლა უადოდ მათ გონიათ და დარწმუნებით შემიძლია, ესე ვთქვათ, თქვა რომ მათ აქვს ზუსტად იმდენიმე ვადა იმხელა ვადა რამდენიც ივანიშვილს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში სისტემამ შემოგთავაზა ესეთი სცენარი. ყველა პრობლემა, რომელიც ჰქონდა, გაუარესდა. ერთადერთი იყო ჯანდაცვის საკითხი, რომელმაც მიიღო საყოველთაო ხასიათი და ეს ნამდვილად კარგი იყო, თუმცა ესეც ისე ამასაც ისეთი ორგანიზაციული სახე მისცეს, რომ დაინგრა, ჩამოინგრა და ყოველწლიურად უფრო და უფრო ცუდ ფორმებს იღებს. ანუ ესეც როგორც რეფორმა ჩავარდა, ხო? ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, რომ ყველაფერს პრინციპულად შეიძლება ეშველოს. რა თქმა უნდა, ჩვენ სერიოზული დრო დავკარგეთ, რა თქმა უნდა, ადამიანების ცხოვრება არის და 5 წელი და 7 წელი არის მნიშვნელოვანი დრო, მაგრამ პრინციპულად ყველაფერს შეიძლება ეშველოს. ერთადერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, განსაზღვრელი პრობლემა არის
ნიჰილიზმი და უიმედობა, რომელსაც სისტემურად თესავს ივანიშვილი. აი, როგორ თესავს ამ ნიჰილიზმს სისტემურად და რატოა მისი მოკავშირე ნიჰილიზმი? აი, რატო არის მისი მოკავშირე, ხო? ის მუდმივად ლაპარაკობს რაზე? საუბრობს, რომ თავიდან როგორ დაიწყო, ხო? ამბობდა, რომ პირველი წელი იქნება ცოტა პრობლემური, მეორე წელს ოდნავ ამოვისუნთქავთ, მესამე წელს ჩვენ ჯიბეზე, რომ მეოთხე წელი იქნება საუკეთესო. ხო, რაღაცა პერიოდი გვატყუებდა, რაღაცა პერიოდის შემდეგ მან უკვე დაიწყო საუბარი, რომ აქ არაფერი არ გამოვა. აი, თქვენ თუ გახსოვთ ინტერვიუებში ხშირად ამბობს ხოლმე, ჩვენ არ გვაქვს არანაირი პოლიტიკური გამოცდილება, როგორ უნდა ავაშენოთ ქვეყანა. ხო, აი პირდაპირ გვეუბნება, რომ ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება, ჩვენ არ შეგვიძლია რომ უკეთ ვიცხოვროთ, არ შეგვიძლია რომ უკეთესები ვიყოთ, უფრო უკეთესი საზოგადოება არ გვყავდეს. ეხლა ჩვენ დიდი ბოდიში გვახსოვს უამრავი წარმატების მაგალითები, გავიხსენოთ იგივე 18-21 წლების საქართველოს რესპუბლიკა, ხო, რომელსაც მართლა არ ქონდა არანაირი მართვის გამოცდილება, მაგრამ ქონდა პატრიოტული დამოკიდებულება საკუთარი საზოგადოების მიმართ, ქონდა რაღაცა ცოდნა და ამ ცოდნის და პატრიოტული დამოკიდებულების პირობებში დადეს უზარმაზარი გარღვევის მაგალითი, როგორც დემოკრატიაში, ისე ეკონომიკაში, კულტურაში და უამრავ სხვა სფეროში. უბრალოდ ნუ ეხა გასაგებია, რომ საბჭოთა კავშირმა დაიპყრო და ისტორიულად ამას ალბათ 21-ში იქნებოდა თუ ოდნავ მოგვიანებით, ასე ვთქვათ, თავს ვერ დავაღწევდით. იგივე წინა ხელისუფლების დროს მოხდა მნიშვნელოვანი რეფორმები, მნიშვნელოვანი წარმატებები. შევარდნაძის ხელისუფლების დროსაც კი მოხდა მნიშვნელოვანი ბოლოს ბაქო ჯეიჰანი იყო ნატოს კარზე დავაკაკუნეთ, რა თქმა უნდა, ელემენტარული კონტურები მაინც გამოიკვეთა სახელმწიფოებრივი. კი, მაგრამ ივანიშვილი გველაპარაკება. ივანიშვილის დროს რა მოხდა? ივანიშვილის დროს პრინციპულად არაფერი არ მომხდარა. რაღაცეები შეიძლება მას მიეწეროს, მაგრამ მისი ინიციატივით ნამდვილად არაფერი არ მომხდარა პოზიტიური ამ ქვეყნისთვის. ერთადერთი რაც მოხდა არის ის, რომ სადაც არ მივდივარ ბოლო თვეების განმავლობაში ყველა ლაპარაკობს ქვეყნის დატოვებაზე. ხო, აი ეს ამ ნიჰილიზმის ბრალი არის სწორედ ქვეყნის დატოვების სურვილი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ძალაუფლების ცენტრში როგორც არის ორგანიზებული ძალაუფლების ლოგიკა, ის ლოგიკა მერე გადადის ყველა ველზე და ყველა სფეროზე. ან როდესაც ადამიანი ცენტრში არ მყოფი ლაპარაკობს, აქ არაფერი არ გამოვა, არაფერი არ გამოგვივა, უნდა წავიდეთ ამ ქვეყნიდან, თავს უნდა მივხედოთ სხვაგან და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გადმოდის მერე სხვა ძალაუფლებრივ ველებშიც და იგივე სტატიკურ მდგომარეობას, ნიჰილისტურ დამოკიდებულებებს ვიღებთ, ხო? სხვათა შორის, გიორგი, მინდა ვთქვა, რომ აი ეს ძალიან განსხვავდება, ეხლა სააკაშვილი გამახსოვდა ავტომატურად, იმიტომ რომ სააკაშვილი პრინციპში სააკაშვილი იღებდა კრიტიკას საზოგადოებიდან იმის გამო, რომ აი ამბობს რაღაცა სულ ყოველთვის ამეტებდა, აი დაწყებული იქედან, რომ ბათუმის ბულვარი სოფლიოში ყველა ლამაზი ბულვარია, დამთავრებული იმით, რომ ჩვენ ვიქნებით ყველაზე მაგარი ქვეყანა. აი ყოველთვის იცოდა, რომ ყველაზე მაგარი ქვეყანა ვიქნებით, ყველაზე მაგარ რაღაცას გავაკეთებთ. ეს ამბიცია იყო სულ მის ნათქვამში და კიდე ერთხელ ვამბობ, რომ საზოგადოებას სკეპტიკურად უყურებდა აი ამ რაღაცა გადამეტებასაც და იყო, ასე ვთქვათ, კრიტიკაც ამის გამო. მივიღეთ რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია, როცა ივანიშვილი გვეუბნება, რომ არაფერი არ გამოვა. აი ხარ რასაც ბოლო ინტერვიუში, ხო? 10-20 წელიწადშიც ვერ შევხვდით ვერაფერს, არათუ ეხლა 1-2 წელიწადში. აი ეს მოდელი არის პრინციპულად განსხვავებული მართვის და კიდე ერთი რამე და ეკონომიკაც ამაზეა მიბუნდა, რომ ეკონომიკა ხო ძირითადად მოლოდინებია, ხო, ლარის კურსიდან დაწყებული, ინვესტიციებით მოზიდვით დამთავრებული. აი მოლოდინებს აი როგორ მოლოდინებს ქმნის ეს ნიჰილიზმი და რამდენად ძიმეა თვითონ ეკონომიკისთვის. ძალიან ნეგატიურ მოლოდინებს ქმნის, რა თქმა უნდა, რაც ეხება ეხა სააკაშვილს, მე ნამდვილად ამ რიტორიკის გამო ვერ გავაკრიტიკებდი, მას შეიძლება რაღაცა მომენტებში ყოფილიყო ვთქვათ გადაჭარბება, მაგრამ ზოგადად ის რომ რაღაცა რწმენა და მუხტი იყოს განვითარების და ცვლილებების, ამაში ნამდვილად ვერ გავაკრიტიკებდი. მას შეიძლება სხვა რაღაცეებში გააკრიტიკო, მაგრამ ეს ნამდვილად არ იყო მისი ვთქვათ ნეგატიური მხარე პირიქით. და რაც შეეხება ეკონომიკას, რა თქმა უნდა, ეკონომიკაზე ისახება, როდესაც აქ ლაპარაკობ, რომ არაფერს აზრი არ აქვს და უნდა წახვიდე ამ ქვეყნიდან, რომელი შიდა, ასე ვთქვათ, შიდა ინვესტორი იქნება თუ გარე ინვესტორი, რომელიც მოინდომებს, რომ ამ ქვეყანაში რაღაცა რესურსები ჩადოს, ხო? იმიტომ რომ დამოკიდებულება არის, რომ აქ მაინც არაფერი არ გამოვა და აქ არაფერს პერსპექტივა არ შეიძლება რომ კონდეს. ეხლა რა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რატო აკეთებს ამას ივანიშვილი? ჩვენ გავაანალიზოთ, რატო აკეთებს. ანუ ჩვენ არ გვაქვს სისტემები, რომ სისტემები გავაანალიზოთ. ჩვენ გვმართ
თავს ერთი ადამიანი და ამ კონკრეტული ადამიანის ხასიათი უნდა გავაანალიზოთ. და ბოლო წელს განსაკუთრებით კარგად გამოჩნდა რა ხასიათი და რა დამოკიდებულება აქვს მას. აი დავიწყოთ იქიდან საერთოდ როგორი იყოთ ბიზნესშიც, ხო? ანუ ჩვენ ვიცით სტივ ჯობსი, ვიცით მარკ ცუკერბერგი, ვიცით ფორდი, უამრავი ბიზნესმენი, რომლებმაც გარკვეული პროდუქტი შემქმნეს, ეს პროდუქტი იყო საინტერესო მოსახლეობისთვის, ხალხისთვის, ხალხმა დაიწყო ამ პროდუქტის მოხმარება და ეს ადამიანები ბუნებრივად გამდიდნენ. ივანიშვილი ხო არაფრის შემქმნელი არასდროს არ ყოფილა. ზოგადად აი ეს ოლიგარქიული კლასი, რომელიც მთელ საბჭოთა კავშირში არსებობს, ხო არაფრის შემქმნელები არ არიან, ესენი არიან დამტაცებლები, ხო? პრიხვატიზაციის პროცესში გამდიდრებული ადამიანები, უბრალოდ რომლებმაც დაინახეს, რომ გადაყირავდა საბჭოთა კავშირი, დაინგრა ქვეყანა და იმის გამო, რომ შესაბამის პოზიციებში აღმოჩნდნენ კაპიკებად 30 და 40 დოლარებად ჩაიგდეს ხალხის ქონება, ქარხნები, მიწები, უამრავი სხვა ხალხის საკუთრება და დაიწყეს ამისი გაყიდვა. ანუ საბოლოო ჯამში მათ ჩაიგდეს ხელში ხალხის ქონება და გაასხვისეს ის ამითი გამდიდრდნენ. მერეც კი როცა რაღაცა ბიზნესი ქონდათ, მათ ბიზნესს ამუშავებდა მხოლოდ ერთი რამე, რომ ისინი იყვნენ, მათი პროდუქტი იყო მონოპოლისტურ გარემოში ბაზარზე და მონოპოლისტურ გარემოში იყო, იმიტომ რომ ცალკეულ პერიოდებში ისინი იყვნენ ხელისუფლებასთან დაახლოებული, რაღაცა პერიოდში თვითონ იყვნენ ხელისუფლების ნაწილი. ხო, ესეთი მინი ოლიგარქების მაგალითი ივანიშვილის თამადობით, მაგრამ ბევრი ყავს ქვემოთ, ხო? აი მაგალითად ავიღოთ კახა ოქრიაშვილი PSP-ს ხელმძღვანელი, რომელიც არის დმანის მაჟორიტარი დეპუტატი და ერთ-ერთი აქტიური, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე ივანიშვილის დავალებითაც დარწმუნებული ვარ და თვითონაც ალბათ ეგრე გონია მაჟორიტარული სისტემის. ეს ადამიანი ამას წინ მოვისმინე ინტერვიუ პალიტრა TV-ში ყვებოდა, რომ მეო 90-იანი წლების დასაწყისში წავედი მოსკოვში $300-თო, ჩამოვიტანე წამლებიო და 3 დღეშიო $3000 ვიშოვეო და დავბრუნდი უკან და ესე კიდე ერთხელ შევიძინე და ჩავერთე ამ ოპერაციებში. ანუ რას ამბობს ადამიანს სიამაყით ყვება, რომ განადგურებულ ქვეყანაში იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ გვაქვს 3000%-იანი ინფლაცია, ხალხს წამლის ფული არ აქვს, მოსახლეობა არის შიმშილის ზღვარზე, ამ ხალხთან ჩამოდის და წამალს ყიდის 10 ჯერ უფრო მეტად. აი ეს არის ამათი ბიზნესი და ეს არის ამათი მტაცებლური ბუნება, ხო? და დღემდე ესე მოყვებიან, იგივე წამლებს რო შევეხოთ. უკრაინაში, თურქეთში, საიდან წამლები შემოდის, ჩვენთან პენსიონერებისთვის იქნება ეს განკუთვნილი, ონკოლოგიურად დაავადებულებისთვის იქნება განკუთვნილი. მარჟი აქვს 5 მაგი და 10 მაგი, უამრავი საგამოძიებო, ასე ვთქვათ, ფილმები არსებობს ამის შესახებ, ხო? უამრავი და ესეთ მარჟაზე მუშაობენ დღემდე. გაყოლეფაზე და ძარცვაზე არიან და ივანიშვილი არის ამისი მთავარი გამოხატულება საქართველოში. აი ძალიან მარტივად წარმოვიდგინოთ, აი ელემენტარული მაგალითი რო ვთქვათ, ხო? წარმოვიდგინოთ ვაკის პარკი, ხო? ბევრი ჩვენგანი ყოფილა ვაკის პარკში. ეს არის საჯარო სიკეთე, საჯარო საკუთრება, ხო? იქ არიან სტუდენტები, შეყვარებული წყვილები, არიან მოხუცებულები, რომლებიც კი, ბავშვები, მოხუცებულები, რომლებიც ნარდს თამაშობენ, დომინოს თამაშობენ, ბავშვები ასეირნებენ, მშობლები, ცხოველებს ასეირნებენ, ატრაქციონები, ანუ ინფრასტრუქტურა მუშაობს, საზოგადოების სხვადასხვა ფენა ერთმანეთში ირევა, ხო? აი ამ ფენამ რო გადაწყვიტოს, რომ მას ჭირდება მართველი და აირჩიოს მართველი, მაგრამ მიიღოს არა მართველი, არამედ მესაკუთრე, რომელსაც ეს ხალხი არ ჭირდება და არ ჭირდება, იმიტომ რომ მას აქვს ფულის კეთების ისეთი მექანიზმები, რომლისთვისაც ჩვენ ვართ ზედმეტი. მას ჭირდება მხოლოდ გარკვეული მომსახურე, ასე ვთქვათ, მოსამსახურეები, მისი კლასი და დანარჩენი მოქალაქეები მისთვის არის ზედმეტი, იმიტომ რომ მისი ფულის კეთების მეთოდში ეს ხალხი არ არის მნიშვნელოვანი. ეს ხალხი ზედმეტი არის, ეს ხალხი რაღაცა დროს მოითხოვს უკეთეს სკამებს, უკეთეს განათებას, უკეთეს ატრაქციონებს ბავშვებისთვის, უკეთეს მედიათეკას სტუდენტებისთვის, უკეთეს პირობებს, ასე ვთქვათ, მოხუცებისთვის და ბუნებრივი მოთხოვნილება ექნება პროგრესის და წინააღმდეგობაში მოდის უკვე ივანიშვილთან, იმიტომ რომ ივანიშვილი არის აი ყველაზე დიდი მითი რა არის, ხო, რომ ივანიშვილი საქართველოში არ შეუძლებს ფულს, არ შეუძლებს კი არა, ის არის ჩამჯდარი ამ ქვეყანას და წოვს ბოლომდე ამ რესურსს, რაც შეუძლია ბოლომდე წოვს. აი, სულ არ ვილაპარაკოთ
ბუნებრივ რესურსებზე, არ ვილაპარაკოთ ამ ენერგეტიკაზე, სატრანსპორტობის, რომლის უკანაც ყველაფრის უკან ივანიშვილი დგას, ხო? ელემენტარული ბიტკოინების ინდუსტრიაზე ვთქვათ ორი სიტყვა, ბევრმა არ იცის ჩვენი მოსახლეობის ნაწილმა. წარმოიდგინეთ, ეს არის რამდენიმე ათეული მილიარდი ბრუნავს და უფრო მეტი ამ ინდუსტრიაში, ხო? ჩვენ წლების განმავლობაში ისეთი ქვეყნების შემდეგ, როგორიც არის ამერიკა და ჩინეთი, ვიყავით მესამე ადგილზე ბიტკოინების გამომუშავებით. ვინმე ჯერა ეხლა რომ ათეულობით მილიარდი, რომელიც ამ ბიზნესით გამოიმუშავება და მათ შორის საქართველოში გამოიმუშავება, რაც არ უნდა ეხლა მათ უკან იყვნენ ოფშორული კომპანიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ ამის უკან არ არის სინამდვილეში ივანიშვილი. ეს ეხლა ვინმე ჯერა ბმა არის, კაცო, თანაინვესტირების ფონდით და ლარათ ნაყიდი მიწით გდანში და ელექტროენერგიასაც არიხდია, ხო საბოლოო ჯამში ჩვენ ხარჯზე თავისუფალი ეკონომიკური ზონიდანო ეს ეხლა ცხადზე-ცხადი ამბავია. ამიტომ იგივე იმ მაგალითს რომ დაუბრუნდეთ ვაკის პარკის ამბავი არის შემდეგი, რომ მას ჩვენ აქ არ ვჭირდებით, ვაწუხებთ მას რაღაცა დროს გვატყუებ და ეხა ვეღარ გვატყუებს და გვეუბნება რომ წადით აქედან. მან დააყენა ყველაზე რადიკალურად წელს საკითხი. ანუ ის გვეუბნება, პრინციპში გამოგვაცალა შესაძლებლობა ჩვენ რომ ის წავიდეს დემოკრატიულ ოპოზიციაში. ის ამბობს, რომ ან იქნება თვითონ, ან ვიქნებით ჩვენ. ჩვენ ანუ ხალხი, რომლებიც საბოლოო ჯამში შეიძლება რაღაცა დროს ვიყავით მართლა წასულებიც და სასწავლებლათაც და საბოლოო ჯამში მართლა ხო იმიტომ წავედით, რომ ჩამოსულიყავით და მეტი ცოდნა, მეტი გამოცდილება, განათლება გქონოდა და რაღაც აქ გაგვეკეთებინა, თორე ახლა როგორმე ევროპის ქვეყნებში მიხედავენ საკუთარ თავს. გვინდა აქ, სადაც ჩვენი ოჯახია, მეგობრები არიან, ნაციონს, სადაც დავიბადეთ და გავიზარდეთ. ეს არის ჩვენი ქვეყანა და რატო უნდა დაუთმოთ ივანიშვილს? ეს მართლა მინდა ხოლმე რომ ამაზე დავფიქრდეთ, რომ რატო უნდა დაუთმოთ? გასაგებია რომ აი ამ ტროლებით 7 წლის განმავლობაში ძალიან სერიოზული დეზორგანიზაცია მოახდინა ქართული ხალხის. აი ეს უნდა გავაცნობიეროთ ძალიან კარგად, რომ ყველგან თესავდა უიმედობას და დეზორგანიზაციას და საზოგადოებას შორის ერთმანეთის მიმართ საზოგადოებას აკარგინებდა ნდობას. ხო, მისი არის რომ აი დაყავი და იბატონე. მისი მთავარი პრინციპი არის ეს. და აი როგორ აკეთებდა ამას? ზუსტად, ხო. ეკა, ბოდიშკეთი. აურიეთან აურია დაყავი, აურია და იბატონე. ეს რუსული ახალი დოქტრინაა გაცხადებული, არავინ არ მალავს ამას. კი, და აი როგორ აკეთებდა ამას? ხო, ყველამ ჩვენ თავში და გულში ჩავიხედოთ. აი როცა ვხედავდით მართლა ცალსახა უსამართლობას, ხო? აი როგორც გაანადგურეს მაჩალიკაშვილი, სარალიძე, დემურსტურუა, რა გააკეთეს ოცივნის, ეხა აღარც მინდა გავიხსენო ეს ერთი კვირის წინანდელი ამბები, ხო? ამ ყველაფრის ფონზე, როცა ჩვენ უნდა გქონოდა ცალსახა ნეგატიური რეაქცია და იმ წუთშივე იმ მომენტში გქონდა ეს, მაგრამ რას აკეთებდა? აი ყველამ რომ გავიხსენოთ და მართლა დავაკვირდეთ, აი რაღაცა სულ შემდეგ დღეებში ვფიქრობდით, რომ იქნებ რაღაცა ისე არ არის, იქნებ ესენიც სწორად არ იქცევიან. აი მუდმივად ხან იუმორით, ხან მორალური დამუნათებით, ხან ვიღაცასთან მიწებებით ეს ტროლები და ეს დეზინფორმაციის მანქანა, რომელიც ერთ-ერთი ქარხანა და მანქანა, რომელიც ამას ამ კაცმა ააშენა, გვაყენებდა აი ამ გზაზე, დეზორგანიზების გზაზე. ეხა ყველაფერი დღეს როგორც არასდროს ყველაფერი არის ძალიან ცალსახა და ძალიან ნათელი. ეს ადამიანი, ეს ხელისუფლება არის ჩვენი საზოგადოებრივი ინტერესის მტერი. ეს არის პრინციპულად არაქართული მოვლენა. ეხა არ უყვართ ხოლმე ასე რას ნიშნავს არაქართული მოვლენა? არაქართული მოვლენა იცით რას ნიშნავს? იმიტომ რომ ისტორიულად ჩვენ კულტურას რო გადავხედოთ, ჩვენ ვართ გარღვევაზე, განვითარებაზე ორიენტირებული ხალხი. ჩვენ გვაქვს მუდმივად აი ეს რაღაცა გარღვევის რომანტიზმი, სწრაფი ცვლილებების რომანტიზმი. ეს ადამიანი გვთავაზობს სტაბილურობას. ამ ხელისუფლების შემოთავაზებული სტაბილურობა რა არის, რომ არაფერი არ გამოგვივა, ჩვენ ახლა რაღაცებს გავაკეთებთ, სრული უიმედობა, ახლა იმას რა ქვია, ამ თამდეობის პირებს რო შეხედავ პრემიერად გახარიას და კობახიძეს რისი იმედი უნდა გქონდეს ადამიანს ტროლებს რო თავი დავანებოთ. აი ამ სტაბილურობას, ვითომ სტაბილურობისკენ მოგვიწოდებს და სინამდვილეში ამათი შემოთავაზებული სტაბილურობა არის ნელი მოქმედების ბომბი. აი ეს არის თვითკვლელობამდე მიმყვანი რეჟიმი, მეტი არაფერი. მართლა ნელი მოქმედების ბომბი არის ამათი სტაბილურობა. იმის მაგივრად რომ მართლა ჩვენ გარღვევის რომანტიზმი გვაძლევდეს ყოველდღიურად ძალას და ვფიქრობდეთ, ეკო ჩვენ ყველათ ჩვენ სფეროში, ასე ვთქვათ, ლოკალური გარღვევის განვითარების მნიშვნელოვანი წარმატების მაგალითებს ვდებდეთ, გვაწევს ეს რეჟიმი, რომელიც გვიკიჟინებს, რომ აქ არაფერი არ გამოვა, უნდა წავიდეთ აქედან, მეორე მხრივ თამაზობს უსამართლო თამაშის წესებს, თავზე დაგვახია საარჩევნო კანონმდებლობა
სრული ეკონომიკური და სოციალური კოლაფსი გვაქვს სახეზე ჩვენს წინ უამრავი ადამიანი შიმშილობს, არც ერთი პოლიტიკა არ მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს განვითარების გზაზე მყოფი პოლიტიკა, ხო? ყველაფერს აკეთებს ეს კაცი საწინააღმდეგოდ. აი ხო ჩვენ რესურსი დაგვრჩა, გიორგი? ჩვენი რესურსი, ჩემი აზრით, არის ერთადერთი, რაც არ უნდა, ესე ვთქვათ, მხატვრულად ჟღერდეს. ეს არის ერთმანეთისთვის იმედის გადაცემა. აი, უნდა გავაცნობიეროთ, რომ რისი უნდა გვეშინოდეს. ივანიშვილი, აი, ერთი წუთი მოვაშოროთ მას ეს თავისი მილიარდები. ვინ არის ეს კაცი? ან აი რა ადამიანური ღირსება გააჩნია, რა სიქველე გააჩნია, ან რას ლაპარაკობს, ან რა განათლება აქვს, ან რეებს აკეთებს და როგორ შეიძლება რომ ეს კაცი მართავდეს ჩვენ და ჩვენ ქვეყანას მართავდეს ამდენი ხნის განმავლობაში ესეთი კაცი. აი რაღაცნაირად უნდა გავაღვიძოთ ჩვენ თავში იმის რწმენა, რომ ჩვენ ამ კაცთან მიმართებაში ვართ ბრძოლის უნარიანები. ეს ბრძოლის უნარიანობა უნდა გავაღვიძოთ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი ჩვენ პრინციპში არ გაგვაჩნია ერთმანეთისთვის იმედის, ბრძოლის უნარიანობის და აი ამ რაღაცა შემართების გადაცემა, რომელსაც გვისპობს მიზან მიმართულად 7 წლის განმავლობაში. იმიტომ რომ მისი აი როგორც წეგან თქვი რომ აი თუ მოვაშორებთ მას ყველა თავის ფინანსურ რესურსს, რა ღირსების და რა ჩვევების მატარებელიც არის, ისეთი უნდა რომ ასე ვთქვათ გავხადოს ყველა, ხო? აი ამიტომ რაღაცნაირად უნდა 7 მილიარდს არ იმეტებს მარტო თავისნაირი ტიპაჟი უნდა რომ ვიყოთ 7 მილიარდის გარეშე ღარიბები. ღარიბები, მაგრამ თავისნაირები, რომლებიც არავის არ ენდობიან, დეზორგანიზებული საზოგადოება, უმოტივაციო და მუდმივად წასვლაზე და გაქცევაზე ორიენტირებული. ამიტომ მე მგონია რომ 2020 წელი, აი ძალიან მოკლედ შევაჯამებ, მე მგონია რომ მოდის 2020 წელი, წინასწარ ასე ვთქვათ, გილოცავთ ყველა დამდეგ დღესასწაულს და მინდა რომ თქვა საერთოდ ახალ წელს შობას ჩვენ ყოველთვის გვჯერა ხოლმე რომ შეგვიძლია რაღაცა დავიწყოთ ხელახლა. შეგვიძლია რომ ჩვენი ცხოვრება დავიწყოთ ხელახლა და შევცვალოთ ჩვენი ჩვევები, დამოკიდებულებები, ქცევები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ როგორმე ეს 2020 წელი ჩვენთვის უნდა იყოს გარდამტეხი მის მნიშვნელოვან კითხვაზე ქვეყანას დავტოვებთ ჩვენ ვისაც გვინდა ამ ქვეყანაში ცხოვრება, სიკეთის შექმნა, უკეთესი საზოგადოება, უკეთესი ქვეყანა, უფრო მეტი სამართლიანობა დავტოვებთ ჩვენ თუ დატოვებს ის, უნდა გავცეთ ცალსახა, მტკიცე და თავდაჯერებული პასუხი, რომ ქვეყანას დატოვებს ის. ამიტომ აი ამ წელს ჩვენ უნდა როგორმე მოვიკრიბოთ ძალა და შევძლოთ სრული სიმტკიცით, რომ ამ ადამიანს გავაგებინოთ ჩვენი აზრი მის თავსმოხვეულ ძალადობრივ პოლიტიკაზე, რომელსაც ჩვენზე ახორციელებს ამდენი წლის განმავლობაში. აი ეს იმედი უნდა იყოს ჩვენი მთავარი იარაღი, ჩვენი თვითწმენა უნდა იყოს ჩვენი მთავარი იარაღი და უნდა ვიცოდეთ ერთი მარტივი რამე. ყველაფერი არის შესაძლებელი. გადავხედოთ, როგორ განვითარდნენ მეორე მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდში ევროპის ქვეყნები, როგორ განვითარდნენ აზიური ვებხვების ქვეყნები. ეს ახლა გრძელი თემაა და ამაზე აღარ დავყობრდები, მაგრამ მე ერთი რამის თქვა მინდა მხოლოდ განვითარება ამ ქვეყანაში არის შესაძლებელი. ჩვენ ვართ საინტერესო ხალხი, ჩვენ ყოველთვის ვიქცევდით ყურადღებას ჩვენი საინტერესოობით, რეგიონშიც გქონდა ესეთი სახელი, რომ ვართ შეურიგებლები და თუ სხვაგან შეიძლება ხელისუფლებას რაღაცა გაუვიდეს, ჩვენთან ეს არასდროს არ გაზდიოდა, ამიტომ ვაჩვენოთ ჩვენ თავსაც, ვაჩვენოთ დანარჩენ ხალხსაც, რომ ამას ჩვენ არ ავიტანთ, შევცვლით და ჩავდგებით პროგრესისა და ქვეყნის განვითარების სამსახურში. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ძალიან ოპტიმისტური გამოსვლისთვის. ეს ფიქრობ რომ არ იქნება ჩვენი ბოლო თანამშრომლობა და გაგრძელდება. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ნიკას და მე ამით გამშვიდობებით. თუ არ მოხდა ისეთი რაღაც ფორს მაჟორი და ისევ ეთერში არ დავბრუნდი, ეხლა გილოცავთ ამდენ ახალ წელს და მართლაც გისურვებთ იმას, რომ 2020 წელი ვუსურვებ ყველას საკუთარი თავის ჩათვლით და 2020 წელი ყოფილიყოს იმედის და გარღვევის წელიწადი.